მშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებთ. პირველზე 27 დეკემბერს BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, ტელევიზიებისათვის ინკასოს დადება ერთგვარი პრევენციული გადაწყვეტილება იყო. ექსკლუზიური ინტერვიუში BMG-სთან ვანა მაჭაორიანმა სრულად ისაუბრა სწორედ ინკასოს დადებამდე მედიებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებების მიღებაზე და როგორც ფინანსთა მინისტრი ამბობს, ტელევიზიების მხრიდან გადასახადის გადახდასთან დაკავშირებით ფაქტობრივად არ შეცვლილა პოზიციები. ეს მხოლოდ ერთი თემაა ინტერვიუდან. ვრცელი საუბრის ნაწილს საქმიანი დილის მაყურებელი დღეს კიდევ მოისმენს, მათ შორის მინისტრმა ორშაბათს გამოსაქვეყნებელი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი წინასწარ გაგვიმხილა, აუცილებლად უნდა დაგველოდოთ. საქმიანი დილის ანალიტიკას ბლოკის ელენე კვანტილაშვილთან ერთად, ექსკლუზივთან ერთად მიმოვიხილავთ თითქმის დასრულებული წლის ყველა ძირითად მაკროეკონომიკურ პარამეტრს და საკმაოდ აქტიური წლის მთავარ გარდამტეხ წერტილებს განსაკუთრებით რეგულაციების ნაწილში ბიზნესთან და ეკონომისტებთან ერთად შევაფასებთ. გიორგი პაპავა, საკონსულტაციო კომპანია BMC-ის ეკონომისტი და ბესო თაუბერიძე ბალავარის დამფუძნებელი გვერდებიან პირდაპირ ეთერში. ვიდრე ელენე შემოგვიერთდება დილიდან წელს საქმიან ეთერში კიდევ ერთი დეველოპერული ბიზნესი შეაჯამებს. კომპანია არქის გენერალური დირექტორი შემოგვიერთდება სტუდიაში და 2020 წლის სიახლეებს ველით შიოხეცურიანისაგან 9 ნახევრისთვის. წლის წარმატებულად დასასრულებლად და შესავსებად ბედი უნდა სცადოთ. საქართველოს ლოტარიის კომპანია არსებული ფინანსური მაჩვენებლების ფონზე 1,700,000-ზე მეტი მოცულობის ჯეკპოტს ათამაშებს. ბევრი ბედნიერი სახეა, ათასობით ბედის გამომცდელი და სოციალური პროექტები, რომელსაც კომპანია აქტიურად აგრძელებს. ნინო პორჩევსკაია, საქართველოს ეროვნული ლოტარიის მარკეტინგის და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და თათია თოფურია, საქართველოს ეროვნული ლოტარიის PR-ი შემოგვიერთდებიან სტუდიაში. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით. დღეს 27 დეკემბერია, მაქვს პატივი ანა ოპიაშვილთან ერთად წარმოგიდგინოთ პარასკევის ამ წლის ბოლო პარასკევის საქმიანი დილა BMG მაუწყებლობს TV პირველზე და ვეცდებით რომ გაგაცნოთ მიმდინარეობები ბიზნესსა და ეკონომიკაში, თუმცა მანამდე არც თუ სასიამოვნო მიზეზით მეტიც ეს ტკივილი ყველას გვიგრძელდება უკლებლივ თითოეულ ჩვენთაგანს, ჩვენს მაყურებელს, ვინც ადევნებს თვალყურს საქმიანი დილის ყველა შესავალს დილის 8:25 წუთიდან. თემა უკავშირდება ვაჟა გაფრინდაშვილს და ძალიან მწუხარ რომ ყველა გადაცემის დაწყება, როგორც მე 9 ნოემბერი არ იყო, 10 ნოემბრიდან, 11 ნოემბრიდან მოყოლებული, რაც დავთქვით, მიწევს სწორედ მისი თემით და იმ სიახლეებით, რაც ამ გმირ ადამიანს და საოცარ მოქალაქეს უკავშირდება. შობისა და ახალი წლის დღეებს მაინც სხვანაირი მაგია აქვთ, მოდუნებისა და ძველი ტკივილების წაყრუების მაგვარი მაგია, ამიტომ ეს საქმე მომავლისკენ მიბრუნებულ მზერასაც გულისხმობს, თუმცა ზოგჯერ არის ძველი წლის მწარე წილი, რომლის გახსენების გარეშეც მომავალი უბრალოდ ვერ იარსებებს. უბრალოდ მომავალი, თორემ ბედნიერი და თავისუფალი მით უფროა. ახლა ეს წილი ვაჟა გაფრინდაშვილია. ჩვენ გადავწყვიტეთ სიფხიზლისთვის 29 დეკემბერს საქართველოში და მსოფლიოში, სადაც ქართველი ემიგრანტები ცხოვრობენ, თავისუფლების სიგნალი გაისმას. ეს იქნება დიდი და მნიშვნელოვანი სიგნალი. თავისუფლების სიგნალი, რომელსაც პირველ რიგში გავიგონებთ ჩვენ და ჩვენთან ერთად გაიგონებს მთელი მსოფლიო. გაიგონებენ პაციენტები და ექიმები, ექიმები და პაციენტები მთელი მსოფლიოდან და მათ შორის 20 ექიმები და პაციენტები, რომლებთანაც დროებით გაუგებრობა გაგვყო. გავიგონებთ და გავიხსენებთ, რომ არ არსებობს იმაზე უფრო მნიშვნელოვანი და დიდი რამ, იმაზე უფრო ზუსტი ნიშანი ადამიანად ყოფნისა, ვიდრე თავისუფლებაა და რომ თითოეული ადამიანის თავისუფლება არის ჩვენი მილიონობით ადამიანის თავისუფლების საყრდენი. და ეს სიგნალი იქნება ყველა ადამიანისთვის, ვისაც თავისუფლება უკანონოდ შეეზღუდა. 29 დეკემბერს საქართველოს ყველა ქალაქსა და სოფელში 19 საათზე
შემოგვიერთდით ყველა, ვისაც ვაჟა გაფრინდაშვილის პატიმრობა გაღელვებთ, ვისაც ადამიანის თავისუფლება გაღელვებთ, ვისაც საკუთარი თავი გაღელვებთ 2020-21 და მომდევნო წლებში. აი ამას წერს გიორგი კეკელიძე და აი ამ მოწოდებას ავრცელებს ეროვნული ბიბლიოთეკა, რომელსაც სულით და გულით უერთდებით და ყველანაირ მხარდაჭერას უცხადებთ ვაჟა ექიმს და ვაჟა გაფრინდაშვილის არაჩვეულებრივ ოჯახს. გამძლეობა მათ, ჯანმრთელობა ვაჟა ექიმს ცხინვალის სატუსაღოში, სადაც 9 იანვრიდან მოყოლებული იმყოფება. აწ უკვე სასჯელ მისჯილი. ბიზნესის და ეკონომიკის თემებიდან კი ვინაცვლებთ მონაგარზე უკვე ამ წლის, მით უმეტეს რომ სტატისტიკები გარკვეულწილად უკვე დაიდო, თუ კი საფონდო ბირჟის მონაცემებს გადავალებთ თვალს, სრულად ნათელი ხდება, რომ 2019 ერთ-ერთი გამორჩეულად კარგი წელი იყო კომპანიებისთვის, განსაკუთრებით ამერიკული კომპანიებისთვის, რასაც ამერიკული Forbes-იც ადასტურებს 2019 წლის 10 ყველაზე მომგებიანის დასახელებით და მათმა საერთო ზრდამ არც მეტი და ნაკლები 2 ტრილიონი დოლარი შეადგინა. კომპანია Apple-ის აქციების საფაზრო ღირებულება არის თითქმის 9 მილიარდით გაზრდილი, 497 მილიარდზეა საუბარი და თითქმის კაპიტალიზაციამ ტრილიონ 25 მილიარდს მიაღწია. მისმა აქციებმა 2019 წლის მეორე ნახევარში ახალი რეკორდული მაჩვენებელი აჩვენა და კომპანიას ძალიან კარგი შემოსავლები ჰქონდა ასევე სხვადასხვა პროდუქტების გაყიდვიდან და დაიწყო საკმაოდ აქტიურად შემოსავლის გენერირება Apple TV-მ და Apple TV Plus-ის სხვადასხვა სერვისებმა. რაც შეეხება Microsoft-ს. Microsoft-ი ერთ-ერთი ყველაზე მაღალტექნოლოგიური გიგანტი, მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 408 მილიარდი დოლარით არის გაზრდილი წელს და ჯამში მან ტრილიონ 19 მილიარდს გადააჭარბა და მიაღწია დაახლოებით აი ამ თანხებში არის დღეს მისი კაპიტალიზაცია. Google-ის საბაზრო კაპიტალი 214 მილიარდით გაიზარდა, ის უახლოვდება ტრილიონიან ნიშნულს, 934 მილიარდზე არის საუბარი. Facebook-ი 213 მილიარდით ზრდა და 587 მილიარდი რეალური კაპიტალიზაცია შემოსავლებში ზრდაში მას ცალსახად დაეხმარა Instagram-ის და WhatsApp-ის მიერთება და შემდგომი ერთობლივი დაგენერირება შემოსავლების. Amazon-ის საბაზრო ღირებულება წელს 150 დოლარით არის გაზრდილი და ისიც ასევე ამ შემთხვევაში საკმაოდ სერიოზულ მაჩვენებლებს აჩვენებს. რაც შეეხება JP Morgan-ს, აქ 111 მილიარდ დოლარზე არის საუბარი ზრდაზე და აქციების მკვეთრმა ზრდამ წლის განმავლობაში ასევე ფინანსური მომსახურების კომპანიები, როგორიც არის მაგალითად Visa 115 მილიარდი, Mastercard 106 მილიარდი, კომპანიების ტოპ-10-ში შედის Disney 100 მილიარდიანი ზრდით, რომელმაც შემოდგომაზე დაიწყო ახალი და ძალიან წარმატებული პროექტი Disney Plus-ი. 10-შია Procter & Gamble-ი, PG-ს 82 მილიარდ დოლარიან ზრდაზეა საუბარი. სხვა შორის კომპანიამ საკმაოდ სერიოზულად შეამცირა ხარჯებიც, რამაც სუპერ პოზიტიურად აისახა კომპანიაზე. წარუმატებელი კომპანიების ათეულიც არსებობს და არსებობს ის Forbes-ის ვერსიისად და ის აი ესე გამოიყურება. გაგიჟდებით საოცარ ბრენდებზე არის აქაც საუბარი. DuPont-ზე აქ არის საუბარი 34 მილიარდიან კლებაზე. მეორე ადგილზე არის Pfizer-ი, Walgreens Boots-ი, ეს Walgreens Boots Alliance-ზეა საუბარი, Occidental Petroleum-ი, საუბარია Simon Property Group-ზე, 3M-ზე, IBM-ზე და აი აქ არანაკლებ 7-5-4 მილიარდისა არის თითეული კომპანია, რომელიც უჩვენებს DXC უკაცრავად და ჯამური ზარალი ამ ათეულისა 140 მილიარდ დოლარს აჭარბებს. ხო, შთამბეჭდავია რიცხვები მოგებისაც, ზრდისაც და კლებისაც. დღეს სასტუმროების ნაწილზეც უნდა გადავერთოთ. თვლად ამხელა მაჩვენებლებზე ვერ გადიან ამ სეგმენტის წარმომადგენლები, მაგრამ არც არაფერი უკლია. ტოპ 10 ლუქსების ჩამონათვალში რომ მოხდეს, მხოლოდ კომფორტული საწოლი და მარმარილოს აბაზანე კი საკმარისი ასეთი ტიპის სასტუმროებისთვის ნამდვილად არ არის. ადრე ეს თუ იყო ფუფუნების ნიშანი, დღეს მოთხოვნა სულ სხვა ტიპის სერვისია, ისი გათვალისწინებას თანამედროვე სასტუმროებსაც უწევთ და ძალიან მნიშვნელოვან წილს წარმოადგენენ ისინი სწორედ
სწორედ ჰოსპიტალიტის სექტორში. ისინი ცდილობენ შესთავაზონ ორიგინალური სერვისების სტუმრებს, რაც მათ სხვა სასტუმროებისგან გამოარჩევს. მაგალითად, ისეთი როგორც არის ღვინის სარდაფები, პირადი საუნები, კინოთეატრები. Forbes-ი და Forbes Travel Guide კი თავად ეწვნენ ამ სასტუმროებს იმისათვის, რომ ყველაზე ზუსტად შეეფასებინათ, როგორ სასტუმროებზე აკეთებდნენ აქცენტს და განსაცვიფრებელი ლუქსები მოინახულეს, შედეგმაც არ დააყოვნა და სრულიად შთამბეჭდავი ჩამონათვალი შედგა. ასე გამოიყურება ყველაზე პოპულარული top 10 სასტუმრო. ეს არის დემიურაკას ლუქსი, რომელიც მალდივების კუნძულზეა განთავსებული და სტუმრებს თავაზობს უსასრულო აუზს, ფიტნეს დარბაზს, აბაზანას ოკეანეს ხედით. ვიზიტორების გაოცებას კი იწვევს საძინებელი ოთახი, რომელიც ოკეანის სიღრმეშია განთავსებული და სტუმრებს შეუძლიათ რომ დატკბნენ წყალქვეშა ხედებით. ძილის წინ, სხვა რა მოხდა ახლა ძილის წინ. ასევე დიდი პოპულარობით სარგებლობს Manhattan Sky საიტი, რომელიც 49 სართულზეა განთავსებული, საიდანაც საუცხოო ხედები იშლება ნიუ-იორკის ცენტრალურ პარკზე. ამ ლუქს 3 აბაზანა აქვს, სრულყოფილი სამზარეულო, ყველანაირი ტექნიკით აღჭურვილი და მისაღები ოთახი, არც მეტი არც ნაკლები ბუხრით. დიდრულად მორთული სასტუმროები რომ დამახასიათებელია არაბთა გაერთიანებული საამიროებისათვის, აქ ალბათ გემოვნებაზე ბევრი შემედარება, მაგრამ დიდრულად მორთულებია და რას ვიზამთ, ეს სიახლე მაინც არავისთვის არ იქნება და ალბათ დამეთანხმება ბევრი. ოქროთი მოპირკეთებული ონკანებით და ბროლის ჭაღებით აქ უკვე ვეღარავის აოცებენ. აბუ-დაბის შემთხვევაში ხელით ნაქსოვი ქაშმირის ხალიჩები გამოარჩია Forbes-მა. აქვე არის თანამედროვე სპა და სახლის კინოთეატრი, განკუთვნილი 5 ადამიანისათვის. სასტუმროში რომ მიდიხარ და შენი კინოთეატრი რო გაქვს, ესეთი ამბავია. გამორჩეულთა შორის არის პრეზიდენტის აპარტამენტი შანხაის სასტუმრო, მანდარინ ორიენტ პადონგი. თუ თანამედროვე დიზაინის გულშემატკივარი ხართ, მაშინ ეს ნომერი ვერაფრით დაგტოვებთ Google Grills. ლუქსში არის დიდი სივრცე, მინიმალისტური ავეჯით არის აღჭურვილი და ამ ნომერს აქვს საკუთარი ბაღი. საიდანაც ულამაზესი ხედები იშლება კოსმოპოლიტურ ქალაქზე. კიდევ ერთი სასტუმრო, რომელიც Forbes-მა გამოარჩია, ეს არის The Royal Residence Atlantic by Guardian. გამსახურებულად ამაყობს 360 გრადუსიანი ტერასით, 18 ადამიანზე გათვლილი სასადილო ოთახით, 8 საძინებელი საკუთარი სველი წერტილით და ლაუნჯით. აი, ესეთი ნომერი შეუძლიათ შემოგთავაზონ. Seven South Ritz-Carlton-ი, Grand Cayman-ი იკვეხნის იმით, რომ მისი შიდა და გარე სივრცე თითქმის 20,000 კვადრატულ მეტრზეა გადაჭიმული. ლუქს აქვს 9 საძინებელი, კინოთეატრი, მისაღები ოთახი, საზადილო ოთახი, სამზარეულო, ტერასა, რომელიც გადაყურებს მალიბიჩს და მოკლედ ყველაფერი, რაც კი შეგიძლიათ ალბათ წარმოიდგინოთ, ან ვერც კი წარმოიდგენთ. გამორჩეულთა შორის მოხვდა ლუქსი, რომელიც განთავსებულია Four Seasons Resort Biltmore Santa Barbara-ში და ნომერს აქვს ჩასასვლელი, რომელიც ოკეანეთის სანაპიროსთან დაგაკავშირებთ. პირადი ჩასასვლელი. ნომერს გააჩნია საკუთარი აუზი, გარდა იმისა, რომ ოკეანესთან ჩასვლა შეგიძლიათ. გარე შხაბი, გამწონებული ტერასები, საიდანაც ხედი იშლება ოკეანეზე და ტკბობის შესაძლებლობას დღის ნებისმიერ მონაკვეთში გაძლევთ ეს გარემო. Hotel President Wilson Luxury Collection ჰოტელი კი ლუქსია და ერთ-ერთი უდიდესი ლუქსია მთელს ევროპაში თან. ამ ნომერს 12 საძინებელი აქვს, ერთ ნომერს. იკავებს 18,000 კვადრატულ მეტრს და მერვე სართულზე მდებარეობს. ამ დროს თუ კი ასეთ ნომერს აირჩევთ, სტუმრის განკარგულებაში, ანუ თქვენ განკარგულებაში იქნება როიალი, LCD ტელევიზორი, ნომერს აქვს საკუთარი ლიფტი და ტელესკოპით აღჭურვილი ტერასა. კიდევ ერთი სამეფო ლუქსი, რომელიც განთავსებულია ბურჯ არაბში, გამოირჩევა დიდი სივრცით და აქვს 2 საძინებელი, მარმარილოს შიდა კიბე, საკუთარი ლიფტი, კინოთეატრი და ნომერში დაგხვდებათ ჰერმესის აქსესუარები და საძინებელში ეგვიპტური კოტონის თეთრეულიო. აი ასეთი წარდგენა აქვს Forbes. Price de Galles Luxury Collection ჰოტელი ლუქსის ძალიან ლამაზი და კომფორტული დიზაინით გამოირჩევა და ცნობილი დიზაინერის პატრიკ ჰელმანის თვალსაზრისით შავი ოქროსფერი და თეთრ ფერთა პალიტრა გემოვნებით ერწყმის ერთმანეთს. სააბაზანოთ ფანჯრებიდან კი დადგმეთ შეგიძლიათ ეიფელის კოშკის ხედებით, მოკლედ პარიზში წასვლას თუ გადაწყვეტთ ამ სასტუმროს არ უნდა გასცდეთ და აუცილებლად ეს ლუქს ნომერი უნდა აერჩიოთ. სხვა დანარჩენზე შეგიძლიათ არჩევანზე იფიქროთ. ძალიან საინტერესო მოგზაურობა იყო. მე პირადად დავპაუზდი კიდეც ხო, რომ სად და როგორ შეიძლება შეარჩიოს. მე რაკეთებ არჩევანს. არჩევანს ვერ ვაკეთებ, მაგრამ მე მერწმუნეთ ეს ენთუზიაზმი ესე ჩაქრებოდა წლევანდელი თოვლივით, არმოსული თოვლივით, როგორც კი ფასები დააკლო ხა ანა. წინა საახალწლო სიკეთე გამოვიჩინეთ და მხოლოდ აღწერეთ იმ. ამ 20-ულიდან, რომელიც ანამ წარმოადგინა, ერთადერთ ადამიანს შეუძლია მისცეს
საკუთარ თავს იმის საშუალება, რომ აი ესე პირდაპირ იმასკნას და ეს დავით ქართველიშვილია ჩვენი საახალწლო გრინჩი. კი, ზუსტად. კარგი, გუშინ სხვათა შორის თვითონ ვერ მოახერხა დახმარება, იმიტომ რომ საახალწლო ციებ-ცხელება არის BMG-ში და ბევრი მიმართულებით მუშაობთ ყველანი ვაჯამებ წელიწადს, მაგრამ წინასწარ რამდენიმე დღით ადრე დათქმული ინტერვიუ ჩავწერე ფინანსთა მინისტრთან. ეს ჩვენი ტრადიციული შეჯამების ნაწილია, რომელმაც ტელევიზიების ინკასოს თემა ცხადია ეს საკითხი დააკორექტირა ეს ჩვენი ინტერვიუ, ამაზე გუშინ დეტალურად იყო გაშუქება სხვადასხვა ტელევიზიებში, TV პირველზეც. ასე რომ ამ თემაზე დღეს ნაკლებად ვისაუბრებ, თუმცა სასაუბრო კიდევ ბევრი იქნება და მე დამჭა ამ თემაზე სასაუბრო, თუმცა ორშაბათს და იმიტომ რომ დღეს ფინანსთა მინისტრი რამდენადაც მე ვიცი ხვდება უკვე ტელეკომპანიის ხელმძღვანელებს და გენერალურ დირექტორებს. სხვადასხვა არხებმაც გააშუქეს ეს ამბავი დეტალურად. ჩვენ მოვასწარეთ კიდევ რამდენიმე თემაზე საუბარი. და განსაკუთრებული ინტერესი ასევე იყო ნავთობკომპანია ლუკოილში ფინანსური პოლიციის მიერ საკითხის შესწავლა გარკვეული დოკუმენტაციის ამოღების მიზნით და ხომ არ იყო ეს კავშირში ყალბი ანგარიშ ფაქტურების თემასთან, რომელიც დამატებითი ღირებულების გადასახადის ეგრეთ წოდებული სხვადასხვა მოფაქტორინგო ოპერაციების გამო წარმოიქმნება. ვნახოთ ვანო მაჭავარიანის პასუხი. ნავთობკომპანიაში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თემა შესვლა კონკრეტულად ლუკოილში კვლავ იმას ხომ არ უკავშირდება, ბატონო, რომელიც DGG-ს ანგარიშ ფაქტურების თემა არის, თუ ეს ჩვეულებრივი რიგითი შემოწმება კონკრეტული თარიღით, ეხლანდელი შესვლა ლუკოილში. ანუ ეს არ არის კავშირში? არა, გიდასტურებთ რომ არა. ხო, ფინანსთა მინისტრი შედარებით უფრო განევრცო, რა ნავთობპროდუქტები ვახსენეთ, აქციზურ მეორე პროდუქტზე, უფრო თამბაქოს დაბეგურის თემაზე, აქციზზე, თუთუნზე, თუ მის დაბეგვრაზე, დროში დაგვიანებაზე, გავლენაზე, ინფლაციაზე და ასე შემდეგ. მოკლედ, ფაქტია ფინანსთა მინისტრს ერთდროულად იამაყება თამბაქოსთან დაკავშირებული გამოწვევის შედეგები, თუმცა იქვე დაუფარავად ადასტურებს, რომ თუ არსებობს რაიმე რისკი, არსებობდა რაიმე რისკი საშემოსავლო ნაწილის შესრულებასთან დაკავშირებით 2019 წელს, ეს სწორედ თამბაქოს აქციზი გახდათ. ფინანსთა მინისტრი საკმაოდ დეტალური იყო ამ თემაზე და მე მინდა მოვისმინოთ მისი დამოკიდებულება თამბაქოს ინდუსტრიასთან და თამბაქოს აქციზთან დაკავშირებით. ჩვენ 2019 წელს ვამთავრებთ ისტორიულ მაქსიმუმს, როგორც საწვავიდან ამოღებული აქციზით, ასევე სიგარეტიდან ამოღებული აქციზით. საქართველოში არასდროს ამაზე მეტი თანხა აქედან არ მოგროვილა. ეს ერთი. და ეს უკავშირდება ზუსტად ორ რამეს. ერთი რომ საწვავში არსებული ყველა ტიპის ხვრელები, საწვავის აქციზთან დაკავშირებული, გადასახადის ეს თქვა გადახდასთან დაკავშირებული ხვრელებს გულისხმობ. აი ეს თაღლითობები. სიგარეტთან დაკავშირებული სხვადასხვა პრობლემები და გეტყვით გორბუნებოვანი იყო. ერთი, ხვრელი თავისთავად კონტრაბანდა, მეორე ეს თქვა არათანაბარი განაკვეთები იმპორტირებულ და ადგილობრივ სიგარეტზე. დიახ. რომელიც ასევე ამ შემთხვევაში ლეგალური იყო, მაგრამ ბიუჯეტს თანხას აკლებდა. იმიტომ რომ მნიშვნელოვნად ნაკლებით თანხა შემოდიოდა ადგილობრივი სიგარეტისგან. ეს თქვა ლეგალური და არალეგალური ხვრელები არის აღმოფხრილი და გვაქვს მაქსიმალური შედეგი. ეხლა კითხვა ის რომ თქვა როდესაც მე 2018 წლის ზაფხულში დავინიშნე მინისტრად, რატო პირველ 3 დღეში ან პირველ 3 კვირაში ეს ამბები არ მოგვარდა, არ ვიცი, ეს კითხვა თუ არსებობს, მზად ვარ უპასუხო, მაგრამ მე გეუბნები თანდათანობით ჩვენ ამ ორ მიმართულებაში გავაკეთეთ ძალიან მძლავრი პროგრესი. პრაქტიკულად წლების განმავლობაში, როდესაც საწვავში სულ იყო საუბარი მithkma მოთმვა ჭორით, რომ აქ რაღაცა იკარგება, იმალება, რაღაცა არიხდიან, ზოგჯერ კონტრაბანდაზეც იყო საუბარი, ზოგჯერ იყო საუბარი რაღაცა ტიპის თაღლითობებზე. ყველა ეს სქემა არა მარტო გახსნილია, არამედ ჩაკეტილია მაქსიმალურად და დარწმუნებული ვარ, რომ აი თუმცა დამიდასტურეთ, რომ გაგვიძრა ეს ყალბი ანგარიშ ფაქტურების თემა. მესმის, ესე გაგვიძრა სისტემურ დონეზე, ესე გაგვიძრა 50 მილიონი ომეგას სიგარეტის გადასახადი, ესე გაგვიძრა ტელევიზიების 56 მილიონი. ზუსტ ერთი კონტექსტია. ეხლა ვიღაცები იტყვიან, რა შოშია ტელევიზია, რა შოშია რა ქვია, თამბაქოს ფაბრიკა თუ რაც ქვია, ქარხანა. ჩემთვის ესენი სულ ყველაფერი იყო ხვრელები. ფისკალური ხვრელები და ჩემთვის გადახდელი არის, გადასახადის გადახდელი არის, გადახდელი და მე მგონია რომ ამ მიმართულებით პროგრესი არის
ძალიან თვალსაჩინო, შეგიძლიათ ეს არა მარტო სიტყვაზე არ მენდოდა გადაამოწმოთ ნებისმიერ ავტორიტეტულ ორგანიზაციაში, სავალუტო ფონდიდან დაწყებული, ასევე ასოციაციებში. მიბრძანდეთ და იგივე თამბაქოს მსხვილი იმპორტიორები. მიბრძანდეთ და ესაუბროთ საწვავის მსხვილ იმპორტიორებს. და დარწმუნებული ვარ, რომ დაგიდასტურებენ. სულ ყველა დაგიდასტურებს. რამდენად გაჯანსაღებულია ამ კუთხით ამ სფეროებში, რომლებიც ზოგადად მაღალი რისკის სფეროებია, საგადასახადო კუთხით, რამდენად გაჯანსაღებულია გარემო. და მე მგონია, რომ დღეს ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ესეთი გარღვევები, ესე ვთქვათ, მოხდა, დღეს ჩვენ შემოსავლების სამსახურს და ფინანსთა მინისტროს აქვს ამახო. იმიტომ რომ ისტორიულ მაქსიმუმზეა შემოსავლები ამ ყველაზე მაღალ რისკიანი, ესე ვთქვათ, პოზიციებიდან. როგორ ერთ შემთხვევაში სიგარეტს გულისხმობ აქციის, მეორე შემთხვევაში ნავთობ, ორივე აქციზური იყო. და ორივე კიდე გემეორებთ. ორივე არის ერთ-ერთი პირველი სამიზნე, როგორც კონტრაბანდისტების, ისევე თაღლითების. მე გამიშდა განცდა, როცა საუბრობდით ტელევიზიების თემაზე, რომ ტელევიზიებთან დაკავშირებული მიღებული გადაწყვეტილება ნამდვილად ვერ იქნება საფლაგმანო, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო ეს თემა ვანო მაჭავარიანისთვის ძალიან ბევრი სხვადასხვა მიზეზის გამო. ამის ახსნა გაცილებით დიოლია ეკონომისტებისთვის და ფინანსისტებისთვის. სხვა დასაფასებელი პროფესიის წარმომადგენლები და პროფესიონალები ალბათ ამას ფინანსთა მინისტრისთვის და ამ პოსტისთვის თამდელ სიჯიუტეს ამ პრინციპულობას ხარჯების თუ შემოსავლების მიმართულებით ზრუნვას დაარქმევენ. მე გამომდინარე იქიდან, რომ შეიძლება დიდი ხანი არ ვიცნობ პირადად ბატონ მაჭავარიანს, ვიცი მისი საქმიანობა ბიზნესში და კონკრეტულად კომპანია ჯეოსელში, ვიცი მშვენივრად მისი გარემოცვა, საქმიანიც მათ შორის და შედარებით კარგად შევისწავლე მისი განწყობები და ამიტომაც გონია, რომ ის რაღაც გადაწყვეტილებისთვის ემზადება და რისთვის და რა ეჭვები გამიშთა ინტერვიუს დროს ეს თავად ფინანსთა მინისტრთან გავარჩია. ხომ არ აპირებ წასვლას თანამდებობი და ჩემი კითხვა არის პირადად ეს თქვენ გეგმებში ხო არ შედის? თქვენ თუ ჩემი დამოუკიდებელი კითხვაა. თუ მე შეიძლება თანამდებობიდან აბსოლუტურად სხვა მიზეზების გამო და სხვა დროს წავიდე, მაგრამ თუ ამის გამო მომიწევს წასვლა, ნუ მაშინ კარგად ყოფილა ამ ქვეყნის საქმე რა. მაშინ მეორე 50 მილიონი დავაგროვოთ. თქვენი გეგმა რა არის უბრალოდ? თქვენ ამას არ გეგმავთ წასვლას თანამდებობიდან? ამ რამ რა დროზეა საუბარი? რაღაც დროში გეგმავ რა საქმე. არა, მე რა თქმა უნდა, მათსვალად საში გამოკიდებული არც ერთი არაა. არა, თავარი გიორგი მინდა გითხრათ, რომ თავარი მაინც არის ის, რომ მე შევეცადე ამეხსა, რომ რატო დაგროვდა ეს დავალება? სწორი იყო თქო და გავამართ კი არ ვამართლებ ამას, მაგრამ დაგროვდა იმიტომ, რომ არის აი მოდღია თქვა რა ყველა. მე ვცდილობ რომ გულახდილი ვიყო მაქსიმალურად. აი იმ კომპლექსების გამო რომ სტრასბურგმა როცა შეაჩერა ის პირველი გადაწყვეტილება და მოსამართლემ თქვა რომ იცით რა შეიკავეთ თავი ისეთი გადაწყვეტილებებზე რაც შეეხებამდე ჩეგეძო. არა მე სტრასბურგს საერთოდ არ მუშაობდი მე საჯარო სექტორში, მაგრამ მაგალითი მინდა. აი მე გითხარით რომ სტრასბურგამდე რატო მიეცა საშუალება რომ რამდენიმე წერილი იყო რუსთავი ორის მიერ რომ იცით რა არ დაგვადოთ ინკასო, არ გამოიყენოთ ღონისძიებები და ჩვენ გადავიხდით, მოგვეცით 1 თვე, მოგვეცით 2 თვე, წარმოგიდგეთ ამ წერილს. ამაზე რატო არ იგებთ? დღემდე უცნობია ჩემთვის. ეს მხოლოდ ნაწილია იმ ინტერვიუებისა, რომელსაც ეტაპობრივად შემოგთავაზებთ. ელენე კვანჭილაშვილს ექნება დღეს საქმიანი დილის ანალიტიკაში ამ გადაცემის მიწურულს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მონაკვეთი და ორშაბათს არანაკლებ საინტერესო თემებზე ვანო მაჭავარიანთან ინტერვიუს კიდევ ერთ მოკლე ეპიზოდს შემოგთავაზებთ. მაგრამ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის და განწყობის მაინც შესაქმნელად კიდევ ერთი თემა გვაქვს მომზადებული. ნიდერლანდებში იმაზე გაცილებით მეტი ველოსიპედი რომ არის ვიდრე ადამიანები, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია და გამოხმაურება ჯეროვანი იყო. არც ის გვიკვირს, რატომაც ეძახიან საკუთარ თავს ჰოლანდელები მაგალითად ველოსიპედების ერს. თუმცა ალბათ არ იცით, რომ სანამ ამ სტატუსს მოიპოვებდნენ, რიგითი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იყო მიღებული იმისთვის, რომ ადამიანებს დაეტოვებინათ ავტომობილების სახლში და გადამჯდარიყვნენ ველოსიპედზე. ერთ-ერთი პოლიტიკის თანახმად კი ამ მიზნის მისაღწევად სახელმწიფომ დააწესა გადასახადი მათთვის, ვინც ველოტრანსპორტით გადაადგილდებოდა სამსახურში. თემაზე კი უფრო დეტალურად მარიამ ადამიანმა მოგყვება რა თქმა უნდა.
ველობილიკები, ხელსაყრელი რელიეფი და საჭირო ინფრასტრუქტურა ამსტერდამში ადამიანებს ხელს უწყობს, რომ გადაადგილდნენ ველოსიპედით. თუმცა რეალურად ეს საკმარისი მიზეზი არ არის იმისათვის, რომ გაჩნდეს მზაობა და ავტომობილები ჩანაცვლდეს. ამისათვის კი ჰოლანდიაში სხვა ტიპის სახალისებები მოიფიქრეს და აამოქმედეს, მათ შორის მოტივაციისთვის ფინანსური ანაზღაურებაც შეიმუშავეს. ასე რომ აქ მოქალაქეების მიერ ველოსიპედის საშუალებით დაფარული თითოეული მილი 22 ცენტში იცვლება, თუმცა ფულის გამომუშავება შესაძლებელია მხოლოდ სამუშაო საათებში. ამ გზით კი ადამიანები არამხოლოდ ჯანსაღი ცხოვრების წესს მისდევენ, არამედ დამატებით ფულსაც გამოიმუშავებენ. თუმცა ნიდერლანდები არ არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც ავტომობილების რაოდენობის შემცირების მიზნით ველოსიპედის მომხმარებლებს ფინანსურ სტიმულებს თავაზობს და საწვავის ნაცვლად პედლებისა და საკუთარი ენერგიის გამოყენებისკენ უბიძგებს. მსგავსი პოლიტიკა შეიმუშავა დიდმა ბრიტანეთმაც, რომლის თანახმადაც სამსახურებში ადამიანები, რომლებიც ველოსიპედებით გადაადგილდებიან, გარკვეულ შეღავათებს იღებენ, მათ შორის ორბორბლიანი ტრანსპორტის ან მისი ნაწილების შეძენის თვალსაზრისით. გარდა ამისა, ყოველ დაფარულ მილზე ისინი 26 ცენტს გამოიმუშავებენ. სიაშია ჯუჯა სახელმწიფო ლუქსემბურგიც, რომელიც მსგავს პოლიტიკას ატარებს და მოქალაქეებს 340 ამერიკულ დოლარს იმ მიზნით უხდის, რომ ველოსიპედები იყიდონ. ასევე მოქმედებს თითო კილომეტრის ანაზღაურების სისტემა და სახელმწიფო მოხელეები ამ გზით წელიწადში დაახლოებით 230 ამერიკულ დოლარს გამოიმუშავებენ. კერძო სექტორის შემთხვევაში კი ეს ყველაფერი ნებაყოფლობითია. კიდევ ერთი ველოსიპედების ქვეყანა ევროპაში დანიაა, რომელიც მართალია არანაირ ანაზღაურებას არ სთავაზობს მოქალაქეებს ველოსიპედებით სიარულის სანაცვლოდ, თუმცა ინფრასტრუქტურული ცვლილებებისა და მოსახერხებელი გარემოს შექმნით ახერხებს, რომ ორთვლიანი ტრანსპორტით მოსარგებლე ადამიანთა რიცხვი წლიდან წლამდე გაიზარდოს ქვეყანაში. და ბოლოს, სხვადასხვა საგადასახადო შეღავათები დააწესა ველოსიპედის მომხმარებლებისთვის ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც. ასე რომ თუ კი ადამიანები თავისი ნებით არანაცვლებენ ავტომობილებს ველოსიპედებით, მაშინ სახელმწიფოს მხრიდან საჭიროა დამატებითი სტიმულების შექმნა, რომელიც როგორც ჩანს ქმედითია, რადგან ჩამოთვლილ ქვეყნებში წლიდან წლამდე იზრდება ორთვლიანი ტრანსპორტი და მისი მომხმარებელი, რაც შესაბამისად ქვეყნის ეკოლოგიურ მდგომარეობაზეც აისახება. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს დირექტორი ბესარიან სიმონიშვილი წარადგინა. ახლად შექმნილი სააგენტოს საქმიანობის ძირითად მიზანს დევნილთა და ეკომიგრანტთა მიმართ სახელმწიფო პოლიტიკის განხორციელება, მათი განსახლება და სოციალურ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესება. საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში შესატანით ცვლილებები, რომლის შედეგადაც კრიზისში მყოფი ბანკებისათვის ახალი პროცედურებია განსაზღვრული. ახალ პროცედურებს შორის არის ფინანსთა სამინისტროს მიერ კომერციული ბანკის გადასარჩენად სპეციალური დაფინანსების გამოყოფის შესაძლებლობაც. ირაკლი ლექვინაძემ პირველი მოადგილე მრჩევლად გადაიყვანა და ახალს კონკურსის გზით ეძებთ. პრინციპში ვიცით, მე მგონი ეს ვინ იქნება ეს შემთხვევა, თუმცა ლევან კალანდაძის კვლავ ირაკლი ლექვინაძის მოადგილის რანგში ხილვას ჯერჯერობით თავად კონკურენციის სააგენტოს პრესამსახურში ოფიციალურად არ ადასტურებენ. ნავთობისა და გაზის კორპორაცია 2019 წელს მოგებით ასრულებს, 2020 წელს აპრილში 300 მილიონის ევროს ობლიგაციებს გამოუშვებენ და არსებული 250 მილიონი დოლარის ობლიგაციებს სრულად გამოისყიდიან. კორპორაციის გენერალურმა დირექტორმა წლის შეჯამებაზე JP Morgan-ის მიერ კორპორაციის საქმიანობის რეიტინგის BB-მდე გაუმჯობესების მნიშვნელობა განსაკუთრებით აღნიშნა. 2020 წლის საპროგნოზო ბალანსის მიხედვით საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტის მოცულობა მცირდება, ექსპორტის კი იზრდება. იმპორტის საპროგნოზო მაჩვენებელი 2020 წლისათვის 1253,9 მილიონი კილოვატ-საათი იქნება, 2019 წლის ბალანსში კი ეს მაჩვენებელი 1545 მილიონი კილოვატ-საათია.
ბათუმში სების ყოფილ შენობაში სასტუმრო ინდიგო განთავსდება და ის 2020 წელს გაიხსნება. მე-19 საუკუნის შენობაში განთავსებული სასტუმრო 72 სასტუმრო ნომრით იქნება წარმოდგენილი. ავიაკომპანიამ Thai Air Asia X-ი ბანგკოკი თბილისის მიმართულებით პირველი ჩარტერული რეისი შეასრულა. საქართველოში ჩამოსულ 330 ტურისტ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საავიაციო ხელისუფლების და ტავ-ჯორჯიას წარმომადგენლები დახვდნენ. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა კი 2019 წლის 1 იანვრიდან უშინდელ დღემდე ხე-დღეს უკანონო მოპოვებისა და ტრანსპორტირების 3573 ფაქტი გამოავლინეს, მათ შორის 199 შემთხვევა ზისხლის ამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავდა სააგენტოს ინფორმაციით. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციითვე ქვემო ბოდბეში თანამედროვე სტანდარტების ახლად გახსნილი მესაქონლეობის ფერმა შეპასე თეთრ ფერმაში სამუშაოები იწყება, პროექტში კი ჯამურად 15,200,000 ლარამდე ინვესტიცია განხორციელებული, საიდანაც 1,5 მილიონი შეღავათიანი აგროკრედიტია, ხოლო დანარჩენი თანხა თავად ბენეფიციარის ინვესტიცია გახლავთ. არც ამ ამბით ვიღლებით, იდეაში გვაძლევენ ამის საფუძველს. ქუთაისში 2019 წელი ისე სრულდება, რომ დროშას მე-5 თუ მე-6 მე პირადად ამერია უკვე, მაგრამ ვერ დაკიდენ. მერიამ, ქუთაისის მერიამ ნიკიას ქუჩაზე დროშის აღსამართად ტენდერი მე-6-ად გამოაცხადა, კი ბატონო, საუბარია დაახლოებით 50,000 ლარზე. აი 41 თეთრი აკლია ზუსტად 50,000 ლარს. 49,959. ნუ როგორ ახერხებთ ამ 41-ს? აქაც არის საოცარი ამბავია პირდაპირ. ქუთაისის მერიამ აქამდე 5-ჯერ გამოაცხადა დროშის აღსამართად ტენდერი, თუმცა 5-ვე წარუმატებლად დასრულდა. ჯერ კიდევ 2018 წლის მარტში ქუთაისის მერიამ გადაწყვიტა ნიკიას ქუჩაზე 36 მეტრის სიმაღლის სადგამზე დროშა აღემართა, თუმცა დროშის აღმართვის მცდელობა 2 წელია, სრულიად უშედეგოდ მიდის. კიდევ ერთხელ მივყვეთ ახლა ქრონოლოგიას და გავიხსენოთ კლასიკა. ქუთაისის მერიამ პირველი ტენდერი საპროექტო სახარსტაღრიცხო დოკუმენტაციის შესადგენად 2018 წლის მარტში გამოაცხადა პირველად. ამ ტენდერის ღირებულება იყო 4,500 ლარი, მაგრამ ტენდერი არ შედგა. მოგვიანებით 2018 წლის აპრილში ისევ ქუთაისის მერიამ დროშის აღსამართად მეორე ტენდერი გამოაცხადა და ამჯერად მერიამ მზად იყო, რომ 65,651 ლარი გადაეხადა. თუმცა ეს ტენდერი უკვე ჩაიშალა. 2019 წლის თებერვალში მერიამ მესამე ტენდერი გამოაცხადა და ამჯერად 36,299 ლარის ღირებულების. თუმცა მერიამ სამი ტენდერი ისე გამოაცხადა, რომ შესწავლილი არ ჰქონდა მიწა, რომელზეც დროშის სადგომი უნდა განთავსებულიყო. მეოთხე ტენდერის დროს კი მერიამ ნიადაგის კვლევა გადაწყვიტა და გეოლოგიური შესწავლის მიზნით 5,000 ლარიანი ტენდერი გამოცხადა. ტენდერი არც ამჯერად შედგა. მეხუთეჯერ ტენდერი ქუთაისის მერიამ უკვე 2019 წლის ნოემბერში გამოაცხადა. ამჯერად 59,559 ლარის ღირებულების. ტენდერი საკრებულოს დეპუტატის ამირან კოპალეიშვილის ოჯახის კომპანიამ გიან 2011-მა მოიგო, თუმცა ტენდერის დასრულებიდან მალევე ამ კომპანიამ ხელშეკრულების დადებაზე უარი თქვა და ეს ტენდერიც ჩაიშალა. მე-6 და სამართალი, ეს მაინც და მაინც დამკვიდრებული ფრაზა არ გამიგია, მაგრამ იქნებ ქუთაისში ამ ტრენდის და თქვათ რაღაც შედეგები ვნახო და 2020-ში მაინც დადგა დროშა. ფაქტია, რომ აი ამ ქრონოლოგიით და ამ ყველა პროცედურის მიუხედავად დროშა ვერ დაკიდენ. ვიდრე შემდგარ თუ შემდგარ ამბებზე, ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ და კოლაში მოგიყვებით ძალიან ბევრ საინტერესოს. ინტერვიუდან ნაწილიც უნდა შემოგთავაზოთ სხვათა შორის ამ კოლაში და ძალიან საინტერესო არის მათ შორის საქართველოს რკინიგზის ხელმძღვანელობასთან საუბარი, რომელიც ძალიან ბევრ თემაზე შედგა. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის მორიგი კვლევა მინდა რომ გაგაცნოთ. ცხოველთა იდენტიფიკაცია რეგისტრაციის პროგრამის ფარგლებში ჩაატარეს ეს კვლევა, სატელეფონო კვლევა იყო, რომლის მიზანიც გახდათ მომხმარებელთა ინფორმირების დონის განსაზღვრა სურსათის უვნებლობასთან დაკავშირებით და ამ კვლევის ფარგლებში რესპონდენტები მთლიანი ქვეყნის მასშტაბით გამოიკითხნენ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის სურსათის უვნებლობა, სურსათის წარმოების ჰიგიენა, პროდუქტის შეძენისათვის საჭირო უნარჩვევები, ცხოველთან ადამიანზე გადამდები დაავადებები. კვლევის დროს ყურადღება გამახვილდა ასევე მაღალი რისკის სურსათზე, ყველზე და ხორცზე. მთავარი მიგნებები კი აი ასე გამოიყურება. გამოკითხულთა მესამედი 27% ამბობს, რომ ყველის შეძენისას უპირატესობას დიდ სუპერმარკეტებსა და აგრარულ ბაზრებს ანიჭებენ. 21% პირდაპირ ფერმიდან და გლეხისგან ყიდულობს პროდუქტს. გამოკითხულთა დიდი ნაწილი
ყველის შერჩევის მთავარ კრიტერიუმად პროდუქტის ეკოლოგიურ სისუფთავეს და ასახელებს და ეს არის 50% ამ ადამიანებისა. გამყიდველის ნდობას 37% ასახელებს უმთავრეს საკითხად. მომხმარებელისათვის მნიშვნელოვანი აღმოჩნდა გამოკითხვისას ასევე გემოვნური თვისებები, ანუ ადგილზე ამოწმებენ პროდუქტს, რომელსაც კითხულობენ. გამოკითხულთა იმ ნაწილიდან, რომელიც ყველის ყიდვას პირდაპირ გლეხისგან ამჯობინებს, 62% მიიჩნევს, რომ ფერმერის წარმოებული პროდუქტი ეკოლოგიურად სუფთაა, 60% გლეხისგან ყველის ყიდვისას ხაზს უსვამს, რომ უფრო მეტი ნდობა აქვს, როდესაც ასეთ გადაწყვეტილებებს იღებს. მომხმარებელთა უმრავლესობისათვის და საკმაოდ დიდი უმრავლესობისათვის 74% აქვს საუბარი, ეკოლოგიურად სუფთა ყველი არის ნედლი რძისგან დამზადებული, 55%-ისათვის ჯანმრთელი პირუტყვისგან მიღებული პროდუქტი. 26% რძის პროდუქტის არჩევისას ამოწმებს ეტიკეტს, თუ კი ის არსებობს. ხოლო პროდუქტის წარმომავლობით მხოლოდ 13% ინტერესდება მაშინ, როდესაც პროდუქტს ვიზუალურად ათვალიერებს კვლევაში მონაწილე რესპონდენტების 64%. ხორციც ძალიან საინტერესო პროდუქტი არის, რომლის შეძენასთან დაკავშირებითაც მყიდველს ალბათ ბევრი კითხვა უნდა უჩნდებოდეს და ამ შემთხვევაში გამომკითხველი, ანუ FAO-ს ექსპერტები ამბობენ, რომ გამოკითხულთა უმრავლესობისათვის აღმოჩნდა, რომ პროდუქტის შენახვის ჰიგიენური პირობები და გამყიდველის ნდობა არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ფაქტორი და გამოკითხულთა მხოლოდ 13% ინტერესდება სურსათის წარმომავლობით და შესაბამისად ეტიკეტით. 30% სასაკლაუზო დაკლულ საქონელს გლეხის მიერ სახლში დაკლულს ამჯობინებს. 21%-ისათვის არ აქვს ინფორმაცია დაავადებული საქონლის ხორცისგან შესაძლო ზოონოზური დაავადებებით დაინფეცირების შესახებ და შესაბამისად არ ინტერესდებიან როგორც ჩანს ამით. ჯამში კვლევა მაჩვენა, რომ უმრავლესობა, ვინც ყველს გლეხისგან ყიდულობს, საკუთარ ქცევას პროდუქტის ეკოლოგიური სისუფთავის მოტივით ხსნის და მათი რაოდენობა არის 62%. იმავე კატეგორიის 60%-თან დაკავშირებით, გლეხი ყველაზე სანდო გამყიდველად არის მიჩნეული. ყველის შერჩევის მთავარ კრიტერიუმად რესპონდენტები პირველ რიგში ნედლ რძეს ასახელებენ, ეკოლოგიურ სისუფთავეს, სუფთა გარემოს, ნაკლებ მნიშვნელობას ანიჭებენ ფასს და შეფუთვას. FAO აღნიშნავს, რომ ის შეფასების კრიტერიუმები, რომელთაც მომხმარებლები განსაზღვრავენ პროდუქტის ეკოლოგიურ სისუფთავეს ან მის ბიოწარმოებებას, განპირობებულია ძირითადად საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპებიდან გამომდინარე, რაც კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს, რომ მომხმარებელთა ცნობიერებას ძალიან დიდი სამუშაო სჭირდება იმისათვის, რომ ის ამაღლდეს და ამ მიმართულებით მათ სწორი ინფორმაცია მოიკითხონ. შესაბამისად, კუსტარულად ოჯახურ პირობებში წარმოებული ეგრეთ წოდებული გლეხური პროდუქციის ასოცირება ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტის მახასიათებელთან, რაც არ უნდა იმედი გაგეცრუოთ, უნდა გითხრათ, რომ ცდარია. კვლევის შედეგების მიხედვით საქონლის ხორცს რესპონდენტთა უმრავლესობა დიდ სუპერმარკეტში მხოლოდ 40% ყიდულობს და არაბრენდირებულ მაღაზიებში 30%. შედარებით ნაკლები რაოდენობა აკითხავს ბაზარს 22%-ია მათი წილი და პატარა სუპერმარკეტებს. ძალიან მცირეა ასევე იმ რესპონდენტთა წილი, ვინც ხორცს პირდაპირ გლეხისგან ყიდულობს, ხოლო თითქმის არავინ აფიქსირებს, რომ ქუჩაში ხორცის ყიდვის ტენდენცია ახასიათებს, თუმცა FAO აღნიშნავს, რომ მათთვის ისე როგორც რუსეთის ეროვნული სააგენტოსათვის ასეთი ფაქტების არსებობის შესახებ ცნობილია და ბოლოს და ბოლოს ქუჩაში ხორცი როცა იყიდება, ეს ნიშნავს, რომ ვიღაცები ყიდულობენ, აბა სხვაგვარად უბრალოდ არ გაიყიდებოდა. ხორცის შემთხვევაში რესპონდენტთა უმრავლესობა ამჯობინებს, რომ სასაკლაუზე იყოს ეს ხორცი დაკლული და ეტიკეტირებულ მაღაზიაში განთავსებული ხორცის ყიდვას 57% ირჩევს და უპირატესობას ანიჭებს. თითქმის მესამედს გლეხის მიერ კუსტარულად დამზადებული ხორცის ყიდვა ურჩევია და აქაც რა თქმა უნდა არ კითხულობენ მის წარმოშობასთან დაკავშირებით არანაირ ინფორმაციას. ამ კვლევის რესპონდენტებად შერჩეული იყვნენ ადამიანები საქართველოს მსხვილი ქალაქებში მაცხოვრებლები, მათ შორის 67% თბილისის მოსახლეობა იყო და თითქმის თანაბარი არის გენდერული ბალანსი, როგორც კვლევის ავტორები აღნიშნავენ, 52% ქალი გამოიკითხა, 48% კაცი და ეს კვლევა გარესურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციამ ჩაატარა, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ გამაფრთხილებელ განცხადებას მოაყოლეს და ამ განცხადებაში ნათქვამი იყო, რომ აუცილებელია განსაკუთრებით წინასაახალწლოდ მალფუჭებადი პროდუქციის შეძენისას ყველა შესაბამისი ინფორმაციით დაინტერესდეს მყიდველი და მომხმარებელი და საკუთარ ჯანმრთელობას მაქსიმალურად ინფორმირებულობით დაიცვა. ასეთი გაფრთხილება და ამბები გვაქვს ამ ნაწილში. მე კი როგორც დაგკვირდით, უკვე ბიზნეს სიახლეების კოლეჟი უნდა შემოგთავაზოთ და მოდით დავიწყოთ. საქართველოსა და ინდოეთს შორის პირდაპირ ავიამიმოსვლის დაწყება ამ ეტაპზე გადაიდო. ეს საქართველოს პირველ არხს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში უთხრეს. დელი-თბილისი დელის მიმართულებით რეისების განხორციელებას ავიაკომპანია ინდიგო 2020 წლის მარტიდან გეგმავდა, თუმცა განახლებული ინფორმაციით ის გადაიდო. საქართველოს
რკინიგზამ კი 2019 წელს რეკორდული რაოდენობის 3 მილიონი მგზავრი გადაიყვანა. დედაქალაქის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტს დღეს საკრებულოში თბილისის მერი წარადგენს. დედაქალაქის ბიუჯეტში 317 მილიონი სოციალური საჭიროებისათვის არის განსაზღვრული, 430 მილიონი ლარი. ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ეკოლოგიის გაუმჯობესებაზე კი 111 მილიონი ლარი დაიხარჯება. ამ პროექტის თანახმად, ამასობაში აჭარა ჯგუფმა კახეთში საგარეჯოს რაიონში პროექტ უდაბნოს განსახორციელებლად 55 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა და პროექტის ფარგლებში კომპანია 5000 ჰექტარ მიწას ეტაპობრივად ითვისებს აგრომეწარმეობისა და აგროტურიზმის გასავითარებლად. ეკონომიკის სამინისტრო მომავალ წელს ელექტროენერგიის წარმოების და ექსპორტის ზრდას ელოდება. 2020 წლის საპროგნოზო ბალანსის თანახმად ადგილობრივი გენერაციის გამომუშავება 11%-ით გაიზრდება და 13 მილიარდ 300 მილიონ კილოვატ-საათს გადააჭარბებს. ძირითადად ჰესების მიერ გამომუშავების ზრდის ხარჯზე. მომავალ წელს ექსპორტის ზრდა და იმპორტის კლებაც არის ნავარაუდები. იმპორტის საპროგნოზო მაჩვენებელი კი მილიარდ 250 მილიონი კილოვატ-საათია. წელს ეს მაჩვენებელი მილიარდ 900-ს უტოლდება. ექსპორტზე 2020 წელს სავარაუდოდ 577 მილიონ 800 კილოვატ-საათი ელექტროენერგიის გატანა არის ნავარაუდები და დაახლოებით 5%-ით გაიზრდება გათვალისწინებული ელექტროენერგიის მოხმარების გაზრდა და ის 13 მილიარდ 990 მილიონი იქნება. ბანკების გაჯანსაღებისა და რეზოლუციის ჩარჩოს დამტკიცება საფინანსო სექტორის მდგრადობისათვის და ბიზნეს გარემოსათვის წინ გადადგმული ნაბიჯია. ეს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი კოვზანაძემ საკანონმდებლო ცვლილებების კომენტირებისას განაცხადა, რომლის მიხედვითაც საქართველოს ეროვნულ ბანკს კომერციული ბანკების რეზოლუციის ფუნქცია დაემატა. ირაკლი კოვზანაძე ამბობს, რომ კანონპროექტი ბოლო წლების მსოფლიო ფინანსური კრიზისის გამოცდილების შესაბამისად შემუშავდა. საუბარია საჭიროების შემთხვევაში კომერციული ბანკების გაჯანსაღებისა და რეზოლუციის ჩარჩოს შესახებ, რომელიც გულისხმობს საკანონმდებლო საფუძვლის შექმნას კომერციულ ბანკში ფინანსური თუ სხვა ტიპის პრობლემის დროს. ეროვნული ბანკის მიერ ადრეულ რეაგირებას და ბანკის გაჯანსაღებას სახელმწიფოს მხრიდან მინიმალური დანახარჯებით განმარტავს კოვზანაძე. ლურჯი მოცვის პლანტაციები უახლოეს თვეებში შეიძლება ახალ კომპანიას გადაეცა. საპარტნიორო ფონდმა ამ პლანტაციების მფლობელი კომპანიის ვანრიკ აგროს იმ ვალდებულებებზე გამოაცხადა აუქციონი გუშინ, რომელიც მას თავად ფონდის მიმართ დაუგრო და აუქციონი შედგა და მაშინ მხოლოდ ერთი კომპანია, შპს ეპკო მონაწილეობდა. აუქციონის პირობები 12 მილიონ 10.000 ლარის გადახდის ვალდებულებიდან 3 მილიონი უახლოეს პერიოდში დასაფარი თანხა, დანარჩენი კი მომდევნო 7 წლის განმავლობაში. მაგრამ ეს იმ შემთხვევაში, თუ გაკოტრების აუქციონში სწორედ ეს კომპანია ეპკო გაიმარჯვებს. გაკოტრების აუქციონი სავარაუდოდ 2 თვეში გაიმართება და ის სხვა ინვესტორებსაც მისცემს შესაძლებლობას, რომ ივაჭრონ. თუმცა, თუ ეპკოს ნაცვლად რომელიმე სხვა კომპანია გაიმარჯვებს, მას აუქციონის თანხის გადახდა დაუყოვნებლივ მოუწევს. ეპკომ კი გუშინდელ აუქციონში განმარჯვებით ერთგვარი უპირატესობა მოიპოვა, იმისათვის რომ თანხა მომდევნო 7 წლის განმავლობაში ეტაპობრივად დაფაროს. საპარტნიორო ფონდის და ლურჯი მოცვის პლანტაციების ვალდებულებების და აქტივების გადაბარების მსურველი კომპანიის წარმომადგენლების პოზიციები შეგვიძლია მოვისმინოთ. რესურსი დაინერობი. დღევანდელ აუქციონში გამარჯვებული უბრალოდ ღებულობს დაფინანსებას გარკვეულწილად იმისათვის, რომ შეიძინოს ვანრიკ აგროს სააქციო საზოგადოება ვანრიკ აგროს აქტივები. ეს არ ნიშნავს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მაინდა-მაინც გაიმარჯვებს დღევანდელი აუქციონში გამარჯვებული გაკოტრების აუქციონში, ვინაიდან იქ გაიმართება კონკურენტულ გარემოში აუქციონი ახსულების ეროვნულ ბიუროს მიერ და შესაბამისად იმ აუქციონს მოიგებს საუკეთესო ფასის გადამხდელი კომპანია. ამ კომპანიას უდავოა, რომ აქვს უდიდესი პოტენციალი ამ პლანტაციას, მისი მასშტაბიდან გამომდინარე, როგორც არსებული, ასევე პოტენციური. ხოლო იმ კითხვაზე თუ რატო გადავწყვიტეთ მოთხოვნის აუქციონში მონაწილეობა, პასუხი არის ის, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება ძალიან ხელსაყრელი გადახდის მექანიზმი, მოხდება იმ თანხის გადაწილვადება 7 წელზე, რაც ჩვენი კომპანიისთვის და ჩვენი საინვესტიციო სტრატეგიისთვის იყო უფრო მისაღები, ვიდრე ის, რომ ერთვაშად გადაგვეხადა ის თანხა, რაზეც არის ლაპარაკი ამ ტრანზაქციაში. რატომ მივიდა ვანრიკ აგრო გაკოტრებამდე? რატომ ვერ გაართვეს თავი პლანტაციების მართვას? ეს კითხვა BMG-მ საპარტნიორო ფონდშიც დასვა ცხადია. ვახტანგ ჯორბენაძე განმარტავს, რომ ვანრიკ აგროს მესოვრებმა ფონდთან შეთანხმებული ბიზნეს გეგმა ვერ შეასრულეს, რის გამოც ფონდს სასამართლო დავაწყი აქვს ამ კომპანიასთან.
ეს არის მეთხონის დასახელება თუ არა ჩვენ პარტნიორებს, ფარცვანიებს ვადანაშაულებთ, რომლებიც მენეჯმენტში იყვნენ ამ კომპანიის, რომლებმაც ბიზნეს გეგმა წარმოადგინეს ფონდში მაშინ, როდესაც მოითხოვეს ამის დაფინანსება და ამ ბიზნეს გეგმის შესრულება ვერ უზრუნველყოფს. ვერც დაგეგმვის, ვერც ხარჯვის ნაწილში, უფრო მეტიც, ჩვენ უფრო მეტი პრეტენზიებიც გვაქვს მათ მიმართ, რომელიც გამოიხატება იმაში, რომ ისინი არაკეთილსინდისიერად მართავდნენ აქტივებს. დაფიქსირდა არაერთი შემთხვევა, როდესაც ფარცვანია საკუთარ დაკავშირებულ ფირმებთან ისე რომ ფონდთან არ ათანხმებდა ამას, აფორმებდა გარიგებებს, რის გამოც ასეულ ათასობით ლარის დავალიანება დააკისრა ჩვენ ერთობლივ კომპანიას. საპარტნიორო ფონდსა და ვრანრიკ აგროს შორის სასამართლო დავას გააგრძელებენ, თუმცა თუ არა კომპანია ეპკო თავის პოზიციიდან ეს ჯერ უცნობია. მათ უნდა შეისწავლონ ყველა დოკუმენტაცია. ამ ეტაპზე კი ახალი ინვესტორი მხოლოდ საომავლო გეგმებზე აკეთებს აქცენტს და აღნიშნავს, რომ პლანტაციებს უკვე 8 თვეა მართავს, რადგან მათ ეს ლურჯი მოცვის ბაღები იჯარით ჰქონდათ აღებული. გვაქვს რომ არსებული გაშენებული ფართობები რაც არის ამას მივხედოთ, მაქსიმალურად რეაბილიტაცია გავუკეთოთ და მივიყვანოთ მაქსიმუმ ხმოიარობამდე, ასევეც რამოდენიმე წლის განმავლობაში ავითვისოთ დარჩენილი 250 ჰექტარი. ეს შეიძლება იყოს ისევ ლურჯი მოცვი, შეიძლება იყოს სხვა კულტურები, რომლებიც დღესდღეობით სოფლიოში მოთხოვნადია. ეს ჯერ წინასწარ არ ვიცით. ამ პროექტის სრული მასშტაბის მისაღწევად ჩაიდება დაახლოებით 5-დან 10 მილიონ დოლარამდე. ჩვენი სამიზნე ბაზრები არის ძირითადად გალფის ქვეყნები, ასევე ევროკავშირი. სასტუმრო ბილდმონში ქართული ბრენდის დღე გაიმართა, სადაც 2019 წლის გამორჩეული კომპანიები დაასახელეს, მათ შორის იყო კომპანია ნოვაც, რომელიც ლიდერის ნომინაციაში ჯილდოს მფლობელი გახდა. ვინ იყვნენ სხვა გამარჯვებულები? ამაზე ლევან თაღიაშვილმა იმუშავა და სიუჟეტიდან გავიგოთ იმ კომპანიების შესახებ, ვინც ამ დაჯილდოებაში წარმატებით იყვნენ წარმოდგენილები. ქართული ბრენდის დღე უკვე 17 წელია ქართულ კომპანიებს მოტივაციას აძლევს და არაერთ ნომინაციაში საუკეთესო კომპანიებს, ინიციატივებსა თუ პროდუქტებს აჯილდოებს. როგორც ორგანიზატორები გვიყვებიან, ის საქართველოს ფარგლებსაც გაცდა და იტალიასა და ამერიკაშიც კი ჩატარდა. ამჯერად ქართული ბრენდის დღეზე რამდენიმე ათეული კომპანია გამოავლინეს და სპეციალური ჯილდოებიც გადასცეს. ქართული ბრენდის დღე მე-17 ტარდება და მე ვფიქრობ, რომ პროექტმა გაამართლა, ბიზნესი ვითარდება, ეკონომიკა ვითარდება, არ არის ასე ვთქვათ გაჩერებული, არის ახალი ბევრი კომპანია, ახალი ქართული ბრენდები წამოგწიეთ, სტარტაპერები წარმოვაჩინეთ და რა თქმა უნდა, აქ მხოლოდ ბიზნესი არ არის, აქ არის ხელოვნება, კულტურა და ყველა სფერო. და ყველაზე მთავარი ბრენდ პერსონა, რომელიც გახდა ვაჟა აზარაშვილი. ერთ-ერთი გამარჯვებული ლიდერის ნომინაციაში კომპანია ნოვა გახდა, რომლისთვისაც 2019 წელი განსაკუთრებულად წარმატებული აღმოჩნდა. ნოვასთვის, რომელიც 200-მდე ქართულ პროდუქტს აწარმოებს, ერთ-ერთი მთავარი წარმატება EBRD-სა და TBC ბანკის ერთობლივი პროექტის დასრულება იყო, რომელთა დახმარებითაც საწარმოო ხაზი მნიშვნელოვნად გაფართოვდა. 2019 წელს კომპანიამ შეძლო დაესრულებინა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი და წლის ბოლოს ნოვა გახდა ძალიან კარგი დაჯილდოების ნომინანტი, ეს არის ქართული ბრენდი. ჩვენ წლების განმავლობაში ხმნით ქართულ პროდუქციას და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია მივიღოთ ნომინაცია ქართული ბრენდი. როგორც ქართველი მწარმოებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ღონისძიებების არსებობა, რომლებიც რეალურად მსგავს კომპანიებს, როგორც არის ნოვა, აძლევს საშუალებას მიიღოს ჯილდო და იყოს უფრო ცნობადი საზოგადოების. 2019 წლის მთავარ მიღწევად შეიძლება ჩაითვალოს EBRD-სა და TBC ბანკის ერთობლივი პროექტის დასრულება, რომლითაც კომპანიამ შეძლო 10-მდე ახალი ხაზის დამატება წარმოების ხაზის. ნოვასთან ერთად ლიდერის ნომინაციაში PSP ჯგუფი, თელავის ღვინის მარანი, Enmedicsi, Greenway Logistic და გეორგინა მოხვდნენ. დაჯილდოება, რომელსაც 17 წლის ტრადიცია აქვს, უკვე თავად იქცა ბრენდად. შესაბამისად, ჯილდოს მიღება ნებისმიერ შემთხვევაში წარმატებასა და წინსვლასთან ასოცირდება. ავიაკომპანიამ Thai Air Asia X ბანგკოკი თბილისის მიმართულებით პირველი ჩარტერული რეისი შეასრულა. საქართველოში ჩამოსულ 330 ტურისტ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საავიაციო ხელისუფლების და ტავ-ჯორჯიას წარმომადგენლების საგანგებოდ დახვდნენ. 2 იანვრის ჩათვლით Air Asia ამ მიმართულებით 5 ჩარტერულ რეისს განახორციელებს. ავიაკომპანია დამატებით ჩარტერულ ფრენებს უკვე 2020 წლის აპრილში შეასრულებს. Thai Air Asia X-ის საავიაციო ბაზარზე ჯერ კიდევ 2014 წლიდან ოპერირებს და დღეისთვის ავიაკომპანია პირდაპირ ფრენებს 66 საერთაშორისო
საერთაშორისო და 29 ადგილობრივი მიმართულებით ახორციელებს. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით ნოემბერში ვიზიტორთა რაოდენობა კი ტაილანდიდან 1231%-ით არის გაზრდილი, თუ 2018 წლის ნოემბერში საქართველოს აზიური ქვეყნიდან 155 მოქალაქე სტუმრობდა, ამ წლის ნოემბერში ეს მაჩვენებელი უკვე 1930-მდე გაიზარდა. იანვარ-ნოემბერში ტაილანდიდან საქართველოს 10011 მოქალაქე სტუმრა, რაც გასული წლის 11 თვის მაჩვენებელს 234.7%-ით აღემატება. ჰაერიდან მიწისკენ ვინაცვლებთ, მგზავრთა გადაყვანაში რეკორდული მაჩვენებელი გვაქვს. წელს საქართველოს რკინიგზის საშუალებით 3 მილიონზე მეტი მგზავრი გადავიყვანეთ, ამბობს საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორი დავით ფერაძე. რკინიგზამ 2018 წელს დაახლოებით 2.800.000 მგზავრი გადაიყვანა. 2019 წელს ეს მონაცემი დაახლოებით 7%-ით გაიზარდა. გადაყვანილ მგზავრთა რაოდენობის რეკორდული მაჩვენებლების მიღწევის შედეგად რკინიგზამ მგზავრთა გადაყვანიდან მიღებული შემოსავლების მაქსიმუმიც დააფიქსირა. 2019 წელს ეს შემოსავალი იყო 31 მილიონ ლარამდე გაზრდილი, მაშინ როცა 2018 წლის ეს მაჩვენებელი 27 მილიონს უტოლდებოდა. ინტერვიუს ნაწილს დავით ფერაძესთან გთავაზობთ საქმიანი დილის ეთერში, რომელიც კოსტეში ჩაიწერა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობისთვის, რომ ვაგრძელებთ ამ ჩვენ საქმიან საუბრებს. ბატონ დავით, ჩვენი წინა ინტერვიუდანაც თქვენ საუბრობდით იმ მნიშვნელოვან დეტალზე, როგორიც არის დოლარის უცხოური ვალუტის კომპონენტი ამ ყველაფერში. ჩემი კითხვა ისევ ამ საპროგნოზო მაჩვენებლებიდან მდგომარეობს, რომ გავითვალისწინოთ ლარის ვოლატილობა და კურსის ცვალებადობა სხვადასხვა ფაქტორების გამო, რის მოხდა სტაბილური კურსის პირობებში შედარებით დაგეგმილი პროგნოზიდან გამომდინარე, რის საშუალებაც ვერ გვეძლება, რა იქნებოდა რკინიგზის მაჩვენებელი თქვენი აზრით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი შემოსავლები სატვირთო გადაზრდებიდან ძირითადად არის დოლარის ეკვივალენტში, ჩვენ საკმაოდ დიდი სესხია კომპანიას 2011 წლიდან დაწყებული და შესაბამისად იგივე ლარის ცვლილება მოქმედებს ფულის გასავალზე. რო არა ლარი დოლარის კურსის ცვლილება, წელს კომპანია თავის წმინდა მოგებას დაასრულა 66 მილიონი ლარით. რა გვჭირდება კიდე, რაც მნიშვნელოვანი აღნიშნოთ 2019 წლის მიღწევებიდან და თქვენთვის პირადად რა დარჩა ის, რაც გამოწვევა არის და მნიშვნელოვანი თემა არის, რომ გინდოდათ შეგესრულებინათ და სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ მოხერხდა 2019 წელს. წელს განხორციელდა აპრილის თვეში ახალი საფიდერო, ანუ საკონტეინერო გემის გაშვება კასპიის ზღვაზე, რამაც დააჩქარა თვითონ გადაზრდა აღმოსავლეთიდან დასავლეთ და პირიქით, ასევე საქართველოს რკინიგზის ინიციატივით 18 ოქტომბერს გაეშვა უკრაინა საქართველოს პორტის მიმართულებით ახალი საკონტეინერო გემი, კვირაში 3-ჯერ იმოძრავებს გემი უკრაინის და საქართველოს მიმართულებით, ასევე ხელი მოეწერა მემორანდუმს ბათუმი კონსტანცას მიერთება საფიდერო გემით, მუშაობთ ბულგარეთთან, კერძოდ ვარნის პორტთან. ასევე დაგეგმილია ევროპიდან სახმელოთი გზით, ანუ თურქეთი, სტამბულის, ანკარის გავლით, ყარსი, თბილისი, ბაქოს მიმართულებით ბლოკ მატარებლების გაშვება. საკმაოდ ზოგ მომხმარებელს ზღვით გავლა უწევს, ზოგ საწყობს სახმელეთო თვითმეტყველება. ეს საკმაოდ დიდი პროექტია. ჩვენ მომავალ, ანუ არსებული სიტუაცია გამომდინარე ევროპას და უკვე აღმოსავლეთს გადამისამართებულია მულტიმოდალურ ტვირთებზე, ანუ საკონტეინერო ტვირთებზე. როგორც ვახსენე, წელს 27%-ით გაიზარდა საკონტეინერო გზავნილები, ეს არის კარგი მაჩვენებელი, სწორი ტენდენცია და რაც შეეხება თქვენ კითხვას გამოწვევები, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამ ტრენდის შენარჩუნება, ტრენდის შენარჩუნება, რაც საკმაოდ სტადი ტრენდია, ბოლო წლების განმავლობაში პირველი წელი, როცა საქართველოს რკინიგზამ 8%-იანის და აჩვენა სატვირთო გადაზრდვებში და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი გადმოსახედიდან, კომპანიის გადმოსახედიდან ეს არის შემოვლითი რკინიგზის პროექტის ინვესტირებული 215 მილიონი დოლარის რაღაც სახით უკან კომპანიაში მოbrunება. ბატონ დავით, პოზიტიური ტენდენციებიდან გამომდინარე 2019 წლის, რომელიც უკვე კონკრეტულ თანხებში ისახება, როგორც კომპანიის გენერალური დირექტორი, რას გეგმავთ ძირითადად სად მოხდება ამ თანხების რეინვესტირება, აქვს თუ არა ამასთან დაკავშირებით უკვე კომპანიას ჩამოყალიბებული მკვეთრი ხედვა 2020 წლისთვის? პირველ რიგში უნდა დავფაროთ ჩვენი
სასერცხო ვალდებულებები, რომელიც საკმაოდ დიდი ოდენობა არის. შემდეგი მთავარი გამოწვევა იქნება ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. ეს არის სალიანდაგო სამეურნეობა, ელბომარაგება, კავშირგაბმულობა, დანარჩენი თანხები გადამისამართება ბიზნესის განვითარებაზე, ახალი ტვირთების მოზიდვაზე და სერვისების დანერგვაზე. საერთაშორისო გამოწვევებიდან გამომდინარე, კიდევ ზრდის შეუქცევადი შენარჩუნებისთვის, რომელსაც თქვენს მთავარ, ასე ვთქვათ, იმათ გამოწვევად იტოვებთ 2020 წლისთვის, გაქვთ თუ არა რაიმე კიდევ კონკრეტული მიმართებები გასაკეთებელი ან გასამახვილებელი ყურადღება? დაწყებულია ევროპასთან მჭიდრო ურთიერთობა დიდ კომპანიებთან როგორიცაა Deutsche Bank, Schenker, OBB, Schenker Cargo, Oettinger. ეს კომპანიები წარმოადგენენ მამოძრავებელ ძალას ევროპაში ტვირთის გადაზიდვის მიმართულებით. საუბარია ბლოკმატარებლების დაყენებაზე, გაშვებაზე თურქეთის გავლით, ასევე შავი ზღვის გავლით, საკონტეინერო გემის დახმარებით და მათი გადამისამართება აღმოსავლეთით. თქვენ ახსენეთ ევროპა, ბოლო პერიოდში თქვენთან ინტერვიუს და შეხვედრას რო გეგმავდი, რამდენჯერმე აღმოაჩინე ვიზიტად იყავით საქმიანი ევროპაში. სავარაუდოდ ამას ეხებოდა, მაგრამ ამ ევროპაში ვიზიტმა გამახსენა ჩვენი ვალდებულებები საქართველოს რკინიგზის წრილში ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. ამის დროც მოდის და ამასთან დაკავშირებით რა ტიპის მზაობაა და რა საკითხებია გადასაწყვეტი? ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში დასანერგია 5 დირექტივა და 3 რეგულაცია. ეს 2020 წელს უწევს? 2022 წელს გვიწევს ბოლო დირექტივა და რეგულაციის დანერგვა. პროცესი დაწყებულია, 3 დირექტივა უკვე დანერგილია, გაჩაშვებულია. ლოდების შესაბამის გადაწყვეტილებას კანონმდებლობაში შევიტანოთ. მინდა მცირე ჩამონათვალე გავაკეთოთ ამ დირექტივების, ეს არის გზავრთა უფლებები, გზავრთა გადაყვანის წესები, მემანქანების სერტიფიცირება, სახიფათო ტვირთების გადაზიდვის წესები და სხვა დამატებითი ახალი ნორმატივები, რომელიც უფრო დაგვაახლოვებს ევროპასთან და საქართველოს რკინიგზა უფრო მეტი ევროპულ სტანდარტებით იქნება რეგიონში ჩაშვებული. BMG-სთან საქართველოს რკინიგზის გენერალურმა დირექტორმა შემოვლით რკინიგზაზეც გააკეთა განცხადება. კითხვაზე აქვს თუ არა საქართველოს რკინიგზის მოსაზრებები, თუ როგორ შეიძლება ამ გამოწვევასთან გამკლავება, ფერაძე პასუხობს, რომ არსებობს რამდენიმე როგორც მოკლევადიანი, ისე გრძელვადიანი პერსპექტივის ვერსიები და ამ დროისათვის მუშაობა მთავრობასთან მიმდინარეობს. ეს შემოვლით რკინიგზის პროექტი საკმაოდ ცნობილი პროექტია. საქართველოში პროექტის განხორციელება ბოლომდე არ მოუწია. პროექტი შეჩერდა 2014 წელს. სამწუხაროდ პროექტი დაიწყო preliminary feasibility studies გარეშე, ეგრეთ წოდებული ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების გარეშე და მისი უკუგება დღეს არის 0. საქართველოს რკინიგზას უწევს ამ კომპანიას უწევს ამ სესხის ყოველწლიურად დაფარვა, მოსახურება რა საკმაოდ მაღალი ციფრია. აქვს თუ არა საქართველოს გვაქვს რამოდენიმე ვერსია არის მოკლევადიანი და გრძელვადიანი პერსპექტივით, მუშაობთ მთავრობასთან და რაღაც გადაწყვეტილებას სულით ალბათ მომავალ წელს რაღაც პასუხები გვექნება მასთან მიმართებაში. Თუმცა ამბები არ მიგვაკლდება არც 2020-ისკენ და თან ძალიან ბევრი და საინტერესო მიმართულებით. ჩვენ კი ვემზადებით საახალწლოდ, რა თქმა უნდა, ძველი წელის გასაცილებლად და ახალი წლის შესახვედრად ქრიალა ღვინო ბაგრატიონს ვირჩევთ. თუმცა ჯერ საქმიანი დილის სტუმრები ყავს სტუდიაში დასაპატეჟებელი წრის შეჯამებებს ბიზნესთან ერთად არქის გენერალურ დირექტორთან გავაგრძელებთ. შიო ხეცურიანი შემოგვერდება რამდენიმე წუთში სტუდიაში ვისაუბრებთ ჯერ ისევ მიმდინარე წლის მონაგარზე და მომავალ წლის გეგმებზე. კომპანია არქის შემთხვევაში 2019 წარმატებული იყო არქისთვის სულ ცოტა ხნის წინ არქი თაუერი იბერმა საუკეთესო ენერგოეფექტურ საცხოვრებელ კომპლექსად დაასახელა. ამ და სხვა თემებზე კი რამდენიმე წუთში გეგმავთ საუბარს, დაგლოვდეთ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.
ნოემბრის დასაწყისში ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკმა არქი თაუერი საუკეთესო ენერგოეფექტურ საცხოვრებელ კომპლექსად დაასახელა. ამით თაუერი საუკეთესო 6 პროექტში მოხვდა და ერთადერთი საცხოვრებელი კომპლექსი იყო, რომელმაც ეს პრიზი აიღო. ეს მხოლოდ გასული წლის რამდენიმე დღის მონაგარია. ახალი პროექტები მიმდინარე მშენებლობების, სოციალური პასუხისმგებლობა და აქტიური კომუნიკაცია ემიგრანტებთან 2019-ს ვაჯამებთ. არქის გენერალურ დირექტორთან შიო ხეცურიანი შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა ჩვენთან ერთად იწყებთ დილა საქმიანად. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ჯილდო მოვიდა ჩვენამდე. კი, ჯილდო წამოვიდეთ დღეს, ძალიან მნიშვნელოვანი. მე ნახე ჯილდო პირდაპირ დარბაშივე, როცა EBRD-ის ევროკავშირის და ავსტრიის მთავრობის წარმომადგენლები ავსტრიის ელჩიცხადია ესწრებოდა ამ გადაცემას და დეველოპერებს შორის არქი როგორც ანამ უკვე თავის შესავალში ბრძანა იყო ერთადერთი რომელიც დაჯილდოვდა. ვივალთ ჯილდომდე აუცილებლად, მაგრამ მოდი დავიწყოთ უკვე 13 წლის კომპანიის 2019 წლის პროექტებით. როგორ სრულდება წელი არქისათვის? რა პროექტები არის მიმდინარე, დასრულებული, როგორ გამოიყურება თქვენი პორტფელი? არქისთვის ძალიან კარგი წელი იყო, იმედი გვაქვს ისევე როგორც არქელებისთვის, იმიტომ რომ 2019 წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი პროექტები დასრულდა არქის მასშტაბით, ეს იყო ვაზისუბანში, საბურთალოზე, გდანში. დღეისათვის უკვე დასრულებული გვაქვს 22 პროექტი, მიმდინარე გვაქვს 19 პროექტი, უფრო დაწვრილებით რიცხვებში შევიდეთ 420,000 კვადრატული მეტრი არის დასრულებული და 325,000 კვადრატული მეტრი არის მშენებარე. საკმაოდ შთამბეჭდავი რიცხვებია. მომავალ წელს გვაქვს ასევე კიდევ მრავალი გეგმა. თავარი რაც არის ჩვენთვის ეს არის რომ ორიენტირს ვაკეთებთ არქელებზე. და გვინდა რომ ყველაფერი ეს რასაც ვაკეთებთ შექმნილი იყოს მათ გარშემო რაღაც ეკოსისტემა შევქმნათ არქელებისთვის. მნიშვნელოვანი წელი იყო ჩვენთვისაც და გამორჩეული იმით რომ გაიხსნა ახალი ოფისი ფილარმონიაში და ეს არის ძალიან თანამედროვე მოწყობილი ოფისი, როგორც აღნიშნე, ეს გაკეთდა იმისთვის რომ ჩვენს მომხმარებელს ჩვენს კლიენტებს და უკვე არქელებს ვიდრე ბინამდე მივლენ იქ ვიდრე ბინადას მას შემდეგ რაც ბინაშიც უკვე ბინაში ჩვენთან ერთად იქნებიან კომფორტულად მოვიდნენ ურთიერთობის საშუალება მარტივი იყოს მათთვის და ესე ფილარმონიის ესე ცენტრალურ ლამაზ თბილისის ისტორიულ ადგილას უკვე შეგიძლიათ არქის ოფისი ნახოთ და ისარგებლოთ აქ. იყო სიახლე მათ შორის წილთან დაკავშირებით, როდესაც ზაზა შემოვიდა თქვენთან. ზაზა ფაჩულია შემოვიდა თქვენთან პარტნიორობაში. ეს მომხმარებლისათვის პლუსი შეიძლება გარედან ჩანდეს, მაგრამ აი რა შეცვალა ამ კომპანიისათვის? მნიშვნელოვანი სიახლე იყო, რა თქმა უნდა, ჩემთვის ორმაგად. კი ბატონო. გასაგებინების გამო. კი ბატონო, ესია. ზაზა ეს ისტორიულად ჩართული იყო ყოველთვის არქისთან, ასოცირდებოდა, მას გარკვეულად მის სახე იყო მარკეტინგულ აქტივობებში იყო ჩართული, თუმცა წელს უფრო დაახლოვდა ეს ურთიერთობა და ოფიციალური სახე მიეცა და ზაზა არის ოფიციალურად მეწილი არქისი, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ჩვენი კომპანიისთვის. და ზაზასთვის ვიცი მისი განწყობა ხშირად არის ჩართული მიმდინარე პროცესებში და შესაბამისად ეს ორმხრივად და ხალხისთვისაც მნიშვნელოვანია რომ ესეთი ადამიანი, ესეთი წარმოსაჩენი სპორტსმენი და ჩართულია ესეთ ბიზნესში და ერთად ხა უკვე ვცდილობთ განვავითაროთ არქი. ზაზა ფაჩულიას აქციონერად შემოსვლამდე და მას შემდეგაც ძალიან შთამბეჭდავია და მნიშვნელოვანია. შეიძლება ჩვენთვის უფრო იოლად აღსაქმელი, იმიტომ რომ ჩვენ სამუშაო პროცესსაც ვადევნებთ ამას არქის გუნდთან ერთად თვალყურს გულისხმობ პროცესში. სალომე ჭიპაშვილი ჩვენი გუნდის სხვა წევრები ჩართულები არიან, ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა და შიო მასთან დაკავშირებული პორტფელი. მე არ მინდა მარტო 2019-ის მონაგარზე ვისაუბრო, მონაგარიც არ არის ალბათ სწორი შესატყვისი ამ თემის, მაგრამ მინდა ვისაუბრო პორტფელზე, რომელიც თქვენს სოციალურ პასუხისმგებლობას უკავშირდება, რა არის ის, რაც უკვე ამოქოქეთ ამ დროისთვის. მნიშვნელოვანი ნაწილია ჩვენი ყოველდღიურობის სოციალური პასუხისმგებლობა. ჩვენ თვლით, რომ ამ ხრივ ყოველთვის აქტიურები უნდა ვიყოთ. ჩვენი გადაწყვეტილებით მოგების დაახლოებით 5%, მინიმუმ 5% მაინც ამ მიმართულებით არის დახარჯული. რამოდენიმე სეგმენტი არის, სადაც აქტიურობ. პირველი ესეთი გამორჩეული ეს არის სპორტი და ჯანსაღი ცხოვრება და გვინდა რომ ახალგაზრდებს და ბავშვებს მივცეთ სტიმული, რომ დამატებით იყვნენ ჩართული ამ მიმართულებით. ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ქართულ გამორჩეულ სპორტსმენებს ვაჯილდოვებთ ბინებით, მაგალითისთვის
წელს იყო ეს მოჭიდავეები ჩვენი ძიუდოისტი, გუშინაც კიდე ერთი სასიხარულო ამბავი ჰქონდა, ხალხთან დაკავშირებით და ის კლავჭიდელი ჩვენი გამორჩეულდა საამაყო სპორტსმენი დავაჯილდოვეთ ბინით. დლაშა ტალახაძე უკვე ლეგენდარული ქართველი, ასევე არქელი არის და ეს ბიჭები ყველანი გახდნენ არქის ოჯახის წევრები, ჩვენ ამით ძალიან ვამაყობთ და კორპორატული სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება ჩვენთვის როგორც გითხარით სპორტი და ჯანსაღი ცხოვრებაა. ასევე ვცდილობ დავეხმაროთ ყოველთვის ბერი ანდრიას ფონდს და ამ მიმართულებითაც ჩართულები ვართ. სპორტში ასევე გავაგრძელოთ სამტრედიის სპონსორები გავხდით საფეხბურთო კლუბი და სასიხარულო ამბავი გვაქვს ამ მიმართულებითაც გადავედით უმაღლეს ლიგაში, ეროვნულ ლიგაში და ესეც კაი ამბავი იყო წელს. მოკლედ ბევრი წარმატებული პროექტი ჰქონდა. გარემოს დაცვის მიმართულებითაც ჰქონდა აქტიურობა არქის და ამასთან დაკავშირებითაც არაერთ აქტივობას მივადევნეთ თვალი. წლევანდელი წლის სამიზნე რა იყო და მომავალ წლის თქვათ გეგმები ამ მიმართულებით რა გეკნებათ? თავარი როგორც მოგახსენეთ, ჩვენთვის არის რომ შევქმნათ რაღაცა ღირებული, რომელსაც არქელებზე იქნება მორგებული. ძალიან ხშირად ესეთი აქტივობებს ვახორციელებთ არქელებთან ერთად რა და მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი კომპანიისთვისაც რომ ერთად ვრგავთ ხეებს, ერთად ვაწყობთ პარკებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ზუსტად ამიტომ ეს მიმართულება ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული არის და 2000-ზე მეტი ხე უკვე დავრგეთ 2019-ში და ჩვენ მომავალ წელს ამ ხრივ კიდევ უფრო აქტიურად ვაპირებთ რომ განვახორციელოთ სხვა ღონისძიებები. კვლავ არქელებთან აუცილებლად კვლავ არქელებთან ერთად რომელსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმის რომ ყოველთვის ჩართულები არიან ესეთ პოზიტიურ ამბავში და ყოველთვის ვცდილობენ რომ ერთად გავხდეთ უკეთესები. იბიარდის ჯილდოც კავშირშია გარკვეულწილად აი ამ ბოლო კითხვასთან. ჩემთვის ეს ცოტა მეტია შეფასების თვალსაზრისით, იმიტომ რომ მგონია რომ ეს კომპანიის საქმიანობის ხარისხს უკავშირდება და მის აღიარებას ამ კუთხით რა უძღოდა წინა ამ ჯილდოს ამაზე რო ვისაუბროთ? გეთახმები აბსოლუტურად გიორგი, ეს არის პირველ რიგში ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი აღიარება იყო ეს და სასიხარულო რაც 2019-ში მოხდა ცოტა ხნის წინ იბიარდიმ შეგვარჩია იმ ერთადერთი ვართ რეალურად საცხოვრებელი კორპუსები და რომელიც შეგვარჩია ენერგოეფექტურობის ხრივ გამოგვარჩია და რამოდენიმე შემოწმება გავიარეთ იქამდე ვიდრე ამ პრიზს მივიღებდით და ამ შემოწმებმა აჩვენა რომ ჩვენი არქიტაუერი არის ერთ-ერთი გამორჩეული ენერგოეფექტურობის და ქვეყანაში ყველაზე ეფექტური საცხოვრებელი კორპუსი, რაც ჩვენ ძალიან გაგვახარა. ხარისხი მნიშვნელოვანია არქისთვის, რა თქმა უნდა, ხარისხზე ორიენტირებულები ვართ, იქნება ეს ენერგოეფექტურობა, ის სიმყარე თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს და იტონგის ბლოკი არის ერთ-ერთი მთავარი, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ენერგოეფექტურობა შევინარჩუნოთ ჩვენ კორპუსებში, ასევე იქნება ეს ემისიური მინები თუ სხვა ის შესაფუთი მასალა რასაც ჩვენ ვიყენებთ, ამიტომ ხარისხს მომავალშიც კიდევ უფრო მეტ ყურადღებას დავუთმობთ, იგივე რვაბალიან მიწისძვრაზეა ყველა ჩვენი შენობა და უფრო მეტზე გათვლილი და ეს ჯამში გვაძლევს იმას, რომ ვთქვათ, რომ არქი დღეს ხარისხიან პროდუქტს თავაზობს მომხმარებელს, ამიტომ იბიარდის პრიზმა ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა და ჩვენ ეს როგორც გითხარით 2000 წელს ძალიან გაგვახარა. ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და რა თქმა უნდა სასიხარულოდ, როდესაც დაფასება ხდება იმ შრომის, რომელსაც კომპანია წევს. მიმდინარე წელი ძალიან ბევრი სიახლით იყო არქისათვის გამორჩეული, მათ შორის ბევრჯერ ვახსენეთ, რომ ბევრი თემა გავაშუქეთ, მაგრამ იყო აქციები, რომელიც ასევე ჩვენ ყურადღების ცენტრში ექცეოდა. მე აღმოჩნდა რომ რეკორდულ მაჩვენებლებზეც გავადით ერთდღიანი აქციებისა. ცოტა მეტი რიცხვებით რომ გითხრათ ამ მიმართულებით. და ამას კვლევებიც უძღოდა საკმაოდ მნიშვნელოვანი, რომელსაც თქვენ მუდმივად ატარებთ საქმის კურსიც ვართ ასე. კი ბატონო, ესე არის პირველ რიგში გავაკეთებ აქცენტს იმაზე, რომ გაყიდვების ხრივ მნიშვნელოვანი წელი იყო დღეისათვის 1600 ბინაზე მეტი გავყიდეთ 2019 წელს, ეს დაახლოებით 5000 არქელით მეტია
ჯამში უკვე დაახლოებით 15,000 არქელი არის დღეს ჩვენს კომპანიაში. არქელებს ეძახით ადამიანებს, ვინც იყიდა ბინა და ცხოვრობს და ძალიან სასიხარულო ამდენი ადამიანი არის ბედნიერი ჩვენს გარშემო. ერთ წელში გაქვთ მხოლოდ 1600 ბინაზე მეტია 2019-ში. დღეში გამოდის 20-მდე ბინა თუ არა, საშუალოდ 5-ზე მეტი ბინა გამოდის დღეში. ხო, მაგრამ რო გამოვაკოთ ეს უქმეები და უქმეები 7-ზე მეტი გამოდის დაახლოებით. ფილარმონიაში უქმეში და სხვათა შორის შაბათს დღესაც შეგიძლიათ მოვზადეთ ასე რომ არ აქვს. კი ბატონო. და რაც მნიშვნელოვანია კომპანიის ჯამურმა ბრუნვამ უკვე 220 მილიონ ლარს გადააჭარბა. რაც შეეხება კვლევებს, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ამას ნამდვილად დიდ ყურადღებას უთმობთ, ბოლო კვლევის შედეგებმა ცხადყო, რომ ცალსახად ლიდერი კომპანია ვართ ბაზარზე, საქართველოს ბაზარზე. ნებისმიერი ადამიანი კვლევის შედეგებმა აჩვენებს, რომ გავაჩეროთ პირველი კომპანია, რო გითხოთ სამშენებლო დეველოპერული კომპანია, რომელიც გახსენდება, ამ ადამიანების 40% პირველივე ამბობს არქის. მაგალითისთვის შემდეგი ჩვენი კონკურენტი 28%-ით ჩამოგრჩება. თუ ის რომელ ბინაში იცხოვრებდით, შემდეგ კითხვა რო დავუსვათ, რომელი კომპანიის ბინაში იცხოვრებდით, 39% ადამიანების ამბობს, რომ არქიში ვიცხოვრებდით. შემდეგ ადგილზე გასული კომპანიაში მხოლოდ 25%. დანარჩენებზე არც ვლაპარაკობ და ამ კვლევებმა ნათლად აჩვენა ჩვენი ლიდერობა. თუმცა კიდევ ერთხელ ეს ლიდერობა არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ მოვუდუნდეთ. არ პირიქით გვინდა რომ უფრო გავუტკიცოთ პოზიციები, უფრო როგორც გავაკეთე აქცენტი სახარისხზე, კლიენტზე ორიენტირებულები ვიყოთ, კლიენტებს შევთავაზოთ მათზე მორგებული პროდუქტი და მომავალ წელსაც კვლევები რო იქნება, კიდევ უფრო უკეთესი შედეგები ვაჩვენოთ. ზუსტად მომავალი წელი. ყველა ბიზნეს ლიდერი, რომელიც ამ დღეებში მოდის BMG-ში და მის გადაცემებში, ჩვენ არ უშვებთ ამ კითხვით, რა არის დაგეგმილი 2020 წელს, რა გამოწვევების წინაშე გახართ და რა პროექტები არის, რომელზეც უკვე წლის მიწურულს შეგვიძლია საუბარი. როგორც მოგახსენეთ, 19 მიმდინარე პროექტი არის. ჩვენ გეგმავთ ამ პროექტების დასრულებას 2020-ში, რამოდენიმე გადადის მხოლოდ 2021-ში. თბილისის მასშტაბით ფაქტიურად ყველა უბანში ვაშენებთ. თუმცა იყო გარკვეული გამონაკლისები და გვინდა რომ ესეც აღვფხრათ და ნაძალადებში ვიწყებთ ახალ პროექტს, საკმაოდ დიდ პროექტს და იმედი გვაქვს ისეთივე წარმატებული პროექტები იქნება, როგორც სხვა ჩვენი პროექტები. ასევე მნიშვნელოვანია, რომ არქი გეგმავს ზღვისპირეთში ახალი პროექტები დაწყებას ბათუმში, ქობულეთში და ჰოსპიტალიტის მიმართულებით ვაპირებთ, რომ გავაქტიურდეთ. რამოდენიმე ბრენდირებული სასტუმროს აშენებას გეგმავთ. მათ შორის თბილისში, ბაკურიაში, იგივე ბათუმში და ქობულეთში და ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი გააქტიურება იქნება 2020-ში ჩვენი მხრიდან. ველაპარაკებით სხვადასხვა საერთაშორისო ოპერატორს და ფაქტიურად უკვე შეთანხმებულები ვართ და დავიწყებთ უახლოეს მომავალში ამ მიმართულებით განვითარებას. არქელებს დიდი ამბები ელით. კი, დიდი ამბები გვაქვს 2020-ში დაგეგმილი ესე იგი. გაგრძელდება ამ მიმართულებით ემიგრანტებისათვის განსაკუთრებული შეთავაზებების შეთავაზება 2020-ში. ჩვენ ნახეთ პრინციპში ძალიან ბევრი პროექტი იყო ამ მიმართულებითაც ემიგრანტების ოჯახებისათვის თბილისში და მათთვისაც ადგილზე ჩასვლით. აი ამ ნაწილში რას ნიშნავს კომპანიისათვის, როდესაც გარდა იმისა, რომ ვთქვათ, საცხოვრებელს რაც მოყვება, კომფორტი იქნება, ეს უსაფრთხოება, ენერგოეფექტური და ასე შემდეგ, თქვენ დამატებით შეთავაზებები გაქვთ, მათ შორის იქნება კონცერტები თუ სხვა აქტივობები, რომელიც ერთგვარი სოციალიზაციის საშუალებაც არის არქელებისთვის ერთმანეთთან საუბრობ. კი, ემიგრანტებს აუცილებლად მინდა რომ შევეხოთ, ძალიან ბევრი ემიგრანტი არქელი ყავს და ეს ჩვენთვის ძალიან საამაყოა და მადლობა მათ რომ უცხოეთში ყოფები ესე გვენდობიან ჩვენ და უცხოეთში ადამიანები არიან წასულები არიან იმისთვის რომ საქართველოში რო დაბრუნდებიან მათ კონდეთ სახლი ან მათ ახლობლებს შეუქმნათ ის კომფორტი რომ სახლი უყიდონ და ესეთი ადამიანი რო გენდობა მართლა ძალიან ღირებულია რა იქ შრომობს აი ყველაფერს დებს იმაში რომ რაღაცა შექმნას ქვეყანაში და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ, იმიტომ რომ მათი შრომა ორმაგად დასაფასებელია იმდენს შრომობენ, ეს ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და რაც თავარია თავისი ქვეყნიდან, თავისი ოჯახიდან შორს. აქედან გამომდინარე ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ ემიგრანტებისთვის განსაკუთრებული პირობები შევქმნათ წლის განმავლობაში. რამოდენიმე აქცია გავაკეთოთ, მათ შორის ვაკეთებთ ხოლმე ესეც ეგრეთ წოდებულ პრისეილებს, არა მხოლოდ ემიგრანტებისთვის, ყოველთვის და ეს ამხრივაც რეკორდული იყო ეს წელი ჩვენთვის, ერთ-ერთ პრისეილზე ერთი დღე გვაქვს ხოლმე განსაკუთრებული კონკრეტულ პროექტზე ფასდაკლება.
84 ბინა გაიყიდა, 84 ახალი არქელი ოჯახი შეიქმნა, რაც ასევე რეკორდული იყო არქისთვის და დარწმუნებულები ვართ ქვეყანაშიც ესეთი რომ კომპანიას ერთ დღეში 84 ბინა გაიყიდა, არ არსებობს ესეთი პრეცედენტი. ჩვენ დაგვჭა კიდევ ერთი თემა, რომელზეც უღონთ უკვე სიუჟეტით. და რომელიც ნაწილობრივ ვახსენეთ კიდეც, ახალი წელი ახლოვდებოდა, სულაც არ ნიშნავს, რომ ის რაც ახლა მანამდე შეგვიძლია დამშვიდობოთ. თუ ერთად უყურებთ სიუჟეტს. ერთად უყურებთ სიუჟეტს, ძალიანაც რომ არ დავტვირთოთ, ერთად ვნახავთ სიუჟეტს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მადლობა არქის გენერალურ დირექტორს მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო შეჯამებისთვის წლისა, სულ რამდენიმე წუთში ამ სიუჟეტთან ერთად ის ცალკეც ნახავთ ინტერვიუს შიო ხეცურიანთან BMG-ზე, ასე რომ დაგვეოდეთ. მანამდე კი სიუჟეტის თემა. ხო, გუშინ კომპანია არქი ძალიან ჩვეულებრივად საახალწლო განწყობა მისთვის ჩვეულებრივი პროცესით არქელების ზრუნვა პროექტის ფარგლებში კიდევ ერთი წარმატებული სპორტსმენისათვის შექმნა და შრომა ამ ფორმით დააფასა. კომპანიამ მსოფლიოს 7 გზის ჩემპიონს კლავჭიჩი ლევან საგინაშვილს არქი ისანის კომპლექსში ბინა აჩუქა. დანარჩენ ამბებზე ფილარმონიიდან უკვე სალმე ჭიპაშვილი მოგოყვება, რომელიც ამ დღესასწაულს ესწრებოდა. ჩვენ ახლა არქის ფილარმონიის ოფისში მოვედით, სადაც საახალწლო განწყობის სასამაღლებლად გამორჩეულ სტუმარს განსაკუთრებულ სიურპრიზს უმზადებენ. მოდით შევიდეთ არქის ოფისში და ერთად გავიგოთ, ვინ არის ამ სიურპრიზის ადრესატი. არქის საახალწლო სიურპრიზების მახეში ამჯერად მსოფლიო ჩემპიონი მკლავჭიდში ლევან საგინაშვილი აღმოჩნდა. ქართულ ხალხად წოდებულ სპორტსმენს დეველოპერულმა კომპანიამ არქი ისანის კომპლექსში ბინა აჩუქა. მოულოდნელი იყო ჩემთვის ესეთი სიურპრიზი, რა თქმა უნდა, ძალიან გახარებული ვარ. დიდი მადლობა არქს ესეთი დაფასებისთვის. ვიცი რომ ყოველთვის ეხმარება სპორტსმენებს და გამოხარული ვარ რომ ეს ამირჩი ეს ასე ვთქვათ და ვეცდები რომ ამავაში რა თქმა უნდა გავამართლო ასევე ის ავასები რაც ჩემზე გაცემული და კიდევ უფრო დიდი გამარჯვება მოუტანა ჩვენს ქვეყანას. ჭიდაობაში 6 მსოფლიო ჩემპიონის მერე ლევან საგინაშვილი მეშვიდე სპორტსმენია, რომელმაც არქის საცხოვრებელ კომპლექსში ბინა მიიღო. ქართულ ხალხს სიურპრიზი არქის ფილარმონიის ოფისში მოუწყვეს, სადაც ბინის გასაგები კიდევ ერთმა წარმატებულმა არქელმა, ლაშა ტალახაძემ, კომპანიის გენერალურ დირექტორთან ერთად გადასცა. წარმატება ზაზა ფაჩულიამაც მიულოცა. ფილარმონიის ოფისში კი თავი მოიკარეს ლევან საგინაშვილის გულშემატკივრებმაც. დღეს სასახაულო დღე გვაქვს არქიში, ქართველ საამაყო სპორტსმენს ლევან საგინაშვილს იგივე ხალხს გადავეცით ბინას აჩუქრათ, ვამაყოთ მისი წარმატებები, ჩვენ გვინდა მას კიდევ უფრო მეტი წარმატებები უსურვოთ. მადლობა გვინდა ლაშა ტალახაძეს გადაუხადოთ ამ ღონისძიებაში ჩართულობისთვის და ჩვენ არქი განვაგრძობთ კიდევ აქტიურად ქართული სპორტის და ჯანსაღი ცხოვრების ხარდაჭერას. ეს კიდევ დააფასეს ჩვენი უძლიერესი სპორტსმენი, ჩვენი ლევან საგინაშვილი, ეგრეთ წოდებული ხალხი და ძალიან დიდი მადლობა არქის კიდევ რადგან ერთ-ერთი სტიმულის მომცემი არის ეს ყველაფერი, როდესაც ჩვენ ქართული სპორტსმენები ჩამოვდივართ და ხვდებით რომ ეს გვაფასებენ და უყვარვართ ჩვენს გულშემატკივრებს, საზოგადოებას. არქი ქართული სპორტის განვითარებაში აქტიურად არის ჩართული. კომპანიის მოგების 5% სოციალურ პასუხისმგებლობას ხმარდება, რომლის ერთ-ერთი მიმართულება სწორედ ჯანსაღ ცხოვრების წესზე ზრუნვა და ქართული სპორტის მხარდაჭერაა. კომპანიამ ამჯერად ქართველი მკლავჭიდელის შრომა დააფასა და დღეიდან არქელების დიდ ოჯახს ლევან საგინაშვილიც შეუერთდა. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, ქართველი ხალხი მსოფლიოს უძლიერესი სპორტსმენია მკლავჭიდში, რომელმაც ყველაზე პრესტიჟულ ტურნირში ტოპ 8-ში იასპარეზა და დამსახურებული პირველი ადგილიც დაიკავა. 1,400,000 евро ევროკავშირის მხარდაჭერილი პროექტისათვის მერები ეკონომიკური ზრდისთვის თბილისი, გორი, ბოლნისი ამ სამ ქალაქში განხორციელებული პროექტის განვლით 2/3-ს ვაფასებთ რამდენიმე წუთში. ზვიად არჩევაძე ინიციატივის მერები ეკონომიკური ზრდისათვის კოორდინატორი საქართველოში და აზერბაიჯანში შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში.
სახელმწიფო საწარმოების მართვის ეფექტიანობის გაზრდის მიმართულებით რეფორმები გრძელდება მაქსიმალურად დავაჩქარებთ უმოქმედო სახელმწიფო საწარმოების პრივატიზების პროცესს, ასევე ჩვენი გეგმაა მაჟორიტარული წილის მფლობელებს შევთავაზოთ წილები იმ საწარმოებში, სადაც ჩვენ მინორიტარულ წილებს ვფლობთ, ამბობს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ეკატერინე მიქაბაძე. ჯანდაცვის სამინისტროს ამ დროისთვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში მხოლოდ კლინიკა გულთან 1,9 მილიონი ლარის დავალიანება აქვს. უშინოე BMG-სთან ჯანდაცვის სამინისტროს დავალიანებასთან დაკავშირებით უთხრეს, რომ კლინიკის მიმართ 3,800,000 დავალიანება აქვს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. ამასთან დაკავშირებით საქართველოს კარდიოლოგიის და ანგიოლოგიის ცენტრის ჰელსიკორის დირექტორმა მოგვაწოდა ინფორმაცია რუსტან ლაგულავამ. კომუნიკაცია შესაძლოა გარკვეულ ნაწილში ჯობდა ყოფილიყო უფრო მეტად აქტიური და ეს აქტიობა უკვე სახეზე ასეთ იყო პასუხი ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარისგან დიმიტრი ხუნდატისგან 520 დადგენილებასთან დაკავშირებით სამედიცინო სექტორთან ჯანდაცვის უწყების კომუნიკაციის შესახებ BMG-ის მიერ დასმულ კითხვაზე. უწყებათა შორის მე სამუშაო ჯგუფმა უმოკლეს დროში გადასაჭრელი პირველი რიგის ამოცანები განსაზღვრა. შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის მასშტაბით არასრულწლოვანთა სამმართველო ექნება მთავრობის ადმინისტრაცია ის ინფორმაციით ჯანდაცვის სამინისტრო შეიმუშავებს კონკრეტულ გეგმას სოციალურ-მუშაკების ნაკლებობის აღმოსაფხვრელად. საქართველოს მასშტაბით 2083 საჯარო სკოლიდან ფსიქოლოგი 103 სკოლას ყავს. IPN-ის მიერ გამოთხოვილი ინფორმაციით ქვეყნის მასშტაბით საჯარო სკოლებში ჯამში შტატიანი და შტატგარეშე 107 ფსიქოლოგია დასაქმებული, მათგან 34 შტატშია, 73 კი შტატგარეშეთ მუშაობს. თანაინვესტირების ფონდი მის მიერ განხორციელებული პროექტებიდან ნელ-ნელა გამოდის და რამდენიმე ობიექტს ყიდის. საინვესტიციო ფონდი პარტია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაშია. თანაინვესტირების ფონდი და მის ქვეშ არსებული ტურიზმის განვითარების ფონდი საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი უცხოელი ინვესტორია პირდაპირ ინვესტიციებშიც. უცხოელი, იმიტომ რომ კომპანია, რომელსაც თანაინვესტირების ფონდი ეკუთვნის, პანამაში ოფშორულ ზონაშია რეგისტრირებული და ის ბიძინა ივანიშვილის საკუთრება. 2013 წლიდან ფონდმა რამდენიმე მსხვილი პროექტი განახორციელა. თუმცა ახლა ფონდში ფიქრობენ, რომ მოვიდა დრო რამდენიმე პროექტიდან გავიდნენ. პროექტები, რომელთა გაყიდვასაც ფონდი უახლოეს მომავალში აპირებს, ეს არის გალერეა თბილისი და სასტუმრო პარაგრაფი შეკვეთილში. ოდნავ მოგვიანებით 2022-23 წლისათვის კი აქსის ტაუერსი, რომლის წილიც 39% არის ამ ფონდის საკუთრებაში, გალერეა თბილისის პროექტს, რომელიც პრაქტიკულად დასრულებული და თითქმის 100% არის დატვირთული, თანაინვესტირების ფონდი $130 მილიონ აფასებს და ცოტნე ებრალიძე BMG-სთან საუბარში ამბობს, რომ დაინტერესებული ინვესტორები უკვე არსებობენ ამ მიმართულებით, მათ შორის არიან როგორც ადგილობრივი, ისე უცხოური კომპანიები. პროექტიდან გამოსვლა ბიძინა ივანიშვილის კომპანია სასტუმრო პარაგრაფსაც სურს, მისი ფასი $60 მილიონ არის განსაზღვრული. ავის დროზე ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ამ პროექტებს ნებისმიერ სურვილს დაუთმობდა თვითღირებულებით და ცოტა ხნის წინ პროცენტაში თავაზებაც გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რომ შეკვეთილი სასტუმროს ერთად ნახევარ ფასში დაუთმობს და მანდაც არის ხოთშეს დაინტერესება, რამოდენიმე ინვესტორს ველაპარაკებით, დაიფარება თანაინვესტირების ფონდის მიერ აქსის ტაუერსისთვის მიცემული სესხი და ამის მერე ჩვენ რაღაცა პერიოდი დავრჩებით აქსის ტაუერსის მეწილეებად და უკვე ვარაუდობთ, რომ სადღაც 22 წლისთვის, 23 წლისთვის შევძლებთ, რომ ჩვენი წილი გავყიდოთ. გარდა იმისა, რომ თანაინვესტირების ფონდი ნელ-ნელა პროექტებიდან გადის და ასხვისებს, მას ასე ვთქვათ, აქვს მოქმედების ვადის უკვე ბოლო ეტაპიც. თანაინვესტირების ფონდი ამ ფორმით, ამ სტრუქტურით 2023 წელს აღარ იქნება. ფონდის ხელმძღვანელი ამასთან დაკავშირებითაც განმარტავს, რომ ეს ბუნებრივი პროცესია, როცა ესე თუ ის ფონდი გარკვეული ფულადი რესურსით და გეგმებით იქმნება და კონკრეტული დროის შემდეგ უკვე ახალ ეტაპზე გადადიან. ებრალიძე აღნიშნავს, რომ 2023 წლის შემდეგ თანაინვესტირების ფონდი შეიძლება რამდენიმე სხვადასხვა ფონდმა ან თანაინვესტირების ფონდი ორმა ჩაანაცვლოს. დასრულებული ან სამომავლო. შეიძლება მართველი კომპანია ფონდის ამ შემთხვევაში GCF პარტნიორები, რომელიც მართავს GCF-ის ფონდს, იგივე დარჩეს, მაგრამ შეიძლება გავაკეთოთ GCF 2, GCF 3, GCF 4. ასე შემდეგ, ანუ ფონდების რაოდენობაში მართველი კომპანია არ არის ხოლმე შეზღუდული, მაგრამ თვითონ ყოველ ფონდს თავისი კონკრეტული ამოცანები აქვს და კონკრეტული ვადა აქვს, რა ვადაშიც უნდა დახუროს ინვესტიციები.
სანამ თანაინვესტირების ფონდი არსებობს, მას პროექტებიც აქვს. მას შორის განსაკუთრებით აქტიური ამავე ორგანიზაციაში შემავალი ტურიზმის განვითარების ფონდი გახლავთ, რომელიც ძირითადად სწორედ სტუმარ-მასპინძლობის სექტორის განვითარებაზეა ორიენტირებული. ორი მსხვილი პროექტი, რომელსაც ამ დროისათვის ფონდი ახორციელებს, პანორამა თბილისი და განვიხურში მაღალი კლასის სასტუმროს მშენებლობა, რომელიც 2019 წელს უნდა გახსნილიყო, თუმცა ჯერ კიდევ დაზუსტების ეტაპზეა ეს პროექტი. პროექტი შეიცვალა, ზომებიც შემცირებულია, მისი სავარაუდო ღირებულება კი 20-25 მილიონი დოლარია. რაც შეეხება მეორე პროექტს, პანორამა თბილისს, თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელი ამბობს, რომ პროექტი 3 ნაწილისგან შედგება: სასტუმროებისგან, თავისუფლებისა და რეკლამეორის მოედანზე, ასევე სოლოკის მაღლობზე და უკვე მიმდინარე წლის შემოდგომიდან იგეგმება, რომ თავისუფლების მოედანზე მდებარე ობიექტმა ფუნქციონირება დაიწყოს. ეს იქნება მართლა ყველაზე გამორჩეული სასტუმრო მთელი ქალაქის მასშტაბით, იმიტომ რომ ამ კლასის სასტუმრო დღესდღეობით ქალაქში არ არის. ეს არ არის უბრალოდ 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო, ეს არის ეგრეთ წოდებული luxury კატეგორიის სასტუმრო. სახელით შესაბამისი აქვს, ანუ luxury collection ქვია ამ Marriott-ის ამ ბრენდს, რომლის ქვეშაც ფუნქციონირებს ეს სასტუმრო და აი მაინც წარმოგვიდგენია გქონდეთ იგივე კატეგორიის არის, როგორც თქვა, აი რის კალტონი. ფონდის პროექტებს შორის არის სოფლის მეურნეობის სექტორის ათბურებით ხილის ბაღები, ენერგეტიკა, სამრეწველო ინდუსტრია. ფონდში ამბობენ, რომ გასული წელი საკმაოდ აქტიური და წარმატებული იყო ამ მიმართულებით. ექსპლუატაციაში შევიდა ჰაიდელბერგ ცემენტის ახალი ქარხანა და დაგეგმილ მაჩვენებლებზეც გავიდა. ასევე ფონდის შვილობილმა კომპანიამ ლენტეხის პროექტის ერთობლივი განვითარების მიზნით ხელი მოაწერა ხელშეკრულებას სამხრეთ კორეულ კომპანიასთან. სოფლის მეურნეობის კუთხით შემიძლია იმაზე გავამახვილო ყურადღება, რომ სარეკორდოდ წარმატებული წელი იყო მოსავლიანობის მხრივ ჩვენთვის. მაგალითად, პლანტა გვაქვს ესეთი წარმოება, რომელსაც სასათბურო მეურნეობები აქვს და დაახლოებით 23% გააუმჯობესა მოსავლიანობა 1 კვადრატულ მეტრზე. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი წარმატება იყო კვარიჰესის პროექტზეც, სადაც თავის დროზე რაც გარკვეული ტექნიკური შეფერხებები იყო გვირაბის გაყვანის სამუშაოებში, მაგრამ დღეს უკვე ძალიან ცოტა არის დარჩენილი. საქსადის მონაცემებით 2019 წლის მესამე კვარტალში ენერგეტიკაში 39,746,800 დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია განხორციელებელი და ეს მაჩვენებელი გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 30,000 დოლარით ნაკლები არის. სამი კვარტლის ჯამური FTA ენერგეტიკაში 152,469,400 დოლარია. 2018 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს ეს 22%-ით აღემატება. BMG-მ საქსტატიდან მათი კომპანიის ჩამონათვალი გამოითხოვა, რომელიც მიმდინარე წლის სამ კვარტალში ენერგეტიკაში FTA-ის ფორმირებაში იღებდნენ მონაწილეობას. ეს კომპანიები უნდა წარმოგიდგინოთ, ოღონდ გაითვალისწინეთ, რომ არ არის, რა თქმა უნდა, თანმიმდევრობით CDD-ით და რეიტინგით დალაგებული მათი შესაბამისი წარმომადგენლობა. ამ რეიტინგში შედიან თელასი, Georgian Water and Power-ი, შეპს ყაზტრანსგაზ თბილისი, ენერგოპრო ჯორჯია, საქორგაზი, შეპს აღმოსავლეთის ენერგოკორპორაცია, შეპს აჭარ ენერჯი 2007, შეპს მტკვარი ჰოლდინგი, ნენსკრა ჰიდრო, ენერგოპრო ჯორჯიას გენერაცია და რაც შეეხება უკვე მესამე კვარტლის ინფორმაციას, აქ საქორგაზი, ენერგოპრო ჯორჯია გენერაცია და ყაზტრანსგაზ თბილისი აღარ გვხვდება, თუმცა ათეულში საქართველოს urban energy, ხრამი ჰესი 2 და clean energy სანავი თაის რენტი არის, რომლის ფილიალიც მოხდა ამ ჩამონათვალში. ყვარელში კი სასტუმრო კომპლექსის და თანამედროვე ხელოვნების გალერეის მშენებლობა დაისტარტა, რომლის საინვესტიციო ღირებულებაც 40 მილიონ ლარს აჭარბებს. პროექტს შეპს ინდეკო და შეპს ინვინო იწყებენ, ხოლო სამშენებლო სამუშაოებს კომპანია დანი კონსტრაქშენი ახორციელებს. გუშინ ადგილზე კომპანიების წარმომადგენლებმა კაფსულის ჩაგდების ცერემონიალი გამართეს. რა თქმა უნდა, ეს არ გამორჩებოდა ანუკა ჯოხაძეს, რომელიც პროექტის შესახებ უფრო მეტს ახლა სიუჟეტში მოგუყვება, რომლის სამშენებლო სამუშაოების დანი კონსტრაქშენმა უკვე დაიწყო და სწორედ ამ სიუჟეტში ვნახავთ ამ პროექტის შესახებ უფრო მეტ დეტალზე ინფორმაციას.
სრულად ჩადებულია. ყვარლის მუნიციპალიტეტში სასტუმრო კომპლექსისა და თანამედროვე ხელოვნების გალერეის მშენებლობას საფუძველი ოფიციალურად ჩაეყარა. პროექტი, რომლის საწყისი საინვესტიციო ღირებულებაც 40 მილიონი ლარია, 5 ვარსკვლავიან სასტუმროსთან ერთად ადგილზე ბუნებრივი ლანდშაფტის რეაბილიტაციას და მოწესრიგებას, ასევე თანამედროვე ხელოვნების გალერეის მშენებლობას გულისხმობს. პროექტი შეფესე ინდეკოსა და შეფესე ინვინოს ინვესტიციით ხორციელდება. ამ პროცესებში კი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი კომპანია Dani Constructions ერგო, რომელიც სამშენებლო ნაწილზეა პასუხისმგებელი. პროექტი არის საკმაოდ მოცულობითი 15000 კვადრატული არის სამშენებლო ფართი და იგეგმება რომ 8 თვეში მოხდეს პირველი ეტაპის დასრულება, რასაც მონოლითური კარკასის მშენებლობა ქვია. და 9 თვეში გეგმავთ რომ ეს პირველი ნაწილი ასე ვთქვათ დავასრულოთ. რა თქმა უნდა, ჩართულობა ჩვენი იქნება ამ პროექტში შემდეგ ეტაპებზეც, მაგრამ ამ ეტაპზე უშუალოდ აი ხა თქვენ რასაც ხედავთ სამშენებლო მოედანზე ქვაბულის სამუშაოები დასრულებულია და შესაბამისად უკვე შეუდგებით რკინაბეტონის სამუშაოებს. დასაქმებული იქნება დაახლოებით 60-დან 80 ადამიანამდე. სამშენებლო კომპანია Dani Construction ქართულ ბაზარს თავის მომსახურებას 2016 წლიდან სთავაზობს. მიუხედავად მცირე დროისა, კომპანიამ არაერთი რეგიონული მნიშვნელობის პროექტის შესრულება შეძლო. როგორც ყვარლის სასტუმროს ინვესტორები ამბობენ, გამოცხადებულ ტენდერში Dani Construction-მა ყველა იმ მოთხოვნის დაკმაყოფილება შეძლო, რომელიც დამკვეთებს ჰქონდათ. შესაბამისად, მათი თქმით, კომპანია პროექტის ყველა ეტაპზე აქტიურად იქნება ჩართული. Dani, მიუხედავად იმისა, რომ არის ახალგაზრდა კომპანია, სამშენებლო, ისინი კარგი გამოცდილებით გამორჩევიან. მათ დააკმაყოფილეს აბსოლუტურად ყველა პირობა, რომელიც იყო გათვალისწინებული ტენდერით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ფასსაც ჰქონდა მნიშვნელობა ამ შემთხვევაში და მათ გაწეულ, ასე ვთქვათ, წარსულში განხორციელებულ პროექტებს. მათ მოუწევთ ყველა რაც ჩამოთვალე ამ ყველა პროექტის შესრულება და არც თუ ისე ცოტა არის ეს პროექტი გათვალისწინებული ის სამშენებლო სამუშაოები, რომელიც აქ უნდა განხორციელდეს. როგორც Dani Construction-ში ამბობენ, ადგილზე სამშენებლო სამუშაოებში 80-მდე ადამიანი დასაქმდება. ეს კი რეგიონში სამუშაო ადგილების შექმნას ხელს შეუწყობს. ღონისძიებას კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად კახეთის გუბერნატორი ირაკლი ქადაგიშვილიც ესწრებოდა, რომელმაც ჩვენთან პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ეს კარგი სივრცე არის არა მარტო კარგი ჩამოსული დამსვენებლისათვის და ჩამოსული ადამიანისათვის, აქაურისთვის თუ უცხოელისთვის, არამედ რა თქმა უნდა აქ მომუშავე ადგილობრივი ადამიანებისათვის, იმიტომ რომ მაღალი ხარისხის მომსახურებების და სერვისის შექმნა იწვევს რა თქმა უნდა თვითონ დასაქმებული ადამიანის ცხოვრების ხარისხის ამაღლებას, უნარჩვევების ამაღლებას და რა თქმა უნდა ხელფასის შესაბამისი იქნება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანები, ადგილობრივები, რომლებიც აქ უკვე დასაქმდებიან მშენებლობის პროცესში და შემდგომ მთელი ამ ექსპლუატაციის პერიოდში, სადღაც აქ ალბათ 150-ზე მეტი ადამიანი დასაქმდება, იქნება ძალიან კარგი საშუალება დასაქმებასთან დაკავშირებით. Dani Construction-ი ადგილობრივ ბაზარზე კომპანიებს სამშენებლო სარემონტო სამუშაოების სრულ პაკეტს სთავაზობს. ამ დროისთვის კომპანიის ანგარიშზე როგორც სასტუმროები, ისე საცხოვრებელი სახლები, კლინიკები, ქარხნები და კვების ობიექტები ირიცხება. კომპანიის ხელწერა საქართველოს მასშტაბით არაერთ რეგიონში გვხვდება. მათ შორის Redison Collection წინანდალის საღონისძიებო დარბაზის მშენებლობა და სრული რემონტი, ასევე სადეგუსტაციო და ძველი დარბაზების რესტავრაცია, ხელოვნური ტბის და გარე ტერიტორიის კეთილმოწყობა. კახეთის რეგიონში კიდევ ერთი წარმატებული პროექტი, რომლის სარემონტო სამუშაოების ავტორიც Dani Construction-ია, პარკ ჰოტელ წინანდალია. როგორც კომპანიის მენეჯმენტი აანონსებს, მომავალში კახეთში კიდევ 2 სასტუმროს მშენებლობაც იგეგმება, რომლის ლოკაციებიც ყვარელი და სიღნაღი იქნება. ევროკავშირის მხარდაჭერით თბილისში, გორსა და ბოლნისში პროექტი მერები ეკონომიკური ზრდისათვის მიმდინარეობს, რომლის ბიუჯეტიც 1.400.000 ევროს შეადგენს. პროექტის მიზანი მუნიციპალიტეტების ეკონომიკური გაძლიერება და რეგიონში ახალი სამუშაო ადგილების შექმნა იყო. როგორია ამ პროექტის შედეგები 2019 წლის ბოლოსთვის, დეტალების მოსაკითხად ბოლნისსა და გორს თათია ჩაფიჩაძე და გიორგი ჟივიძე სტუმრობდნენ. ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს.
ბოლნისის სამიდან ერთ-ერთი მუნიციპალიტეტია, რომელმაც რეგიონის ეკონომიკური განვითარებისთვის ჯამურად 380,000 ევროს ოდენობის გრანტი მიიღო, საიდანაც 320,000 ევრო ევროკავშირმა, 60,000 კი მუნიციპალიტეტმა გამოყო. პროექტის დაწყებიდან 2 წლის თავზე ბოლნისის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ ჩატარდა რეგიონის პოტენციალის კვლევა, რომლის გათვალისწინებითაც ორი მიმართულება ტურიზმი და სოფლის მეურნეობის დარგები გამოიკვეთა. შესაბამისად, ერთობლივი ძალის ხმებით მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის მოეწყო აგროცენტრი, სადაც ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლებს სხვადასხვა ტიპის მომსახურების მიღება შეუძლიათ. პროექტის ერთ-ერთი მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ ბოლნისის მუნიციპალიტეტი იქცეს აგროცენტრად, რეგიონალურ აგროცენტრად და ჩამოვაყალიბოთ აქ რეგიონალური აგროლოჯისტიკური კვანძი. ერთ-ერთი ნაწილი პროექტის გახლავთ აგროცენტრის ჩამოყალიბებასთან ერთად მეღვინეებისთვის მობილური ხაზის, მობილური სერვისის მიწოდება, რომელიც მეღვინეებს დაეხმარება ღვინის ჩამოსვლის პროცესში, ღვინის გაფილტრაში, დაფასუებაში, შეფუთვაში და მის რეალიზაციაში. მომავალი წლიდან პროექტის ფარგლებში ადგილობრივ მწარმოებლებს საშუალება ექნებათ მიიღონ განათლება იმის შესახებ, თუ როგორ უნდა გახდეს მათი ნაწარმი ბაზარზე მოთხოვნადი, როგორ უნდა მოაგვარონ ფინანსური თუ იურიდიული საკითხები. პროექტის მართვის განყოფილებაში აცხადებენ, რომ რეგიონში ბიზნესის დაწყება და მის განვითარებაზე ზრუნვა უკვე შეინიშნება. ადგილზე ბიზნესები დაინტერესდნენ, იმ არეალში შეიძინონ სახლები და უკვე აქციონ ბიზნესებად მოაწყონ საოჯახო სასტუმროები და სხვადასხვა ტიპის ბიზნესები გააკეთონ ამ ადგილში. ასევე ამ პროგრამის ფარგლებში, რომელსაც ქვია მერები ეკონომიკური ზრდისთვის ფარგლებში, ბოლნისის მუნიციპალიტეტი აკეთებს ტრენინგებს მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის, მათი უნარების გასაუმჯობესებლად და ჩვენ დაგეგმილი გვაქვს გაისად იმ ფერმერების და საოჯახო სასტუმროების გადამზადება, რომლებიც რეალურად არიან ბიზნესში ჩართულები. მიღებული გრანტის ფარგლებში მეორე მიმართულებას რეგიონში ტურიზმის განვითარება წარმოადგენს. გასულ 2 წლიან პერიოდში ბოლნისის ერთ-ერთ ისტორიულ უბანში კატარინენ ფილდიში საგზაო ინფრასტრუქტურა და განათება მოეწყო. მომავალ წელს კი ფასადის მოპირკეთება იგეგმება. კატერინა ფილდის ისტორიული უბნის რეაბილიტაციის შედეგად იმედია, რომ მოხდება ამ უბნის შემდგომი რეაბილიტაცია და განვითარება და ეს უბანი გახდება ტურიზმის ერთ-ერთი ლოკაცია და ცენტრი. ეს პროექტი ითვალისწინებს პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებას. იქნება ეს კვლევა, თუ იქნება ეს სამუშაო აღდგენითი სამუშაოები, რომელიც კეთდება კატერინა ფილდის ერთ-ერთ წამყვან ქუჩაზე. თუ იქნება ეს აგროცენტრში დასაქმება, აქ დასაქმდება აუცილებლად ადგილობრივი მოსახლეობა. ევროკავშირის პროექტის ფარგლებში უპრეცედენტო 600,000 ევროს ოდენობის დაფინანსება მიიღო გორის მუნიციპალიტეტმა, რომელსაც ადგილობრივი მერიის დახმარებით კიდევ 95,000 евро დაემატა. გამოყოფილი ბიუჯეტით გორის ისტორიულ-ეთნოგრაფიულ მუზეუმში აშენდა ტრადიციული ქართული რეწვის სახელოსნო. რეაბილიტაცია ჩაუტარდა როგორც არსებულ ტურისტულ ობიექტებს, ასევე დაიგეგმა ახალი სკვერებისა და ცენტრების მოწყობაც. ქალაქში რეაბილიტირდა უკვე ერთი საკმაოდ დიდი სკვერი ლომჭაბუკის ქალაქის ცენტრში. ასევე რეაბილიტაცია ჩაუტარდა რუსთაველის მემორიალს. გარდა ამისა, აშენდა მოეწყო ახალი ბილიკი გორის ციხის გარშემო, რომელიც დააკავშირებს ძირითად ტურისტულ ობიექტებს ერთმანეთთან. ასევე უკვე ხსენებულ ლომჭაბუკის სკვერში უკვე დაწყებულია ახალი შენობის მშენებლობა, რომელიც თავის თავში გააერთიანებს ტურიზმის საინფორმაციო ცენტრს, ბარგის შესანახსაკანს, საკონფერენციო დარბაზს, სატრენინგო სამუშაო ოთახებს, რომელიც გამოყენებული იქნება, როგორც უკვე ვახსენებ, მცირე და საშუალო მეწარმეების კომპეტენციის ამაღლებისთვის. პროექტი ასევე ითვალისწინებს ტურიზმის სექტორში ჩართული ან დაინტერესებული პირებისთვის ტრეინინგების გავლას და ახალი მოდულების შექმნას. გორში ევროკავშირის პროექტის მნიშვნელობაზე ამახვილებენ ყურადღებას და აცხადებენ, რომ ეს შესაძლებლობები რეგიონში მნიშვნელოვან განვითარებას და ეკონომიკურ წინსვლას გამოიწვევს. ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქალაქისთვის ტურიზმი არის ერთ-ერთი შემოსავლის ერთ-ერთი მთავარი წყარო და გვინდა რომ ამის გაძლიერება მოახდინოთ ქალაქში, მით უმეტეს გორს და მთლიან შიდაქარts ამის პოტენციალი გააჩნია, რომ ტურიზმი განვითარდეს და საინტერესო ადგილი ვართ ამისთვის, რომ კიდევ თუ იქნება მსგავსი პროექტები, მუნიციპალიტეტი აქტიურად ჩაერთობა მასშიც და ძალიან დიდი სიამოვნებით მიიღებს მონაწილეობას, მით უმეტეს ახლა პირველი გრანტი იყო და ამ ხელა მასშტაბის გამოცდილება არ ჰქონდა, ახლა უკვე საკმაოდ დიდი გამოცდილება დაგვიგროვდა.
ევროკავშირის პროექტი ბოლნისის შემთხვევაში 2018-2021 წლებს მოიცავს. გორში კი მისი დასრულების ვადა 2020 წელს იწურება. სვიად არჩვაძე, ინიციატივის მერები ეკონომიკური ზრდისათვის კოორდინატორი საქართველოში და აზერბაიჯანში შემოგვიერთდა სტუდიაში და სწორედ ამ ინიციატივაზე და გეგმებზე ვაპირებთ საუბარს. მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან ერთად. მოდი დავიწყოთ ამ ინიციატივის და ამ პროექტის დღეს არსებულ სტატუს-კვოთი, განვლილი გზით და იმ დარჩენილი სამუშაოთი, რომელიც მას აქვს მომდევნო წლებში. ევროკავშირის ინიციატივა სპეციალურად არის შექმნილი აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებისთვის. იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტები უფრო აქტიური მოთამაშეები იყვნენ ადგილობრივი ეკონომიკის განვითარების და სამუშაო ადგილების შექმნის მიმართულებით. 2017 წელს დაიწყო ეს ინიციატივა. ხორციელდება, როგორც უკვე გითხარით, 6-ვე ქვეყანაში, აღმოსავლეთ პარტნიორების, ეს არის საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა, მოლდოვეთი და ბელარუსი. ჩვენ მუშაობთ მხოლოდ აქტიურ მუნიციპალიტეტებთან. ეს არ არის პროექტი, სადაც ყველას შეუძლია მიიღოს, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა ან თქვენ ამ გეოგრაფიას სრულად პარავთ, ზოგადად რა ჩამოთვალეთ? ამ შემთხვევაში მე ვარ კოორდინატორი, როგორც თქვენ ბრძანეთ ქვეყანაში, ჩემი კოლეგები მუშაობენ თითო ცალ-ცალკე ქვეყნის. ასეთი მიდგომა აქვს ამ შემთხვევაში ევროკავშირს და ბრიუსელს ამ შემთხვევაში. ახლა რაც შეეხება, ვთქვათ, გავლილ გზას, პირველი, როგორც გითხარით, ჩვენ მუშაობთ მხოლოდ აქტიურ მუნიციპალიტეტებთან. საქართველოში მოგეხსენებათ 64 მუნიციპალიტეტია საქართველოს მთავრობის კონტროლის ქვეშ და აქედან 46 მუნიციპალიტეტი არის ჩვენი წევრი. ეს არის 70%-იანი დაფარვა მუნიციპალიტეტების და მინდა გითხრათ, რომ ეს აჩვენებს არა მარტო იმას, რომ ჩვენ ასე ვთქვათ საინტერესოდ მუშაობთ, არამედ რამდენად აქტიურები არიან ქართული მუნიციპალიტეტები, რამდენად დაინტერესებული არიან იყვნენ ევროკავშირთან ერთად სხვადასხვა ინიციატივებში. ესეთი მაღალი დაფარვა არც ერთ ქვეყანას არ აქვს. ჩვენი წევრი არის ყველა დიდი ქალაქი საქართველოსი, ყველა თვითმმართველი ქალაქი საქართველოსი. ესეც მნიშვნელოვანი არის. რა არის განსაკუთრებით საინტერესო საქართველოს შემთხვევაში გარდა ამისა, ჩვენ ვეხმარებით მუნიციპალიტეტებს უმამზადონ ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების გეგმები. ყველა მერს, ვინც ხელი მოაწერა კლუბის წევრობას, აღებული აქვს ვალდებულება 12 თვის განმავლობაში მომზადოს ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების გეგმა და მინდა გითხრათ, რომ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში ჩავარდნა, ანუ ისეთი მუნიციპალიტეტი, ვინც უარს ამბობს, ხელი მოაწერა და მე აღარ აკეთებს ამ გეგმებს, ესეთი არ ყავს. გვაქვს რამდენიმე მუნიციპალიტეტი, ვინც დაგვიანებით ამზადებს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ 100%-დან 95% მუნიციპალიტეტების თვითონ ამზადებენ ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების გეგმებს. ესეც მნიშვნელოვანია, ვიცოდეთ თუ რა შესაძლებლობები არსებობს თვითონ მუნიციპალიტეტში. არ არის ისე, რომ იქ არ აყვავს ხალხი, ვისაც არ შეუძლია დოკუმენტის მომზადება. და ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ჩვენ არა მარტო ეხმარებით ამ გეგმის მომზადებაში, არამედ როგორც ჩვენ ვაფასებთ სამდივნო, ინიციატივის სამდივნო ამ გეგმებს, მე ვგზავნით სოფლიო ბანკის ექსპერტებს შესაფასებლად და მხოლოდ ამის შემდეგ ითვლება ის მიღებულად. მინდა გითხრათ, რომ აი იმ გეგმებიდან, რომელიც დღეს არის მომზადებული, 14 სოფლიო ბანკს აქვს შეფასებული როგორც excellence. საუკეთესო, როგორც საუკეთესო. დიახ, ოღონდ ეს არ ნიშნავს, რომ ისინი არიან საქართველოში საუკეთესოები, არამედ აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნების გეგმებს შორის არიან საუკეთესო. და ზოგიერთი მათგანი, არის best და ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი სამაგალითო არიან სხვა ქვეყნებისთვისაც, სხვა ქვეყნის მუნიციპალიტეტებისთვისაც. რა თქმა უნდა, ესენი არ არის იდეალური გეგმები, ჯერ კიდევ ბევრია შეგნით გასაუმჯობესებელი, მაგრამ ხაზი მინდა გაუსვა ამით იმ პოტენციალს, რომელიც არსებობს ჩვენ მუნიციპალიტეტებში. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ გეგმებზე დაყრდნობით მეორე კომპონენტი, რომელიც აქვს ამ ინიციატივას, გრანტები, აი ამ გეგმებზე დაყრდნობით მოხდება მეორე ამ გრანტების მიღება. დიახ. ეხლა თქვენ სიუჟეტში რაც იყო გადაცემა 3 მუნიციპალიტეტის შესახებ, ეს არის პირველი პრეცედენტი, როცა ევროკავშირმა პირდაპირ მუნიციპალიტეტებს კონკურსის საფუძველზე მისცა შესაძლებლობა თანხები მოეძიათ ადგილობრივი ეკონომიკური განვითარებისთვის და ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს არ არის თანხები გზებისთვის, წყლისთვის. რა თქმა უნდა, ეს ფული არის მათთვისაც გამოყენებული, მაგრამ ეს არის პირველ რიგში ბიზნესის ხელშემწყობი ინფრასტრუქტურის შესაქმნელად. და საკმაოდ მნიშვნელოვანია გორის მაგალითი, რომელმაც მაქსიმალური თანხა მიიღო ამ გრანტიდან 300.000-დან 600.000-მდე იყო ბიუჯეტი და გორმა მარტო მუნიციპალიტეტს ჰქონდა განაცხადი შეტანება და ეს დაფინანსება მიიღო. საინტერესო პროექტი აქვს ბოლნისის მუნიციპალიტეტს, რაზეც იყო საკმაოდ მრავალი კომპონენტი აქვს შიგნით და დიდ კამაც იწვევს ეს არ მინდა დაგიმალოთ, რამდენად მუნიციპალიტეტის კომპეტენცია, რასაც ისინი აკეთებენ, რომ მაგალითად შექმნეს ინფრასტრუქტურა, რომელიცაც ეხმარებიან ადგილობრივ მცირე მეწარმეებს, ხო?
ან შესაფუთი დანადგარები იყიდეს, რომ იქ იმათ შეფუთონ, ღვინო ჩამოასხან. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში საქართველოში იწევს კამათს, რამდენად ეს არის მუნიციპალიტეტის საქმე ხო არ ვიჭრებით ბიზნესის საქმეში, მაგრამ არის მეორე მომენტი, რომ თუ ბიზნესი ამას არ აკეთებს, ხო? მაშინ ვინ უნდა გააკეთოს ეს? და ეს მინდა გითხრათ, რომ არ არის ბოლნისი გამონაკლისი. უკრაინაში ჩვენმა კოლეგებმა მიიღეს დაფინანსება თაფლის წარმოების ხელშესაწყობად. თაფლის შემრევი, თაფლის ჩამოსასხმელი ხაზი აქვთ ევროკავშირის დაფინანსებით მუნიციპალიტეტებს მიღებული. თუ იქ შეიძლება ევროკავშირის დაფინანსებით აკეთო, რატო ჩვენთან არ შეიძლება? მაგალითად, ჩვენი კოლეგა იყო ბოლნისში, ჩვენ სხვადასხვა ფორუმებს და შეხვედრებს ვატარებთ, სადაც მონაწილეობენ ჩვენი მუნიციპალიტეტები, იყო ჩვენი კოლეგა მოლდოვეთის ერთ-ერთი მერი ჩამოსული, რომელმაც დაფინანსება მიიღო რისთვის? თქვა, რომ ჩვენ ვართ ვაშლის დიდი მწარმოებელი მუნიციპალიტეტი, ხალხი ვერ ამუშავებდა ამ ვაშლს და ვაშლის გადამამუშავებელი ხაზი იყიდეს. ჩვენ საწარმოებენ, ჩვენ საწური მიიყიდეს და ჩამოსასხმელი ხაზი. თუ ეს შეიძლება იქ გააკეთოს მუნიციპალიტეტმა, რატო არ შეიძლება აქ აკეთოს? რა თქმა უნდა, აქ არ არის იმაზე წარმოება საუბარი, რომ თვითონ რომელიმე მუნიციპალიტეტმა თვითონ დაიწყოს წვენის წარმოება, ხო? აქ არის სისტემის შექმნაზე. ზუსტად ეს შეკითხვა მქონდა მეც ამ ჩვენ კოლეგებთან და თქვეს, რომ ისინი მართვაში გადასცემენ ამ შექმნილ საწარმოებს. ეს მიდგომა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უკვე მომავალი წლიდან, როგორც გითხარ, როგორც თქვენ თვითონ ვაბრძანეთ, ეს არის ინიციატივა, ევროკავშირის ინიციატივა დროში არ მთავრდება ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ არის დაინტერესება მუნიციპალიტეტების მხრიდან და აი მომავალ წელს უკვე დაიწყება, უკვე აშკარა გახდება ახალი კომპონენტი, უბრალოდ გაგრძელება, გამოცხადდება ამ ინიციატივის და 20 მილიონი ევრო იქნება ბიუჯეტი. და იქნება ისევ ესეთი დიდი გრანტები. და პრინციპი დაფარვის ამ გრანტების ბენეფიციარი, პოტენციური ბენეფიციარებისთვის ანალოგიურია? ანალოგიურია. ისინი აუცილებლად უნდა იყვნენ ჩვენი კლუბის წევრები, აუცილებლად უნდა ქონდეთ გეგმა მომზადებული, აუცილებლად უნდა ქონდეთ შეფასებული მსოფლიო ბანკის მიერ დადებითად და აუცილებლად უნდა ქონდეთ შესრულებული ის გეგმა. ჩვენი გეგმები არის სამოქმედო გეგმები, არის 2 წლიანი. ამ თქვენი კლუბის წევრებიდან ახალი მუნიციპალიტეტი შეიძლება გამოჩნდეს გარდა გორისა, ბოლნისა და თბილისისა, რომლებიც წელს იყვნენ ესე აქტიურები თუ მხოლოდ ამ მიმდინარეებს გაგრძელების შესაძლებელია? ითქვა თქვენ სიუჟეტში, რომ ამ მუნიციპალიტეტებმა 2018 წელს მიიღეს ეს გრანტი. ეხლა ახალი გრანტი იქნება და შესაძლებლობა მათი perception-ზე. კი ბატონო, მათაც და სხვებსაც, აი 46 მუნიციპალიტეტი. 46, ვინც არის თქვენი კლუბის წევრი? საქართველოში, ვინც არის ჩვენი კლუბის წევრი, ყველას ექნება საშუალება მიიღოს ესეთი დიდი გრანტიც და პატარა გრანტებიც გვექნება. შეჯამებისთვის მიღმა ხარისხისა, რაც თქვენ ბრძანეთ, რომელიც ეს რამდენიმე შრიდა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციით ფასდება. ბატონ ზვიად, როგორ უყურებთ ზოგადად თვითონ წელსაც 2019-ს, რამდენად იყო ზრდა? აქ არ არის მხოლოდ წევრებზე საუბარი, ქვეყანა თავის ინდიკაციას უნდა იძლეოდეს სხვადასხვა ტიპის დაინტერესებით და აზერბაიჯანის ნაწილიც ძალიან მაინტერესებს. ის ასევე თქვენს ქვეშ არის ამ შემთხვევაში ამ ინიციატივის ფარგლებში. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არ ვცდილობთ მოვიზიდოთ წევრები. ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ ინფორმაცია გავავრცელოთ, აუხსნათ ის შესაძლებლობები, რასაც ევროკავშირი იძლევა, მაგრამ და მე ნებაყოფლობით იღებს ისინი გადადებით. აზერბაიჯანზე გეტყვით, სამწუხაროდ იქ ბიუროკრატიული მექანიზმების გამო, რომელიც ქვეყანაში არსებობს, საკმაოდ გაჭირდა კომუნიკაცია. ძალიან კარგი კომუნიკაცია გვაქვს დელეგაციასთან, იქ ევროკავშირის, გვაქვს კარგი კომუნიკაცია იუსტიციის სამინისტროსთან, მაგრამ აი შემდეგი ნაბიჯი, რომ მათი საშუალებით გავიდეთ უკვე მუნიციპალიტეტებთან, ესეთი შესაძლებლობა არ გვაქვს და ჭირს, იმიტომ რომ ერთ სამინისტროს უნდა მივწეროთ, მე იმაში ათანხმოს სხვასთან, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ეს მესამე წელს არის ძალიან დიდი ზრდა, სამმაგი ზრდა არის წევრების. ხა თუ კითხავთ თავიდან რამდენი იყო, ცოტა იყო, ხო 3 იყო და დღეს უკვე 10-ს გადააჭარბა, 14 წევრი ყავს უკვე, მაგრამ ეს იმდენად დიდია. იმის ფონზე რომ ეს ჩვენ ვართ ანალოგი Covenant of Mayors, ესეთი ინიციატივა ევროკავშირის, რომლის ფარგლებშიც მუნიციპალიტეტები, ადგილობრივი ხელისუფლება, ვალდებულებას იღებენ შეამცირონ CO. იქ ის ინიციატივა მუშაობს ძალიან დიდი ხანია ჩვენთან. ის ლოკალური მომოცანისთვის კონკრეტულად შეფერდა. და იქ ჩვენი კოლეგები, იქაც საქართველოსდან იფარება, აქტიურები არიან ძალიან. არა, იქ ასეთი დიდი დაინტერესება არ გამოუწვევია ამ ინიციატივას, მაგრამ აი რატომღაც მოხდა ესე და ბევრი წევრი შემოგვიერთდა. იმედი მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ წევრების რაოდენობას არ ვთვლით, იმიტომ რომ ყავს ესეთი ქვეყნები, სადაც ძალიან ბევრი წევრები არიან და მე გეგმას აღარ ამზადებ.
იმედი მაქვს, რომ ისინი შეძლებენ ჩვენი დახმარებით გეგმების მომზადება. მე წარმატებულ 2020-ს გისურვებ და დიდი იმედი მაქვს, რომ წლის დასაწყისშივე გნახავთ ამ თემებზე სასაუბროთ კიდევ. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ გარდა იმისა, რაც გითხარით, ჩვენ გვაქვს სექტორული მიმართულებები, მაგალითად მე ვარ ღვინის ინდუსტრიის ხელშემწყობი თემატური ჯგუფის ხელმძღვანელი და საკმაოდ საინტერესო თემა აღმოჩნდა, რომ მეგონა რომ რა საჭირო იყო ხო ამ ეს თემატური ჯგუფი საქართველოში განსაკუთრებით აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენთანაც სომხეთშიც, მოლდოვეთშიც, რომლებიც არიან ასე ვთქვათ, ძალიან აქტიურები ღვინისთან მიმართულებით, მუნიციპალიტეტის როლი არის 0 ფაქტიურად ღვინის ინდუსტრიის ხელშეწყობის და ეს არის ფაქტიურად ტურიზმამდე დასული. იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს საკმაოდ აქტიური ნაბიჯები გვექნება ამ მიმართულებით გადადგმული და მექნება საშუალება თქვენ და თქვენს მაყურებელს. მადლობა ზვიად არჩევაძეს, ინიციატივის მერები ეკონომიკური ზრდისთვის კოორდინატორი საქართველოსა და ასევე აზერბაიჯანში. და სხვა შორის როგორც გოგო მელიქიძემ საქმიანი დილის ეთერში რამდენიმე დღის წინ აღნიშნა საფონდო ბიუჯეტისთვის 2019 სუპერ წარმატებული იყო. ბლუმბერგმა სხვადასხვა ქვეყნის 10 საინვესტიციო ფონდის პროცენტული ამონაგების რეიტინგით შეადგინა, შენ ხარ ჩემი ბატონი და სინგაპურის წარმომადგენლობა იქაც უდაო ლიდერია. რეიტინგზე და თავად ასევე სხვადასხვა ჰედჯ ფონდების საქმიანობაზე ჩვენმა ჟურნალისტებმა ლევან თაღიაშვილმა და მარიამ ადამიანმა იზრუნეს, იმუშავეს, იშრომეს და ისინი შემოგვერთებიან ახლა უკვე საქმიანი დილის ეთერით. დილა მშვიდობის მეგობრებო. აბა წარმატებულ ეთერს გისურვებთ და გისმენთ ყურადღებით მორიგი რეიტინგი თქვენგან საქმიანების მაყურებელს. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ პირველ ადგილზე რეიტინგში 300%-იანი ამონაგებით სინგაპურული ჰედჯ ფონდი Vanda Global Fund-ი გავიდა, რომლის საწყისი კაპიტალიც 24 მილიონი დოლარი იყო და ბატონმა ჩონგმა, რომელიც მისი დამფუძნებელია, ეს ამბავი მეგობრებთან და ოჯახთან ერთად დაიწყო. სინგაპურის შორსაა ნიუ-იორკისა და ლონდონის ცათამბჯენების რაოდენობასა და მასშტაბებთან, თუმცა ფაქტია, რომ სოფლიოს ერთ-ერთმა ფინანსურმა ცენტრმა ძალიან კარგი პერფორმანსი აჩვენა და თუ რატომ, ამას მე და მარიამე უფრო დეტალურად გეტყვით. ლევან, როგორც Bloomberg-ი წერს, სინგაპურის ასეთი ეკონომიკური წარმატება ცოტა უცნაურია იმ დროს, როდესაც ინვესტორთა უმრავლესობა მაღალი გადასახადებისა და დაბალი პროცენტების გამო ქვეყანაში დიდი რაოდენობით ფულის დაბანდებას კითხვის ნიშნის გვაშაყენებს, თუმცა მიუხედავად ამისა, სინგაპურში საინვესტიციო ფონდების პროცენტული ამონაგები მიმდინარე წლის განმავლობაში 9.4%-ია, რაც აღემატება აზიისა და ევროპის საშუალოს, რომელთა რაოდენობა 7.6% და 6%-ია. ხოლო ამერიკის შემთხვევაში ეს მაჩვენებელი 7.6%-ს უტოლდება და საინტერესოა ლევან რით ხსნიან ექსპერტები ამ ფაქტს. მარიამ, ამ ყველაფერს რამდენიმე ძირითადი ფაქტორი განაპირობებს. პირველი, როგორც გამოცემა წერს, მდიდარი და ბრწყალებში გიჟი ადამიანები არიან, რომლებიც საკუთარ თავზე ძალიან დიდ რისკებს იღებენ და ხშირად ამ ყველაფერს მილიონებიც მოაქვს. ჩვენს მაყურებელს შეხსენება არ სჭირდება, რომ სინგაპური ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანაა, თუმცა საკმაოდ პატარა საფონდო ბიუჯეტი აქვს სხვა სახელმწიფოებთან შედარებით. ჩრდილოეთ ამერიკაში აქტივების ჯამური რაოდენობა 1.6 ტრილიონი დოლარია, ევროპაში თითქმის 9 ტრილიონი, სინგაპურში კი მხოლოდ 50 მილიარდი დოლარის აქტივებს აქვს თავი მოყრილი და როგორც ჩანს, ინვესტორებს უფრო უმარტივდებათ მცირე მასშტაბებში რისკის გაწევა. მოდი ლევან, ახლა უკვე საინვესტიციო ფონდების რეიტინგს გადავხედოთ, რომლის პირველ 6 ადგილს სინგაპურისა და ამერიკის შეერთებული შტატების ჰედჯ ფონდები იკავებენ, რადგან მათთვის 2019 წელი, როგორც ჩანს, ძალიან წარმატებული აღმოჩნდა, როგორც დასაწყისში ვთქვით, ყველა ძირითადი ინდექსი გაზრდილია, რასაც კარგი ეკონომიკური მაჩვენებლებიც ემატება და როგორც ექსპერტები ამბობენ, ამერიკის შეერთებულ შტატებს ასეთი კარგი წელი დიდი ხანია არ ქონია. მხოლოდ გასულ კვირას რომ შევხედოთ Dow Jones-ის ინდექსი 1.1%-ით გაიზარდა, წლის მანძილზე კი ზრდა 22%-ს უტოლდება, S&P-ის ინდექსი კვირის ჭრილში 1.6%-ით ამომატებული, წლის ჭრილში კი 28%-იანი მატება ჰქონდა, რაც შეეხება Nasdaq-ს წლიურად 34.9%-ით გაზრდილი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამერიკამ 2019 წლის მანძილზე განსაკუთრებულად კარგი შედეგი აჩვენა. ამ ყველაფერს სავაჭრო ომის პირველი ფაზის წარმატებით დასრულებაც ემატება, მიუხედავად იმისა, რომ ხელშეკრულება იანვარში დაიდება. ნამდვილად ასეა. პირველ, მეოთხე და მეექვსე ადგილებს სინგაპურის ჰედჯ ფონდები იკავებენ, როგორც წეგან ვახსენეთ, მათი ამონაგები თითქმის 303, 113 და 90%-ია, რაც იმას ნიშნავს, რომ თითქმის გააორმაგეს საკუთარი კაპიტალი და ძალიან წარმატებულად დაასრულეს წელი. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს აქტივები მაღალი ვოლატილობით გამოირჩევა და წელს, როგორც მარიამ აღნიშნა, საფონდო ბიუჯეტისთვის ძალიან კარგი წელი იყო და ამ ხელაზრდაც აქედან გამომდინარეობს, წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება
და საპირისპირო სურათი მიგოღო და ამ ხელა რიცხვები წაგების აღმნიშვნელი ყოფილიყო. და hedge ფონდების რეიტინგში მე-7 პოზიციაზე დასახელებული კანადაც ცალკე უნდა აღვნიშნოთ მისი საინვესტიციო ფონდების, რომლის პროცენტული ამონაგები 87.7%-ია. ეს არის ქვეყანა, რომელიც ეკონომიკურ ზრდას ძირითადად ემიგრანტები უზრუნველყოფენ, განსაკუთრებით კი ინოვაციურ სფეროში. თუ კი რეიტინგებს გადავხედავთ, კანადის ეკონომიკა გლობალურად მე-11-ია, ხოლო მსყიდველობითი უნარით მე-15. გარდა ამისა, სხვა განვითარებული ქვეყნების მსგავსად კანადის ეკონომიკის მთავარი ძრავა მომსახურების სექტორია, სადაც კანადელი მუშახელის მე-13-ია დასაქმებული. ქვეყნის ეკონომიკა ასევე დიდწილადაა დამოკიდებული ორ სატყეო და ნავთობის ინდუსტრიაზე, ასე რომ ინვესტორებს აინტერესებთ ეს ქვეყანა, თუმცა მაინც ბლუმბერგის ინფორმაციით მას სინგაპური და ამერიკის შეერთებული შტატები და მათი hedge ფონდები უსწრებენ. მადლობა მარიამს და ლევანს, ძალიან საინტერესო მიმოხილვისათვის. ჩვენ კი საქმიანი დილის ეთერში უკვე შემდეგი სტუმრიანობისათვის ვიმზადებით 1,129,274 ამოცლობის თანხას მოიგებს საქართველოს ეროვნულ ლოტარეის ჯეკპოტის მოგების შემთხვევაში ნებისმიერ, ვისაც გაუმართლებს. წინა საახალწლო შესაძლო ჯადოსნობის ამბებზე უნდა მოგიყვეთ რეკლამის შემდეგ ნინო პოჭებსკაია, საქართველოს ეროვნული ლოტარეის მარკეტინგის და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და თათია თოფურია, ეროვნული ლოტარეის PR მენეჯერი გვერდებიან პირდაპირ ეთერში დაგვალოდეთ. ახალწამდე სულ რაღაც 3 დღეა დარჩენ, თუ საჩუქარი ჯერ კიდევ არ შეგირჩევია და არჩევას სუნამოზე გეგმავთ გააკეთოთ, ვულებოს თქვენთვის საინტერესო ფასდაგრებები აქვს, რომელიც თითქმის სრული ასორტიმენტით იქნება წარმოდგენილი. ანუ კეჯოხაძე სტუმრობდა ვულებოს, მოიკითხა სიახლეები და სიუჟეტი მოგუწოდა. ვულევუ ის ადგილია, სადაც წინა საახალწლო პერიოდში არაერთ ადამიანს წააწყდებით, რომლებიც სხვადასხვა ბრენდული სუნამოების სურნელში საუკეთესოს ამორჩევას ცდილობენ. ფიქრობენ ადრესატზე და ისეთ სუნამოს არჩევენ, რომელიც მის გემოვნებას საუკეთესოდ ერგება. მაღაზიებში ფუსფუსი ჯერ კიდევ დეკემბრის დასაწყისიდან დაიწყო. მაშინ, როცა ვულევუმ თავის მაღაზიათა ქსელში წარმოდგენილი პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე 50%-მდე ფასდაგლება დააწესა. თუმცა ამის პარალელურად ჯერი სხვა. დამატებით ბონუს ფასდაგლებებზე მიდგა, რომლითაც სარგებლობა უკვე შეგიძლიათ. არსებულ 50%-მდე ფასდაკლებაზე დღეიდან 5-10% კიდევ ბონუსად ემატება. თითქმის სრულ ასორტიმენტზე ვრცელდება ეს, რამდენიმე ბრენდია გამონაკლისი, ამიტომ შემიძლია თამამად ვთქვა, რომ მთელ მაღაზიაში არის ეს ყველაფერი და ყოველ მეორე შენაძენზე 50%-იანი ფასდაკლება, აქაც უზარმაზარი სპექტრია არჩევანის. ვულევუს ჭავჭავაძის ფილიალში კომპანიის PR მენეჯერმა ნინო ნუდიამ გვიმასპინძლა და ის პროდუქცია დაგვეთვალიერებინა, რომელიც ვულევუს მომხმარებლებში განსაკუთრებული მოწონებითა და დიდი მოთხოვნით გამოირჩევა. საახალწლო დღეებში ამ პროდუქციაზეც იმოქმედებს ფასდაკლება. ექსკლუზიურ ბრენდებს შორისაა გერლენი და ვან კლიფის სუნამოების ხაზი. არის რაღაცა პროდუქტები, რომელიც დაუშვათ მარტო ვულევუშია და კიდევ არის ისეთი ექსკლუზიური პროდუქტები, რომელიც მხოლოდ რამოდენიმე ვულევუშია. ესეთი არის დაუშვათ აი ვან კლიფ და არპელი, გერლენი, რომელიც გახსჩვენეთ ეს ლამეზონიც და ეს დაუშვათ ვან კლიფ არპელის ეს კოლექცია არის მხოლოდ აქ ჭავჭავაძის ვულევუში და პეკინის 17-ში მდებარე ვულევუში. სულ რამოდენიმე კვირაა, რაც არის ჩვენ თაროებზე. მისი შემადგენლობა არის მართლა collection extraordinary ესე წერია. მართლა ექსტრაორდინარული შემადგენლობა თითოეულ მათგანს და ძალიან განსხვავებული.
ბრენდულ სუნამოებთან ერთად შევიხედეთ შედარებით დაბალ ბიუჯეტურ პარფიუმებშიც, სადაც წინა საახალწლოდ საჩუქრების ფართო არჩევანი დაგვხდა. არც ბავშვები დავიწყებია ვულევუს, შესაბამისად აქ არც მათთვის განკუთვნილი პროდუქციის შეძენა გაგიჭირდებათ. წინა საახალწლოდ სახლში ვისაც მოუწევს ყოფნა, ფუმფულა წინდებთან ერთად შეუძლია რომ შეიძინოს. მე მგონი სასაჩუქრეთ იდეალური ვერსიებია. აქედან მხარე არის ბავშვებისთვის საოცნებო ადგილი, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, Frozen-ის და Unicorn-ის, ესე ვთქვათ, ნაკრებებიდან დაწყებული, Lion King-იც ყავს, Mickey და Minnie Mouse-ები ყავს, Spider-Man-ი ყავს, რა ვიცი, და გოგოები ვისაც უყვარს გაპრანჭვა, თავისი რაღაცა გლითერები მოყვება, სარკეები, რაღაც სხვადასხვა აქსესუარები, რომლითაც შეუძლიათ რომ გაილამაზონ და გაიმხიარულონ თავისი ახალი წელი. ახალი წლის დადგომამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება. ამ დღისთვის კი ყველა განსაკუთრებულად ემზადება. ვულევუს მაღაზიათა ქსელში სუნამოებთან და თავის მოვლის საშუალებებთან ერთად ბრენდული კოსმეტიკის შეძენასაც შეძლებთ. ფასდაკლებები კი ვულევუს ფილიალებში 31 დეკემბრის ჩათვლით იმოქმედებს. თუმცა ვულევუში უკვე აანონსებენ სიახლეებსაც და ჩვენი ეთერის საშუალებით თავიანთ მომხმარებელს 2020 წელს კიდევ არაერთ სიურპრიზს პირდებიან. იქი მერჩენა ჩემი ზუზვა ყოლოდა სტუდიაში, მაგრამ აი ეს ხო დისტანციაზე ულუსავ მას, ულევუს არჩეულებრივ მესვეურებს და წარმატებულ 2020 წელს უსურვებ. ჩვენ ვაგრძელებთ ამ ბლოკში კომპანიების საქმიანობის არამხოლოდ შეჯამებას, არამედ ვადგეგმებზე საუბარს. გარკვეული მონაგარი კომპანიას, ერთ-ერთ კომპანიასთან მიმართებაში მე უკვე მაქვს. ეს არის საკმაოდ შთამბეჭდავი სტატისტიკა. 27 მილიონ ლარამდე არის გაცემული მოგება და ასევე ამას პორტფოლიოში ახლავს თან არაერთი სოციალური პროექტი. ეს არის საქართველოს ეროვნულ ლოტარიაში ჩართულთა მხოლოდ ამ წლის მონაგარი, მე ვსაუბრობ 2019 წელზე. და კომპანია საქმიანი დილაში ჩვენ ვთხოვეთ რომ მოეხერხებინათ და მოკლედ, მაგრამ მაინც შეგვეჯამებინა 2019 წლის შედეგები, მაგრამ მნიშვნელოვანია ვისაუბროთ 2020-ზე, რადგან კომპანიის მესვეურები უკვე ღიად აანონსებენ გარკვეულ ბიზნესის გაფართოებასაც. ამ მოლოდინება მხოლოდ გაგვიმძაფრა სრული, რომ გვესაუბრა ამ გეგმებზე ლოტარიის კომპანიის სოციალური პროექტების მიმართულებით და ასევე ბიზნესის განვითარების კუთხით. მოკლედ სტუდიაში სასაუბროთ ეროვნული ლოტარიის კომპანიის წარმომადგენლები მოვიწვიეთ, ნინო პოდრჟევსკაია, კომპანიის მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და თათია თოფურია, საქართველოს ეროვნული ლოტარიის PR მენეჯერი. არ შეშლია მისამართი, დღესაც დილის გადაცემაშია, არის ჩვენთან ერთად ორთავე და მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. თათია, ნინო. დილამშვიდობისა, ჩვენც გვიხარია, მოხარულები ვართ. გილოცავთ დამდეგ ახალ წელს, ჩვენს მაყურებელსაც, ჩვენს მომხმარებელსაც და ვუსურვებთ იღბლიან წელს, ბევრ სიახლეს, ბევრ სიხარულს და ბევრ მოგებას, რა თქმა უნდა. ჯამში შეგვიძლია თუ არა თქმა, რომ 2019 წელი ძალიან მოკლე შეჯამების კუთხით კომპანიისთვის მაინც შედგა როგორც გარდამავალი თავისი ყველაფრის შედეგები და შემდგომ უკვე მინდა საუბარი რამაც ძირითადი ინტერესი გამიჩინა ასე შემთხვევაში 2020-ის გეგმებზე. რა თქმა უნდა 2019 წელს ჩვენ ვასრულებთ გარკვეული შთამბეჭდავი მონაცემებით, კონკრეტულად 27 მილიონი ლარის მოგებით, რომელიც აღნიშნავს, რომ 2019 წლის განმავლობაში გავეცით ჩვენს მომხმარებელზე და მას შემდეგ რაც პლუს დამატებით მას შემდეგ რაც ოპერირებთ ბაზარზე. აქედან მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ვართ სოციალური პროექტი, სოციალური კომპანია და ჩვენთან შემოსული თითოეული ლარიდან ერთი თეთრი მიედინება სოციალური პროექტების მიმართულებით. დაწვრილებით სოციალურ პროექტებზე ისაუბრებს თათია, იმიტომ რომ თათია აქტიურად ჩართული ამ მიმართულებით. მე კი ვიტყვი, რომ ჩვენ ვართ კეთილი კომპანია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მათემატიკა ზუსტი მეცნიერება და ჩვენ ციფრებით ვსაუბრობთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით და 27 მილიონი გაცემული მოგება და კიდევ დამატებით ძალიან ბევრი სოციალურად განხორციელებული პროექტი, ამაზე ნათლად და ცალსახად მეტყველებს. ნინოს ნათქვამი ეს ერთი თეთრი, ეს არის რაღაც გაწერილი? არა, ეს არ არის ერთი თეთრი, ეს არის გაყიდული ბილეტი და შემოსული. ხო, ხახის გარკვეული ნაწილი, ანუ
თითოეული ვერ იტყვირო თეთრია, არა, ესე ვერ იტყვირო. ერთი ლარიდან მიდის სოციალური პროექტების გამო. და ეს არის დაგეგმილი გაწერილი ხარჯებში ბუღალტერიაში ყველაფერი. კი, და რაც თავარია ჩვენ არ გვყავს რაღაცა ერთი კონკრეტული, თქვათ, ვიწრო სეგმენტი, ვისაც ვეხმარებით. ეს არის ძალიან ბევრი ფართო ძალიან ეს არის სოციალურად დაუცველი ოჯახები, ჩვენ გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული საქველმოქმედო ფონდთან, მათ ბენეფიციარებს ვეხმარებით, ეს არის ახალგაზრდა ნიჭიერი თაობის ხელშეწყობა, მოხუცთა თავშესაფრების, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული ფორმით დახმარება მხარდაჭერა, ეს არის განათლების სფეროში განხორციელებული პროექტები, სპორტის მიმართულებით, ანუ ყველა სფეროს მოვიცავთ. როგორ არჩევთ ამ შემთხვევაში თქვენს ბენეფიციარებს, ასე ვთქვათ, ეს წლის დასაწყისში გეგმადგება, ვინ არის ინფორმაციის, ვთქვათ, თქვენამდე მომტანი, თქვენ როგორ აი როგორც აღნიშნე, ჩვენ გვაქვს ეს მემორანდუმი გაფორმებული ამ საქველმოქმედო ფონდთან, ეს გახლავთ საქველმოქმედო ფონდი მომავლის გზა და ასევე გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული მრავალშვილიან დედათა ორგანიზაციასთან. ანუ მათ ბენეფიციარებს ხო ვეხმარებით და არის კიდევ კომპანიაში შემოსული წერილები და ყოველთვის ვცდილობთ რომ რეაგირება, რა თქმა უნდა, მოვახდინოთ, ანუ ვცდილობთ მაქსიმალურად დავეხმაროთ ყველა იმ ადამიანს, ვისაც ჩვენი დახმარება მართლა ყველაზე მეტად სჭირდება. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრია გაჭირვებული ადამიანი და სოციალურად შეჭირვებული ოჯახი. იგივე იყო ვიყავით ცოტა ხნის წინ მაშინ რა ქვია ერთ-ერთ ბავშვთა სახლში სადაც ცხოვრობენ უფრო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებიც და ანუ ამ ხრივ თქვათ რომ თქვათ ერთი მიმართულებით მივდივართ და ვეხმარებით არა მრავალმხრივია და გარდა დაგეგმილისა ეს პირდაპირ კომუნიკაცია როცა კომპანიაში კორესპონდენცია და სხვადასხვა თხოვნების შემოდის კარგი გასაგები სულ რამდენი მომხმარებელი ყავდა წელს ლოტარიას აი თუ შეგვიძლია დაახლოებით ეს დავთვალოთ მონაცემები თუ შეგვიძლია 2019-ის უკვე რამდენი მომხმარებელი ყავდა ამას ზუსტად ვერ განსაზღვრეთ თუმცა ჩვენ ვიცით რომ ოპერირების დღიდან დღემდე მოგებული არის 2,5 მილიონზე მეტი ბილეთი სხვადასხვა რაოდენობის თანხებით მინიმალური მოგება არის ჩვენთან 2 ლარი მაქსიმალური მოგება დაფიქსირდა 800,000 ლარზე მეტი როდესაც 6.36 ჩვენ ტირაჟიან ლოტოში გათამაშდა ჯეკპოტი თუმცა ჩვენ ფორმულა იციან როგორ არა სამწუხაროდ მხოლოდ იღბალი წელს ჩვენ გარკვეული სიახლეები გქონდა კომპანიაში დავნერგეთ ახალი ტირაჟიანი ლოტარია 6.42 რომლის ჯეკპოტიც არის უპრეცედენტოდ მაღალი ასე ვთქვათ 1,27,000 ლარზე მეტი არის ამ დროისთვის ასევე შემოვიტანეთ ბაზარზე ახალი მომენტალური ლოტერიები და ახალი ონლაინ თამაშები. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი მომხმარებლების ფინანსური ოპერაციები არის გარკვეული, ასე ვთქვათ, გარკვეული ისეთ მექანიზმები მოქმედებს ტექნიკურად, რომ მათ ბევრი თანხის დახარჯვა, ბევრი ვთქვათ, ასე ვთქვათ, წაგება არ შეუძლიათ და შესაბამისად ჩვენ ვართ კომპანია, რომლის მომხმარებელიც შეუძლიათ ბევრი მოგება და ნაკლები წაგება, ასე ვთქვათ და ესე ძალიან მნიშვნელოვანია და ესე სოციალური პროექტია და ჩვენი მიზანი მომავალ წელს გახლავთ ის რომ ჩვენ როგორც ეს ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და ამერიკაში დავნერგოთ ლოტარიის თამაშის ტრადიცია, ანუ ეროვნული ლოტარია გავხადოთ ეროვნული თამაში, რომელსაც თამაშობს ყველა თაობა ოჯახის ბებია, ბაბუიდან დაწყებული, შვილი დამთავრებული, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო რომ გასაკობრივი ცენზი მაინც არსებობს, ჩვენთან ლოტარიის თამაში შესაძლებელია მხოლოდ 18 წელს ზემოთ. და ამიტომაც ჩვენ ვაფართოვებთ ჩვენ გაყიდვების წერტილებს და ვცვლით გაყიდვების სტრატეგიას და გადავდივართ რითეილზე. წელს უკვე შევედი ჩვენ დიდ მსხვილ სავაჭრო ქსელში ისეთში როგორც არის ჩანდა ახლა ჯვარია ხო? კარფურში არის პარი, ავერსი, ზღაპრის ქსელი მომავალ წელს არის დააგეგმილი ჩვენი შესულა მოლაპარაკებების მაგნიტის ქსელში და მოკლედ ყველა დიდ სავაჭრო ობიექტში სადაც კი მომხმარებელი ახორციელებს შესყიდვას ყველგან უნდა იყოს წარმოდგენილი ლოტარიის ბილეთი და შესაბამისად უნდა გავხადოთ ჩვენი თამაში ეროვნული, იმიტომ რომ ჩვენი მომხმარებლების საშუალებით ჩვენ
ჩვენ ასევე ვახორციელებთ საქვემოქმედო და სოციალურ პროექტებს და შესაბამისად რაც უფრო ფართოდ ვიქნებით წარმოუდგენილი სავაჭრო ობიექტებში, მით უფრო ბევრი სოციალური პროექტი გახორციელდება და თავად ჩვენ მომხმარებლები არიან ამ სოციალური პროექტის გახორციელებლები ჩვენი მეშვეობით. ეს არ არის 2020-ის გეგმების სრული ჩამონათვალი. ვიცი რომ კიდე ძალიან ბევრი რამ იგეგმება. ფართოვდება თუ არა დაფარვა, იმიტომ რომ საქმიანობა მაყურებელმა გაიგო, რომ ეს არის ნაწილობრივ პირდაპირ კომუნიკაცია, ნაწილი დაგეგმილი პორტფოლიოდან სოციალური პროექტების. კიდევ რა იგეგმება, თათია, შეიძლება თუ არა წელს რაიმეს თქმა 2020-დან. ესე კონკრეტულად წინასწარ ვერ ვიტყვი სოციალური მიმართულებით ხარ რა პროექტებს განვახორციელებთ, თუმცა ну სპორტის მიმართულება გვინდა რომ გავააქტიუროთ, რა თქმა უნდა, ანუ ჯანსაღ ცხოვრების წესის დანერგვა ჩვენთვის ძალიან პრიორიტეტულია. რა თქმა უნდა, ახალგაზრდა თაობა, ნიჭიერი ახალგაზრდა თაობის წარმომადგენლების მხარდაჭერა და რა ვიცი, აი კიდე გარკვეული სიახლეები იქნება პროდუქტების მხრივ, ხო, დავამატებთ ახალ თამაშებს და რა თქმა უნდა, ვანოსებთ ტირაჟიანი ლოტოს გაციფრულებას, ასე ვთქვათ, თუმცა ამას სურპრიზად შემოვინახავთ. ახალ მომენტარულ ლოტერიას დავნერგავთ და ბევრი სიახლე და ბევრი ასე ვთქვათ მარკეტინგული აქციაც იქნება. მაგრამ ნებისმიერი ეს აქტივობა, ნებისმიერი შეხება მომხმარებელთან და ნებისმიერი მომხმარებელისგან, ნებისმიერი ბილეთის თუ რაღაცა სხვა ტიპის თქვენი მომსახურებით სარგებლობა, ეს უკვე ავტომატურად ნიშნავს ყველა ის ადამიანი, ვინც ერთხელ მაინც ყიდულობს ლოტარიის ბილეთს, ავტომატურად ხდება სოციალური ქველმოქმედების მონაწილე რა. ეს არის ყველაზე მთავარი მე მგონი. ძალიან მაგარია. და ყველაზე მნიშვნელოვანიც, როცა შეგეძლია რომ შენც იყო ჩართული ამ მოქმედებაში. შენ დაეხმარო იმ სოციალურად შეჭერებულ ფენას, რომელიც ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ ძალიან და ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. წარმატებები საქართველოს ეროვნულ ლოტერიას, წარმატებები ნინო პოდჟებსკაიას და თათია თოფურიას, მარკეტინგის და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ნინოს სახით, ნინო პოდჟებსკაიას სახით და PR მენეჯერი, ამ შემთხვევაში ესე მიწევს თათიას წარდგენა, იმიტომ რომ აქ შვეიცარია, ბიზნეს გარემო არის და აქ ინტერესთა კონფლიქტი არ მოქმედებს. დიდი სამყაროს შორის ყველანი ერთად დავართ და უმზადებისთვის წარმატებები თქვენ 2020-ში. ამასობაში 10 საათიც ხდება, მაგრამ ყავისთვის დრო არასოდეს არ არის გვიან, აქ არც მithmelat, არც საუბარი, მით უმეტეს როცა ვსაუბრობთ ყავის აკადემიაზე, რომელიც რუსთაველზე მდებარეობს, ყავის აკადემიის პროფესიონალთა გუნდი დაინტერესებულ ადამიანს კი ყავის მოკრეფით და მის დამზადებამ და ყველა დეტალს ასწავლის, არაკლებს არც ინოვაციურ მეთოდებს და სტარტაპებიც მათი სამიზნე აუდიტორია გახდა. ყავის აკადემია სტარტაპებს, რომელსაც ამ ინდუსტრიაში შესვლას სურთ, მხარდაჭერას უცხადებს. ნინი ლონგურაშვილის გამოვისმენთ კიდევ უფრო მეტ დეტალს, ნინი დილა მშვიდობისა, მოგესალმებით და გისმენთ. დილა მშვიდობისა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს ყავის აკადემიიდან. აი ახლა მე ვცდილობ ყავის მოხატვა ვისწავლო, ესე იგი. არ ვიცი რამდენად ბეჯითი მოსწავლე ვარ, მაგრამ აქ პროფესიონალები ცდილობენ რომ მსგავსი ეს მეთოდი ყავის დახატვა მასწავლონ. ეხლა ნათიასთან ერთად შევეცდები რომ მოვხატოთ, ნათია დამეხმარა, იმიტომ რომ აბსოლუტურად გამოუცდელი ვარ ამ საკითხში. ძალიან მარტივია. აბა გააჩნია რას მოვხატავ ახლა მე? რაც გამოგვივა, უფრო გამოვცადოთ, ხო? გული ვცადო. ვა, არ არის მე მგონი, ხო, ძალიან. აჰა, გამოუცდელისთვის მე მგონი არ არის. ცუდი ვარიანტი. ყოველ შემთხვევაში გემრიელია და ახლა ვიზუალს მოდი აღარ მივაქციოთ ყურადღება. მოკლედ, ყავის აკადემია, რომელიც რუსთაველის გამზირზე მდებარეობს, აქ ისწავლება ყავის მოხატვა, ასევე ისწავლება ყავის ყველა დეტალი, მოკრეფიდან მომზადებამდე თუ რა პროცესს გადის და ასევე იმ ინოვაციურ მეთოდებს ასწავლიან, რომელიც ყავის ინდუსტრიაში მსოფლიო მასშტაბით არის დანერგილი, ინერგება და ასე შემდეგ. მოკლედ, საქართველოს ყავის აკადემიით ფეხს უწყობს, ესე რომ ვთქვათ, ამ ინოვაციურ მეთოდებს. ახლა მე ნათია ქებაძესთან გადავალ ყავის აკადემიის ბიზნესის განვითარების ხელმძღვანელთან დილა მშვიდობისა. ნათია, მიესალმე ჩვენს მაყურებელს და მე უკვე ყველა დეტალი მოგვიყევი თუ რის შესაძლებლობას აძლევს ყავის აკადემია აქ მოსულ ადამიანებს და იმ სტარტაპებს, რომლებიც სურთ ყავის ინდუსტრიაში ფეხი შედგას და მე მაყურებელს სანამ ნათიასთან გადავალ, შევახსენებ რომ ყავის აკადემიამ გადაწყვიტა გამოუცხადოს, ესე იგი, მხარდაჭერა სტარტაპებს. აი, დანარჩენ დეტალებზე უკვე ნათია მოგვიყვება. დილა მშვიდობისა, პირველ რიგში ზოგადი
მიმოხილვით რო დავიწყოთ, ყავის ინდუსტრიას, კოფიშოპების ინდუსტრია ძალიან მზარდია დღესდღეობით მსოფლიო ბაზარზე. ესეთი თვალსაჩინო მაგალითი რომ მოგიყვანოთ, მაგალითად მოვიყვან კოკაკოლას, რომელმაც შეიძინა ერთ-ერთი ძალიან ცნობილი კოფი ჩეინების ქსელი კოსტა კოფი, ასევე მაკდონალდსი, რომელმაც ცალკე გამოყვეს კოფიშოპების კონცეფცია, ცალკე აქვს უკვე მაკკაფის სახით. საქართველოს ბაზარზეც უკვე იყიდებს ძალიან აქტუალურად ფეხს და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ყველა ვინც დაინტერესდება ამ სფეროთი, გამოვცხადოთ მხარდაჭერა და შევთავაზოთ უკვე მზაგადაწყვეტილებები, როგორც აპარატურის სახით, ისე ბიზნეს მოდელის შემუშავებაში და გვაქვს ფასდაკლება და ბევრი საჩუქრები უკვე გადავიდეთ, მოდი ამაზე თალკე ვისაუბროთ. ნეთია, გარდა იმისა, იმ სტარტაპებისთვის, ვისთვისაც თქვენ მხარდაჭერა გამოაცხადეთ, ეს მხოლოდ ვისაც ყავის ინდუსტრია აინტერესებს მათთვის არის თუ სხვა მიმართულებებისთვისაც არის ეს მხარდაჭერა? კვების ინდუსტრიაში ვისაც სურს რა კონდეს, ასე ვთქვათ, ცხელი ცივი სასმელები, ასევე ნუ კვების დამატებაც უნდა მაგალითად კაფე, კოფი შოპი თუ ეგრეთ წოდებული take away ობიექტები, ექსპრეს ობიექტებით, მათთვის არის ეს შეთავაზება. და აი ახლა უკვე აპარატებზე გადავიდეთ, თუ რა შესაძლებლობას აძლევს გარდა ამ მხარდაჭერისა ყავის აკადემია აქ მოსულ ადამიანებს, რომლებიც ინტერესდებიან ამ სფეროთი. ყავის აკადემიას თავაზობს მათ, როგორც გითხარით, უკვე მზაგადაწყვეტილებას. პირველი გადაწყვეტილება, რომელიც გვინდა შევთავაზოთ მათთვისაც, უნდა მხოლოდ ცხელი სასმელების დამატება, ეს არის სიმონელის ყავის აპარატი და საფქვავი. სიმონელი ეს არის იტალიური ბრენდი, რომელიც მუშაობს ისეთ დიდ კომპანიებთან, როგორიც არის Starbucks-ი და McCafe. ღირებულება ბანდლის, რომელშიც შედის საჩუქრებიც 1 კილოგრამი ყავის მარცვალი, 100%-იანი არაბიკა და ცხელი შოკოლადი, ასევე ერთდღიანი ტრენინგი ყავის აკადემიაში. ამის ღირებულება არის 2500 евро ფასდაკლებით. ასევე გვაქვს მეორე შეთავაზება, მათთვის ვისაც უნდა ცხელი სასმელები და პლუს ცივი სასმელები. ეს არის ესეო სიმონელის ყავის აპარატი, ოღონდ არის ორჯგუფიანი, ასევე საფქვავი, არის სიმაგის ყავის ყინულის აპარატი, არის წყლის ფილტრი, მოყვება საჩუქრად 2 კილოგრამი ყავა, 2 კილოგრამი ცხელი შოკოლადი, 3დღიანი ტრეინინგ კურსი ყავის აკადემიაში და ბიზნეს მოდელის შემუშავებაში დახმარება. ღირებულება შეადგენს 5800 ევროს, 10%-იანი ფასდაკლებით და ღირებულება შედის ბლენდექის ბლენდერით, ძალიან მაგარი. მესამე რაც გვაქვს არის ისევ ცივი ცხელი სასმელები და აქ უკვე ემატება კვებაც. ამ ყველაფერს, ანუ ყავის აპარატს, პლუს ბლენდერს, პლუს საფქვავს და ყველაფერს რაც ჩამოვთვალე, ემატება 3 სათავსოიანი ღუმელი და ემატება ნაყინის აპარატი 2 ბუნგერიანი. მისი ღირებულება შეადგენს 8200 ევროს, 10%-იანი ფასდაკლებით და აქაც შედის საჩუქრები 3 კილოგრამი ყავა, 2 კილოგრამი ცხელი შოკოლადი, 3დღიანი ტრეინინგი ყავის აკადემიაში და ბიზნეს მოდელის შემუშავებაში დახმარება. ეს არის ცხელი ცივი სასმელების მენიუ თუ სხვა საოპერაციო მიმართულებით დახმარება, რაც სჭირდება სტარტაპს ყველაფერში დავეხმარებით. ძალიან დიდი მადლობა. ნათია ქებაძე იყო ყავის აკადემიის ბიზნეს განვითარების ხელმძღვანელი ჩვენთან ერთად. მოკლედ, აი ასეთი ამბები ტრიალებს ყავის აკადემიაში, სურნელოვანი და მაგარი ამბები ტრიალებს. ყავის მარცვლები, შოკოლადები, მოკლედ, ყველაფერი საჩუქრად, ფასდაკლებით და ასე შემდეგ. ეს წინა საახალწლო პერიოდს დავაბრალოთ თუ მხარდაჭერას თუ რას, მოკლედ, კარგი ამბები არის, ასე რომ სტარტაპებს და უბრალოდ დაინტერესებულ ადამიანებსაც ყავის აკადემია გელოდებათ. მადლობა ნინის. 2019 წლის მესამე კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა 5.8% იყო. სამრეწველო პროდუქციის ფასების ინფლაცია 2019 წლის ნოემბერში კვლავ შენილდა და 8.9%-მდე შემცირდა. ექსპორტის ფასების მატება ოქტომბრის პრაქტიკულად ანალოგიური სიდიდე 9.6% შეადგინა. 2019 წლის ნოემბერში კი ექსპორტი 25.2%-ით გაიზარდა. ეს ბოლო და უახლესი მონაცემებია. ქვეყნის მთავარ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს წლის ჭრილში რამდენიმე წუთში კვანჭილაშვილი რესპონდენტებთან ერთად შეაჯამებს. საქმიანი დილის ანალიტიკას უნდა დაელოდოთ, რამდენიმე წუთში დაიწყება. საქართველოში პირველად თაფლიანი წყლის ჩამოსხმა დაიწყო და მისი შეძენა 3 სხვადასხვა ექსტრაქტით ჯერჯერობით, მხოლოდ სკაჯუს ბარშია შესაძლებელი პიტნის, ჯინჯერის და ლიმნის არომატით.
აჭარა ჯგუფმა კახეთში საგარეჯოს რაიონში პროექტ უდაბნოს განსახორციელებლად 55 მილიონი ლარის ინვესტიცია გაიღო. პროექტის ფარგლებში კომპანია 5000 ჰექტარ მიწას აგრომეწარმეობისა და აგროტურიზმის განსავითარებლად ეტაპობრივად აითვისებს. ტაიერ აზია X-მა ბანგკოკი თბილისის მიმართულებით პირველი ჩარტერული რეისი განახორციელა. ტაიერ აზია X ავიაციო ბაზარზე 2014 წლიდან ოპერირებს. დღეისთვის ავიაკომპანია პირდაპირ ფრენებს 66 საერთაშორისო და 29 ადგილობრივი მიმართულებით ახორციელებს. ტაიერ აზია X-ის ავტოპარკი Airbus 330 ტიპის საჰაერო ხომალდისგან შედგება. საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში შესატანი ცვლილებები, რომლის შედეგადაც კრიზისში, ანუ გაკოტრების წინაშე მყოფი ბანკებისთვის ახალი პროცედურები არის განსაზღვრული. ახალ პროცედურებს შორისაა საქართველოს ფინანსთა სამინისტროს მიერ კომერციული ბანკის გადასარჩენად სპეციალური დაფინანსების გამოყოფის ეგრეთ წოდებული ბეილაუთის შესაძლებლობაც. 2020 წლისთვის რუსეთიდან ბუნებრივი გაზის იმპორტის პროგნოზი იზრდება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ დამტკიცებულ 2020 წლის ბუნებრივი გაზის ბალანსის მიხედვით გაზპრომიდან საქართველოში რუსული გაზის იმპორტი სავარაუდოდ დაახლოებით 18%-ით გაიზრდება. აზერბაიჯანიდან კი დაახლოებით 3%-ით შემცირდება. თქვენ უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას, მე ამ ბლოგის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. დღეს პრინციპში ახალ წლამდე ბოლო პარასკევია ჩემთვის ეთერში და გადავწყვიტე რამდენიმე ჩემი აზრით მთავარი რიცხვი თუ ტენდენცია გაჩვენოთ, რომელსაც ვფიქრობ ძალიან სერიოზული დაფიქრება სჭირდება. რადგან ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა ეს ტერმინი ბოლო პერიოდში არის განსაკუთრებით მოდაში, როგორც მთავრობის, ისე საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების ლექსიკონშიც, მთავარი რიცხვების მიმოხილვა მინდა იმ მონაცემებით დავიწყო, რაც შემოსავლების სამსახურიდან ჩვენ გამოვითხოვეთ. 16% ეს არის ჩვენს ქვეყანაში დეკლარირებული სახელფასო შემოსავლის მქონე 1,130,000 ადამიანის ნაწილი, რომლის შემოსავალიც საშუალო თვეში 100 ლარზე ნაკლებია. ეს არის შემოსავლების სამსახურის ოფიციალური მონაცემი. 5,000 ლარზე მეტი შემოსავალი თვეში აქვს 0,57%, 8,000-ზე მეტი კი 0,21%. რამდენ ადამიანს შეუძლია თბილისის ცენტრში იყიდოს ბინა? გალტენ ტაგარც დავესესხები და ჩემს უბანს მოვიყვან. მაგალითად, ვაკეს 5% დასაქმებულთა ამ ნაწილს შეუძლია ვაკეში საშუალო ზომის 65 კვადრატული მეტრი ფართობის ბინის შეძენა, 2% 105 კვადრატულ მეტრზე დიდის, 11% კი 40 კვადრატული მეტრის ბინის შეძენა იგივე ვაკეში. ეს ყველაფერი ცხადია იპოთეკური სესხის მეშვეობით. ანუ გაუმჯობესდება თუ არა ეს პროცენტული მაჩვენებლები, ალბათ ახლო მომავალში სამწუხაროდ არ იქნება დამოკიდებული შემოსავლების ზრდაზე, ანუ პირველ მაჩვენებელზე, რაც გაჩვენეთ, არამედ უფრო იმაზე, თუ რა ფორმით შერბილდება რეგულაციები სესხის გაცემაზე. 2019 წლის იანვრიდან ძალაში შევიდა ახალი საბანკო რეგულაციები და ბანკებს მოქალაქეთა შემოსავლების დეტალური ანალიზის გარეშე სესხის გაცემა შეეზღუდათ. ამასთანავე განისაზღვრა საშემოსავლო ჯგუფები და თითოეულისთვის დაწესდა სესხის მომსახურების მაქსიმალური კოეფიციენტი. აქ რა არის მთავარი რიცხვები დღეს? თვეში 1000-დან 2000 ლარამდე ხელფასი, სადაც ვარდება საქსტატის საშუალო ხელფასის მონაცემი, სესხის ყოველთვიური გადახდები არ უნდა აღემატებოდეს 45%. თვეში 1000 ლარამდე 35%, თვეში 2000-დან 4000 ლარამდე 55%, თვეში 4000 ლარზე მეტის შემთხვევაში კი 60%. როგორც ხედავთ, აქ 4 საშემოსავლო კატეგორია არის იდენტიფიცირებული დღეს. 2020 წლის მარტიდან საბანკო რეგულაციები უნდა გამარტივდეს. დათქმა ამის შესახებ საერთაშორისო სავალუტო ფონდისთვის მომზადებულ დოკუმენტში ჩაიდო. დოკუმენტს ხელს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრები აწერენ. რას მივიღებთ ახლა ამ ცვლილებებით? ცალსახად უფრო მეტ მოქალაქეს გაუჩნდება შესაძლებლობა ისარგებლოს სამომხმარებლო ან იპოთეკური სესხით, რადგან 4 კატეგორიიდან მხოლოდ 2 საშემოსავლო კატეგორია დარჩება. თვეში 1000 ლარამდე ყოველთვიური გადახდები არ უნდა აღემატებოდეს 35%-ს და თვეში 1000 ლარზე მეტი შემოსავლის პირობებში 60%-ს. ეს კარგი სიახლე არის კომერციული ბანკებისთვის, თუმცა პრაქტიკულად არაფერი იცვლება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის. მიკროსაფინანსო სექტორში საკმაოდ რადიკალური ცვლილებები არის მომხდარი, ისევ რიცხვებში 19. სწორედ ამდენით არის შემცირებული მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რაოდენობა ერთ წელიწადში. საფინანსო ბაზრის რეგულაციები განსაკუთრებით მძიმე სწორედ მისოებისთვის აღმოჩნდა, რადგანაც ისინი ძირითადად ფიზიკურ პირებზე გასცემენ სესხებს, მათ მომხმარებლების რისკიანობის დონე კი საშუალოდ ბანკის მომხმარებლებზე უფრო მაღალია. აქვე 26%. სწორედ ამდენით
არის შემცირებული საქართველოს ეკონომიკის ეს ნაწილი, რადგან სების 9 თვის მონაცემებით მიკროსაფინანსო სექტორის ზარალი ჯამურად 17 მილიონი ლარია, მაშინ როცა 1 წლის წინ 36 მილიონამდე მოგება ჰქონდათ. მისი აქტივები კი დღეს 1.3 მილიონი ლარია, როცა 1 წლის წინ 1.6 მილიონ ლარს აჭარბებდა. რა იქნებოდა უფრო სასარგებლო ახლა ამ სექტორისთვის 200.000, ეს არის ჩვენ შემდეგი რიცხვი, ეს ეროვნულ ვალუტაში გასაცემი სასხების ზღვარია. 21 ნოემბრის მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ ფინანსთა მინისტრს დაავალა მთავრობის მომდევნო ხდომამდე განიხილოს, რამდენად შესაძლებელია ეროვნულ ვალუტაში გასაცემის სასხების 200.000 ლარიანი ზღვარი შემცირდეს, თუმცა ამ დრომდე კაფე ოპოზიცია უნდა ველოდოთ თუ არა ამ ზღვარის მართლაც შემცირებას არ მოგვისმენია. ინდუსტრია ამბობს, რომ კარგი იქნება თუ ეს ზღვარი შემცირდება და ეს მიკროსაფინანსო სექტორს განსაკუთრებით საკმაო შვებასაც მისცემს. რატომ დადგა დღის წესრიგში ამ ზღვარის საერთო შემცირება? პირდაპირ პასუხი ამ კითხვაზე არ გვაქვს, თუმცა ალბათ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს რამდენიმე ტენდენციის დამხმევამ გამოიწვია, ლარის გაუფასურება იმ დონემდე, რომ ინფლაციაზე მოახდინა ამან უკვე გავლენა და შესაბამისად სხვა ინსტრუმენტებთან ერთად სებმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი რეკორდულად გაზარდა. ლარის გაუფასურება ამ წლის აშკარა ლაიტმოტივია, წელს ბევრი ანტირეკორდი მოიხსნა და რადგან ტრენდი უფრო გამყარებისკენ არის და რის ხარჯზე ძირითადად ამას ოდნავ მოგვიანებით გაჩვენებთ, ამიტომ ამ თემაზე დიდხანს აღარ შევჩერდები. მთავარი აქ არის კითხვა, რატომ გაუფასურდა ლარი? ამ კითხვაზე ერთი დამაჯერებელი, არგუმენტირებული პასუხი ამ დღემდე არ გვაქვს. საკამათო ვერსიები ბლომად, მაგალითად რეფინანსირების როლზე, ან რუსეთიდან ფრენების აკრძალვაზე, რასაც თავისი გავლენა ალბათ აქვს, მაგრამ რამდენად მასშტაბური ეს კითხვა მაინც რჩება. ამიტომაც ყველაზე ხშირი პასუხი, რაც ლარის გაუფასურების მიზეზებთან დაკავშირებით გვესმის, ყველაფერი ალბათ იმ ერთ პასუხში აისახება, რომელზეც მეტნაკლების შეთანხმება არსებობს, ეს არის მოლოდინების თემა. ახლა შევხედოთ რა აფორმირებს ამ უარყოფით მოლოდინებს, რასაც შემდეგ ასეთი გავლენა აქვს კურსზე და შესაბამისად მთელ ეკონომიკაზე. ვაჭრობაში პრინციპში კარგად ვართ 2019 წლის იანვარ-ნოემბრის მონაცემებით, საგარეო სავაჭრო ბრუნვა არის გაზრდილი, აქ მთავარი რიცხვი ჩემთვის არის მაინც 13.4%. ამ მონაცემით რუსეთი არის საქართველოსთვის ნომერ 1 საექსპორტო ბაზარი. აქ მხოლოდ დღეს თავარ ფრაზას ვიტყვით, თქვენის ნებართვით თავისუფლება ვაჟა ექიმს. გზავნილებშიც კარგად ვართ, ეს კარგია თუ ცუდი თავად გადაწყვიტეთ 13.3%. ეს 2019 წლის ნოემბერში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობის ზრდის მაჩვენებელია წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით. საინტერესო ტენდენცია აქ ის არის, რომ ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით ქვეყნებს შორის პირველ ადგილზე რუსეთის ფედერაცია, თუმცა გზავნილების ზრდის ტემპი რუსეთიდან თითქმის 0%-ის ტოლია, ევროკავშირის ქვეყნებიდან კი ზრდის ტემპი ბევრად უფრო მაღალია. საერთაშორისო მოგზაურობის ვიზიტების და ადგილობრივი ვიზიტორების რაოდენობის მხრივაც ჯამში ცუდად არ ვართ 4.6%. ამდენით არის გაზრდილი საერთაშორისო მოგზაურობის ვიზიტები 2019 წლის მესამე კვარტალში. სარეიტინგო სააგენტოების შეფასებებშიც კარგად ვართ, ერთი ნაბიჯი და შეიძლება საინვესტიციო კატეგორიასაც გამოვკრათ ხელი. აბა სად გვიჭირს და რა არის ის, რასაც მკვეთრი უარყოფითი გავლენა აქვს მოლოდინებზე? ჩემი სამეული არის ასეთი. პირველი ეს არის წინასაარჩევნო პოლიტიკური გარემო, დაძაბულობა, პოლარიზება, საერთაშორისო პარტნიორების ბოლოდროინდელი ხმამაღალი კრიტიკა, ხომ არ კარგავს საქართველოს რეგიონში გამოკვეთილ უპირატესობას, რომ ის ახალგაზრდა მაგრამ მაინც დემოკრატია, ეს ერთი. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 17% 2019 წლის 9 თვეში ჯამურად ამდენით ნაკლები FDI მიიღო ქვეყანამ. კლება ძირითადად წლის პირველ და მეორე კვარტალში FDI შემცირებას უკავშირდება, მიმდინარე წლის მესამე კვარტალში FDI 13.7% არის გაზრდილი. ეს ორი, აქ ენერგეტიკის დარგი მინდა გამოყო, იმიტომ რომ ამ კუთხით დარგი, რომელიც ერთდროულად ყველაზე მიმზიდველი იყო სწორედ ამ ტიპის ინვესტიციებისთვის, დღეს რიცხვები აჩვენებს თანაც სტაბილურად, რომ ეს მიმზიდველობა იკარგება. თუმცა ამ კონტექსტში ჩემი მთავარი აქცენტი არის მაინც 5.4%. ეს ამ წლის იანვარ-ნოემბერში იმპორტის ხარჯის ზრდის მაჩვენებელია. ეს იმ ფონზე, როცა ექსპორტი მცირდება, ხოლო ბოლო 11 თვის განმავლობაში რუსეთიდან ელექტროენერგიის იმპორტი 151%-ით არის გაზრდილი. და მესამე, რასაც არ თუ ვერ ვითვლით, მაგრამ ფაქტია, რომ ასევე გავლენას ახდენს ეკონომიკურ აქტივობაზე და ზრდის ტემპზე, ეს მოკლე პერიოდში რეგულაციების მზარდი რაოდენობა და მათი ტვირთია, ესეც 3. თუმცა ისევ ლარის კონტექსტში რომ დაუბრუნდეთ, დღეს ალბათ ყველაზე მთავარი მაინც ის არის, რომ ჩვენი ვალუტის გაუფასურებამ გავლენა
მოთმინა მოახდინა ინფლაციაზეც და როგორც ეკონომიკის მინისტრმა მოსწრებულად თქვა ჩვენს სუფრაზეც. თან იმდენად რომ ეროვნულმა ბანკმა აღარ მოგვაცდინა იმის მტკიცებაზე, რამდენად ახლო იყო თარგეტირებულ 3%-თან ინფლაციის ახალ-ახალი ნიშნულები და პირდაპირ მოქმედებაზე გადავიდა. 7% სწორედ ამდენით გაიზარდა ინფლაცია ნოემბერში, რაც სების სამიზნე ინფლაციის მაჩვენებელს ორჯერ აღემატება, ის კი 2017 წლის შემდგომ რეკორდული მაჩვენებელია. ინკლუზიური ეკონომიკის აქცენტიც რომ არ დაგვავიწყდეს, შემდეგი რიცხვი 2.7-ია, ანუ 2 ლარი და 70 თეთრი, ამდენით არის გაზრდილი საარსებო მინიმუმის მაჩვენებელი ერთ თვეში და ეს არის 195 ლარი და 60 თეთრით. ეს საარსებო მინიმუმი საქართველოში არის ბოლო წლების მაქსიმუმზე. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი ნოემბერში შრომისუნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმი 21 ლარით არის გაზრდილი. კიდევ ერთი პრაქტიკულად ესეც რეკორდული მაჩვენებელი, ალბათ ეს არის უკვე 9%. 11 დეკემბერს საქართველოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთის დამატებით 0.5 პუნქტით გაზრდის გადაწყვეტილება მიიღო, რის შედეგადაც მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი გასულია 10 წლეულის განმავლობაში რეკორდულ მაჩვენებლამდე 9%-მდე გაიზარდა. ბოლო ასეთი მაღალი განაკვეთი ქვეყანას 2008 წლის დეკემბერში ჰქონდა. აქვე შემდეგი რიცხვი, ეს არის 111.400 საზოგადოება და ბანკების დათვლით სავარაუდოდ სწორედ ამდენ ადამიანს უნდა გაუძვირდეს, ან უკვე გაუძვირდა ლარში აღებული სესხი. ახლა ვნახოთ რა აწუხებს ხალხს. სულ ბოლო კვლევით 48% სამუშაო ადგილები, 34% ფასების ზრდა, 33% სიგარიბე. ეს წუხილები ბუნებრივიც არის, რადგან 17.5% ანუ ჯამში მხოლოდ 652,000 ადამიანი დაახლოებით დასაქმებული კერძო სექტორში, ვინც ხელფასს იღებს. აი ამ ფონზე საქართველოს მთავრობისთვის ყველაზე ავტორიტეტული ინსტიტუტი, საერთაშორისო სავალუტო ფონდი 2020 წლისთვის საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს ოფიციალურად ამცირებს 4.3%. ეს არის IMF-ის მიხედვით საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 2020-ისთვის, 2020 წლისთვის. ეს 2019 წლის ოქტომბერში გამოქვეყნებულ ზრდის მაჩვენებელთან შედარებით 0.5% პუნქტით ნაკლებია. ხელისუფლება ხშირ შემთხვევაში ებრძვის შედეგს და არა მიზეზს. ამის კარგი მაგალითი არის იგივე საფინანსო რეგულაციები, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ან თუნდაც დღეს ყბადაღებული 520 დადგენილება, ან იგივე წამლებთან დაკავშირებული რეგულაციები, რაც იგეგმება, მათ შორის მოვისმინეთ შესაძლო მოგების მარჟის დარეგულირებასთან დაკავშირებული ინიციატივები და სხვა და სხვა. საფინანსო რეგულაციებისგან განსხვავებით, ჯანდაცვის მინისტრი შეუვალიჩანს თავის გადაწყვეტილებებში და მხოლოდ მათ უსმენს პრინციპში, ვინც სტაჟს უკრავს, თუმცა ალბათ მანამ სანამ მთელი დარგი რეგულირების გვერდით ეფექტებს ისე არ იგრძნობს, რომ ერთხელ დამტკიცებული ცვლილებების ისევ შეცვლა გახდეს საჭირო, რაც არაერთხელ გვინახავს პრინციპში ნაწილობრივ და დღეს ის თავადაც ამას აკეთებს ნაწილობრივ ჯანდაცვის სექტორში. რაც შეეხება ჩემი შეფასებით ჯანსაღ გადაწყვეტილებებს, ასეთი ჩამონათვალი მაქვს ენერგეტიკის დარგში მიღებული კანონები, რომლებიც ბაზრის ლიბერალიზაციისკენ და დარგზე ენერგოგაერთიანების წესების გავრცელებისკენ არის მიმართული. ასევე დადებითი მოვლენა მგონია ის ფაქტი, რომ წარსულში წინა პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებული დაპირებები ცალკეული რეგულაციების შემოღებასთან დაკავშირებით გადაიხედა. მათ შორის არის მაგალითად ვაჭრობაში დემპინგის ამკრძალავი რეგულაციების შესახებ კანონპროექტის მზადება. დადებითი მოვლენა მგონია ისიც, რომ 2020 წლის მარტიდან უფრო მეტ ადამიანს მიეცემა როგორც იპოთეკურ, ასევე სხვა სამომხმარებლო სესხებზე წვდომა. ჩემი აზრით, ესეც პოლიტიკის გადახედვად უნდა ჩაითვალოს. ცნობილი გახდა ასევე, რომ სახელმწიფო საწარმოებთან მიმართებით პოლიტიკა მნიშვნელოვნად შეიცვლება. სავალუტო ფონდთან კომუნიკაციით მზადება პროექტი, რომელთაც სახელმწიფო კომპანიების კატეგორიზება უნდა მოხდეს. როგორც ცნობილია, ამასთანავე მზადება ცვლილებათა პაკეტი, რომელიც მსხვილი სახელმწიფო საწარმოების რეორგანიზაციას ითვალისწინებს. ასევე რუსეთის ფედერაციასთან ფრენების სუბსიდირებაზე წინა პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებულ დაპირებას მთავრობა პრინციპში აღარ მიყვება, რაც ასევე პოზიტიურ ნაბიჯად უნდა ჩაითვალოს, რადგან საქართველოს გადასახადის გადამხდელთა თანხები ოკუპანტ ქვეყანასთან ფრენებზე ნამდვილად არ უნდა იხარჯებოდეს და რაც მთავარია, ეს არის უკვე პრივატიზაცია. 100 ქონება გავიდა საპრივატიზაციოდ, მათ შორის ისეთი
ხელოვნებაც, რომელიც წლების განმავლობაში უფუნქციო იყო, ახლა კი ეკონომიკურ საქმიანობაში ჩაერთვება და ინვესტიციის ზრდას შეუწყობს. ხელს დანამდვილებით შეიძლება ითქვას, რომ პრივატიზაცია ისეთ აქტიურ ფაზაში, როგორც დღესაა, მრავალი წელია არ ყოფილა. ჩემი სტუმარია გიორგი პაპავა, ნახოთ რაში მეთანხმება და რაში არა ჩემი სტუმარი. გიორგი, გამარჯობა. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხარ. პირველ რიგში მოდი შევხედოთ ეკონომიკური ზრდის წინასწარ მაჩვენებელს და ვიცით ჩვენ, რომ 5.7%-ით იზრდება ეკონომიკა. ხო, ესეთი არის 2019 წლის მესამე კვარტლის წინასწარი მონაცემები, მაგრამ მეორე მხარეს ჩვენ ვაკვირდებით, რომ მუდმივად კვლევიდან კვლევამდე ყველაზე პრობლემური ეროვნული საკითხები მოსახლეობისთვის მაინც უკავშირდება ეკონომიკას. კიდე ერთხელ ავხსნათ ჩვენი მაყურებლებისთვის, რასთან გვაქვს საქმე. დიახ. პირველ რიგში ალბათ უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველოს ეკონომიკა ნამდვილად აღმოჩნდა მდგრადი შოკის მიმართ, რომელიც ზაფხულის პერიოდში იყო ქვეყანაში რუსეთის მიერ დაწესებული სანქციების და მიუხედავად იმისა, რომ მაღალია ინფლაცია, ეროვნულ ბანკს მრავალი ინტერვენციის გაკეთება მოუწია, ტურიზმიდან შემოსავლების აღარ გაიზარდა, როგორც პროგნოზირებული იყო, რუსეთის სანქციებიდან გამომდინარე, მაინც ეკონომიკამ შეძლო და საკმაოდ ჩვენ მოცემულობისთვის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი აჩვენა, ასე ვთქვათ. რაც შეეხება რატომ ეს არ ითარგმნება ადამიანების კმაყოფილებაში, სხვადასხვა გამოკითხვებით, მიზეზი მარტივია, რაღაც ერთი კვარტლის ან თუნდაც ერთი წლის 5-6%-იანი ეკონომიკური ზრდა ძალიან ცოტა ადამიანის მდგომარეობას აუმჯობესებს იმდენად, რომ შემდეგ ეს დავინახოთ სხვადასხვა გამოკითხვებში თუ კვლევებში. ეს კმაყოფილება ადამიანების, მათი რაღაც უფრო ბედნიერი განცდა მათი მდგომარეობის მიიღწევა ერთადერთი იმ შემთხვევაში, თუ რამოდენიმე წლის განმავლობაში გვექნება ხუთზე უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა, რომელიც მოხერხდება, რომ უმეტესობა ადამიანების რაღაც ყოველდღიურობაზე აისახოს. სხვა შემთხვევაში ჩვენ ქვეყანას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ 5%-იანი ეკონომიკური ზრდა ადგენს და რაღაც თანაბრად წადოს ამისი განაწილება და მე ვნახოთ ბედნიერი ადამიანი. სხვადასხვა გიორგი, ერთი ძალიან საინტერესო მომენტი, რაც იკვეთება და რაც ძალიან კარგად ჩანს იმ მონაცემებში, რაც ჩვენმა შოთა ტყეშელაშვილმა გამოითხოვა შემოსავლების სამსახურიდან, ანუ საშემოსავლო ჯგუფების მიხედვით მოსახლეობა როგორ ნაწილდება. იქ აშკარად ჩანს, რომ საქართველოში პრაქტიკულად საშუალო ფენა არ არსებობს. არადა ეს უნდა იყოს წესით ის ფენა, რომელიც ნაკლებად მოწყვლადია, რომელსაც არ ჭირდება სახელმწიფოს რაღაც სოციალური დახმარებები, რომლის ხარჯებიც ანუ ძალიან ცვალებადი არ არის, რომელსაც დანაზოგი აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და იქ განაწილებას რო შევხედოთ, ხო, ანუ დავინახავთ, რომ აი ის ნაწილი, რასაც იდეაში უნდა ერქვას საშუალო ფენა, არის სადღაც აი უღარიბესი 20%-ისკენ გადანაწილებული, ხო? ანუ აი ეს არ არის ფაქტორი? ერთ-ერთი ფაქტორი ალბათ არის ის, რომ საკმარისად ბევრი ადამიანი არ არის აქტიურად ჩართული ეკონომიკურ საქმიანობაში. ანუ, როდესაც ჩვენ საუბრობთ იგივე უმუშევრობის დონეზე, მართალია ის 13%-ია, თუმცა თუ რაღაც უფრო დაქირავებით დასაქმებულ ადამიანებს შევხედავთ, ან დაახლოებით 700,000 ადამიანია მაქსიმუმ კერძო სექტორში დასაქმებული, რაც არის, თქვათ, იგივე შრომის ძალის, თქვათ, მესამედი და ზოგადად 15 წლისევით მოსახლეობის დაახლოებით რაღაც მეოთხედი 25%. შესაბამისად, დანარჩენი ადამიანები აქტიურად არ არიან ეკონომიკური დოვლათის შექმნაში ჩართულები და ბუნებრივია, რომ ამ ადამიანების უკეთესი მომავალი მათი ეკონომიკური გააქტიურების გარეშე იქნება შეუძლებელი. აქ მეორე პრობლემა ისიც არის, რომ ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი არის სოფლის მეურნეობაში, ქმნით წლიდან წლამდე ილუზიას, რომ იმ მოდელით, რა მოდელიც დღეს არის ქვეყნის ეკონომიკურ, ანუ არ ვცდილობთ, რომ რაღაც მნიშვნელოვანი ცვლილება გამოვიწვიოთ და ის პოლიტიკის ცვლილებები, არ ქმნ თუ არა შენ ამას ცვლილებებს არ ვიცი და უმეტესი რომ შევხედოთ არის რომ ამავე ხელისუფლებამ შეცვალა და ახლა უკან ცვლის, მაგრამ მაინც რაც შეიძლება შედარებით ჯანსაღად დავასახელოთ მე ყოველ შემთხვევაში ასე მომეჩვენა. პოლიტიკის კუთხით მითხარი გამოსავალს რაში ხედავ? კი. ანუ პირველ რიგში ერთი ძალიან ცუდად მენიშნება ბოლო პერიოდში არაერთმა პირმა სახელმწიფო მოხელეებმა. რაღაც თითქოს ისინი იმ მდგომარეობაში
ნაკლებობით რა მდგომარეობაშიც ვართ, დიდ პრობლემას ვერ ხედავენ. ანუ ეს არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი, რაც უნდა შეიცვალოს ჩვენ ქვეყანაში, რომ ხელისუფლებაში ყოფი ადამიანებს ჰქონდეთ უფრო მეტი ამბიცია ქვეყნის ეკონომიკური ზრდის განსავითარებლად, ვიდრე აქვთ ეს დღეს. შესაბამისად, ჩვენ უნდა გქონდეს უფრო მეტი გეგმა, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება ამის მიღწევა. თქვენ როდესაც უთანასწორობაზე და უთანაბრობაზე საუბრობთ, აქ ორად შეგვიძლია გავმიჯნოთ. ერთი ეს არის შედეგით უთანაბრობა და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ იგი სოციალური პროგრამები, რომლებიც ხორციელდება, მაქსიმალურად მიზნობრივი იყოს. ერთ-ერთი ასეთი მაგალითი მიუხედავად თავის ხარვეზების არის, თქვათ, იგივე სოციალური დახმარების პროგრამა და ის ქულების სისტემა, რომელიც ალბათ უფრო მეტ სხვადასხვა პროგრამაში შეგვიძლია გამოვიყენოთ, იგივე ჯანდაცვაში და ამ შემდეგ, ანუ უფრო სწორედ დაუმიზნოთ, რომ სოციალური დახმარება და ის სოციალური ბიუჯეტი, რაც ქვეყანაში არის, მიდიოდეს სწორედ ყველაზე გაჭირვებული ადამიანების კუთხით. და მეორე ნაწილი არის შესაძლებლობების კუთხით თანაბრობა, იმისთვის, რომ ყველა ადამიანს შეეძლოს მიუხედავად მისი რაღაც საწყისი წერტილისა, დაბადებისას იქნება ეს თუ სკოლაში შესვლისას, რომ მან რაც შეიძლება მალე და ეფექტურად შეეძლოს, ასე ვთქვათ, გადაიწიოს იგივე თქვათ საშუალო ფენაში, ან შანსი ჰქონდეს იმისი, რომ გამდიდრდეს. ამ კუთხით რამოდენიმე რამე არის ჩემი აზრით მნიშვნელოვანი. ერთი, ძალიან მკაფიო და უფრო ფართომასშტაბიანი რეფორმები განათლების სისტემაში, რომელიც მისცემს ადამიანებს შესაძლებლობას მიუხედავად მათი საწყისი სტატუსისა, სოციალური კუთხით, უფრო გქონდეთ. მეორე ნაწილი, რაც არის, რომ სხვადასხვა კომპანიებს, პატარა იქნება თუ დიდი, იმის ნაცვლად, რომ რაღაც ახალ-ახალი რეგულაციები დაუწესოთ, უნდა მივცეთ მაქსიმალურად თავისუფალი წვდომა ბაზარზე, რომ ყველას ჰქონდეს შანსი რაღაც თავისი პატარა პროდუქტის წარმოებით იქნება რაღაც გამოგონები თუ ამ შემდეგ თოვლათი დააგროვოს და ყველას უნდა ჰქონდეს მაქსიმალურ შეძლების დაგვარა წვდომა ფინანსებზე იმისთვის, რომ ამ დიდი მადლობა. უღრმეს მადლობა ძალიან საინტერესო ანალიზისთვის. მე საახალწლოდ ახალი ფრაზა მაქვს და მინდა გითხრა, რომ მინდა გირჩიო, რომ ძველი წელი გააცილო და ახალ წელს შეხვდე აი ბაგრატიონთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. ჩვენ დაბრუნდებით უკვე რეკლამის და ამინდის პროგნოზის შემდეგ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას, თქვენთვის მუშაობა ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი. სამშენებლო სექტორი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც გიორგი გახარიას პრემიერ-მინისტრის რანგში შეხვდა. მთავარი გამოწვევები მაშინვე იდენტიფიცირებული იყო დროული გადაწყვეტილებების პრობლემა და საბანკო რეგულაციების ნეგატიური გავლენა ბიზნესზე. მენაშენთა ასოციაციის ინფორმაციით 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედებულმა საბანკო რეგულაციებმა სამშენებლო სექტორში გაყიდვების 20%-ით კლება გამოიწვია. გაყიდვების შემცირებასთან შემცირდა სამშენებლო სექტორში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციებიც, სწორედ საბანკო რეგულაციებს უკავშირებდა ასოციაციის ხელმძღვანელი ირაკლი როსტომაშვილი ჩვენთან საუბარში მიმდინარე წლის მეორე კვარტალში სამშენებლო სექტორში FDI-ის 91%-იან კლებას. როგორც დაგვიწყდა ფინანსთა მინისტრთან ექსკლუზიური ინტერვიუს ამონარიდი მინდა ახლა გაჩვენოთ და შემდეგ უკვე სექტორის მოთამაშესთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. ბალავარის დამფუძნებელი ბესო თავბერიძე უკვე ჩემთან ერთად არის სტუდიაში და ივანე მაჭავარიანთან გიორგი საკაძის საუბარს ისიც მოусმენს. თქვენ იყავით თქვენი პოზიციიდან გამომდინარე, ეს პოზიცია იყო პირადიც და პროფესიულიც, ლამის ერთადერთი მთავრობის წევრებიდან, რომლებიც არ იყავით სრულად ენთუზიაზმით განწყობილი, მოდი ესე ვიტყვი, იმ რეგულაციების მიმართ, რომელიც ჯერ კიდევ შარშანწინ დაანონსდა და შემდგომ უკვე შარშანდელიდან დაიწყო ამისი გატარება. თვლით თუ არა ბატონო, რომ რეალურად რაც ახლა ხდება, ეს არის ფაქტიურად იგივე ადამიანების ჩემობრუნება ძველ მოცემულობაზე, შეცვლილი არის პრემიერ-მინისტრი, გარემოებები ამას ყველაფერს თან ახლდა, თუმცა იგივე პრემიერ-მინისტრს თქვენზე აქვს მოცემული დავალება მთავრობის ხდომაზე, რომ შეგესწავლათ შესაძლებლობა 200,000-იანი ზღვარის 100-მდე ჩამოწევისა. პირველი კითხვა ეხება პოლიტიკურ ნაწილს და მეორე გადაწყვეტილებას. გავიდა თითქმის 4 კვირა, რაზე შეჯერდით? მათ სერიოზული ანალიზები გავაკეთეთ და მოგახსენებთ ყველას. პირველი პოლიტიკური ნაწილი. ესე იგი, თქვენ იცით დაახლოებით რომ 2 წლის წინ ალბათ დაიწყო, ესე ვთქვათ, უფრო აქტიური ტალღა ამ რეგულაციების საბანკო მიმართულებით. ფინანსურ სექტორში ბოდეში დავარქვათ, ეს არ არის პასუხისმგებლიანი დაკრედიტების და ვარიზაცია და ასე შემდეგ. ის როგორ რაღაცა არის. ეხა ყველაფერი ჩაიყარა, ეს ვთქვათ, ერთ ქვაბში და ერთმნიშვნელოვნად მოინათლა როგორც უარყოფითი მოვლენა, ნაწილი ხალხის. თუმცა
ჩახედული ადამიანებია სფეროში, მათ შორის ბანკები თვითონ. და ბანკები იცით რომ ბანკის მმართველები და ბანკის მენეჯმენტი საკმაოდ ჩახედულია. ყველა გადაწყვეტილება ცუდი არ იყო. ყველა ცუდი არ იყო და საკმაოდ პრაგმატული ადამიანები არიან და დილად რომ ვთქვათ ესე. ზუსტად ესეა. და მეც გახსოვთ განცხადება რომ არც თუ ისე ენთუზიაზმი თუ არ ბედა. ეხლა დეველოპერებზე აქტიურობდი. მარტივად გეტყვით, სად თანხდებოდით, პირადად სად მე ეს თქვა მომხრე ვიყავი და სად არა. ეს რეგულაციები რამოდენიმე მიმართულებით განხორციელდა. ერთი მოხდა ეგრეთ წოდებული სამომხმარებლო. აი ჭარბუვალიანობის პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ეს თქვა კოლგის ქვეშ. ამას სხვათა შორის მთელი რიგი ბანკები დღესაც მიესალმებიან. თქვენ შეგიძლია ესაუბროთ და ჩათვალეს რომ გაჯასახდა სფერო. არა მხოლოდ იმიტომ რომ ვიღაცები ძალიან ეს თქვა დიდ ჭარბუვალიანობა ხდებოდა, არა მარტო ამას საკმაოდ მაკრო ეს თქვა იმპლიკაციები ჰქონდა, ანუ მაკრო ეფექტი ჰქონდა. როდესაც სამომხმარებლოს ეს თქვა შეზღუდვა ხდება რაღაცა ტიპის სწორი თან ეს თქვა ლოგიკური იმით საფუძვლით, რასაკვირველია სტიმულირდება და რესურსები მიეწოდება მცირე და საშუალო ბიზნესს თუ გენცხოვლები აქეთკენ თავისუფლდება. ამან პრაქტიკულად ამის გვერდითი მოვლენა უნდა ყოფილიყო დაბალი მოხმარება, ერთობლივი მოხმარების შემცირება და დაბალი ეკონომიკური ზრდა. პრაქტიკულად ეს გადალახულია წარმოუდგენელ ციფრებს ხედავთ თქვენ წინა თვე იყო 5.7 ოქტომბერი, ამ თვეს ჩვენ არ მინდა გავაფუჭო სტატისტიკის წინასწარი პროგნოზი გააქვს. ხო, არ მინდა სტატისტიკის დეპარტამენტის დიახ მოგახსენებთ ორშაბათს იქნება 30-ში 30 დეკემბერს დიახ და ანონსებს და არ მინდა რომ გავაფუჭო მათ ეს თქვა პირველობის ამ საკითხში უფლება, თუმცა შემიძლია გითხრათ რომ წინასწარი მონაცემებით 7-ის მიდამოში იქნება პლუს მინუს მცირედი სხვაობით ეს ძალიან მაღალია. შესაბამისად ამ ნაწილს არავინ ერთუშოროდ უარყოფათ. არ ელოდა ეს მოლოდინი არა, სხვა შორის მოლოდინი იყო რომ უფრო არ იყო დიახ მოლოდინი იყო რომ ცოტა უფრო დაბალი იქნებოდა და შემდგომში გასწორდებოდა, მალე მოახდინა რეკუპერაცია ესე ვთქვათ ეკონომიკამ. თუმცა სამომხმარებლოშიც მინუსი ამის იყო შემდეგი. სამომხმარებლოს ეგიდით მცირე სესხებს იღებდნენ ასევე მიკრობიზნესები და პროდუქტიულ სფეროებში მიდიოდა. და ამის გამოხშირვა არ იყო, თუმცა ბანკებს მიეცათ უფლება რომ თუ ეს ვთქვათ ბიზნეს სეცხია, რაც უნდა მიკრო იყოს და ეს ვთქვათ ადრე თუ სამომხმარებლოს არხით გადიოდა, დღეს მაქსიმალურად ამარტივებულად წავიდა. ეს ნაწილი რომ დავარეზუმირო, რაში ხართ სოლიდარული რომ გადაიხედოს? დიახ, ბოლო 2 წლის აი ამ გადაწყვეტილებას. ნიშნულოვნად სოლიდარული ვარ. ნიშნულოვნად მე პირველი დღიდან ვიყავი ერთნიშნულოვნად მოწინააღმდეგე. ამას შიგნით გაცილებით უფრო ეს ვთქვათ აქტიურად ვიჭერდი დიახ ამ პოზიციას ვაფიქსირებდი ვიდრე საჯაროდ ეს იყო რასაკვირველია იპოთეკების ნაწილი. მე მაშინაც და დღესაც ვჯერა რომ მან სისტემა მან არ იყო ბუშტის რისკი, ეგრეთ წოდებული ბაბს რო ეძახიან, არც სამშენებლო სექტორში და არც საფინანსო სექტორში. მე მგონია რომ ამ ბაბლის რისკი ჯერ კიდევ ბევრი წელი არ იქნება. შესაბამისად მგონია რომ მან ზედმეტი იყო და ზედმეტი სიფრთხილე იყო, ეს ერთი. გადავაჭარბეთ ჩემი აზრით ერთმნიშვნელოვნად და მე რომ დაიწყო გამდიახ უკან ეს ვთქვათ შერბილება და ეხა არ ვიცი არის თუ არა საკმარისად შერბილებული შეგიძლიათ სექტორს ესაუბროთ. ოპერატიულად ვითვალისწინებთ მინისტრის ასე ვთქვათ მოწოდებას და ბალავერის დამფუძნებელს ბესო თავბერიძეს მოусმენთ ახლა საქმიანი დილის ანალიტიკის ეთერში. ბატონო სალამი, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ცოტა დრო გვაქვს და მინდა რომ შეგაფასებინოთ, ასე ვთქვათ, თქვენ მოგცეთ დრო და შეგაფასებინოთ ის რაც ჩვენ ერთად მოვისმინეთ ახლა ფინანსთა მინისტრისგან. იმოქმედა თუ არა ამ რეგულაციებმა, ლარიზაციის პოლიტიკა არის თუ არა სწორი პოლიტიკა თქვენი ესე ვთქვათ, რასაც გავლენა აქვს ბიზნესზე და შერბილება რამდენად ის ზომა, რომელიც მოგეხმარებათ უკეთ ბიზნესის წარმოებაში. დიდი მადლობა მოწვევისათვის. რა თქმა უნდა, შერბილებიდან დავიწყოთ. შერბილება და ნებისმიერი დერეგულაცია სამშენებლო სექტორს კი არა მთლიანად ეკონომიკას ხელს უწყობს. ამიტომ ძალიან მივესალმებით ნებისმიერ დერეგულაციას და შერბილებას, მით უმეტეს საბანკო სექტორში. ეხლა რაც შეეხება ამ საბანკო რეგულაციებს რა. საბანკო რეგულაციებმა სამშენებლო სექტორზე პირდაპირი გავლენა იქონია, ასე ვთქვათ რა. ნებისმიერი პროექტი და ნებისმიერი სესხის გაცემის აკრძალვა, რა თქმა უნდა, პროექტის შესრულების ვადას ზრდის.
ადრე თუ ნებისმიერი პროექტი 2 წელიწადში თავდებოდა, ეხა ამ საბანკო რა თქმა უნდა ამ საბანკო რეგულაციებიდან გამომდინარე ამ პროექტის ვადები 4 წლამდე გაიზარდა, რაც რეინვესტიციას შემცირება მოყვა, რაც უცხოური ინვესტიციის შემცირება მოყვა და ამას ყველაფერს რა თქმა უნდა ფასების ზრდა მოყვა. ამიტომ ნებისმიერი რეგულაცია, საბანკო იქნება, სამშენებლო იქნება თუ რაღაცა პირდაპირ ურტყავს ბიზნესს, პირდაპირ ურტყავს ფასთ წარმოქმნას. შერბილებასთან დაკავშირებით ნახეთ, რომ ფინანსთა მინისტრმა გამიჯნა ერთმანეთისგან საფინანსო რეგულაციები და ლარიზაციის პოლიტიკა. საფინანსო რეგულაციებთან მას მკაფიო დამოკიდებულება აქვს, რომ აქ გადავაჭარბეთ, მაგრამ ლარიზაციასთან დაკავშირებით ჩემი შთაბეჭდილება ყოველ შემთხვევაში ისეთია ამ ინტერვიუდან, რომ ასეთი მკვეთრი დამოკიდებულება არ აქვს, რომ ეს ზღვარი შესამცირებელია 100,000 ლარამდე, როგორც ეს პრემიერ-მინისტრმა. არ გვინდა არავითარი სტატისტიკის, მივიდეთ ბანკში, ავიღოთ ბანკში სესხი დოლარში, ავიღოთ ბანკის სესხი ევროში და ავიღოთ ბანკში სესხი ლარში. პირდაპირ საპროცენტო განაკვეთი გვაჩვენებს, რომ ბანკში ლარის თუ აიღებს ეს 12-14%-ია, ევროს თუ აიღებ 6%-ია, დოლარს თუ აიღებ 7-8%-ია. ამიტომ რატო უკარგავთ ჩვენ ნებისმიერ მომხმარებელს და ნებისმიერ მოქალაქეს თვითონვე აირჩიოს 6%-იანი евро უნდა, 8%-იანი დოლარი უნდა თუ 14%-იანი ლარი უნდა. ჩვენ ამ ლარიზაციით ხო ფაქტიურად მოусვეთ, ხო მომრჩევას რა ქვია მომხმარებელს ამომრჩეველია მომხმარებელი საბოლოო ჯამში, ხო? ხო და მომხმარებელს უსპობთ იმის საშუალებას, რომ აირჩიოს პროდუქტი თავისი სურვილის მიხედვით. რა ვიცი, ჩემი პოზიცია იქნება, იმიტომ რომ ნებისმიერი აქცია, ლარიზაცია იქნება ეს, რეგულაცია იქნება, ხო? ბიზნესს უშლის ხელს. რა პერსპექტივას ხედავთ 2020 წლისთვის, ბალავარის კონტექსტშიც და ზოგადად სექტორის კონტექსტშიც და ძალიან მივესალმები ამ რა ქვია, საბანკო დერეგულაციას. ძალიან მივესალმები. ეხლა ფაქტიურად 20 კი არა, დაახლოებით 30-40%-ით არის შემცირებული რეალიზაცია. იმაში რა ქვია, სამშენებლო სფეროში რა. და თქვენც როგორც მოთამაშე ამ ბუშტის ეგრეთ წოდებული ბაბლის საფრთხეს ვერ ხედავთ? არა, ვერ ხედავ კი არა, თავიდანვე მთელი წელი მაგას ვიძახოდი. არის ისეთი რისკიანი ისინი რა სამომხმარებლო სესხები, რასაც ერქვა და ჭარბვალიანობა, მაგრამ ჭარბვალიანობა არაფრით არ იყო იპოთეკურ სესხებისგან წარმოქმნილი. ნებისმიერი სტატისტიკა რო აეღოთ, ხო? ნებისმიერი სტატისტიკა რო აეღოთ, თან მით უმეტეს ისეთი სექტორი, როგორც სამშენებლო სექტორია, პირდაპირ ნახავდნენ, რომ საერთოდ არ არსებობდა ეგ პრობლემა. საერთოდ არ არსებობდა და ამ რეგულაციამ პირდაპირ იპოთეკურ სესხებს დაარტყა და პირდაპირ სამშენებლო ბიზნესს დაარტყა. ანუ ეს არის 2020 წლისთვის თქვენი მთავარი აქცენტი, რომ იქნებ ეს შერბილდეს. იქნებ ეს შერბილდეს და ძალიან ველოდებით ამ შერბილებას, რომ უფრო განვითარდეს. მადლობა, ჩვენც მივყვებით და უკვე 2020-შიც დაგპატიჟებთ, ნახოთ რა შერბილდება და როგორ. დიდი მადლობა. ეს იყო ბესო თავბერიძე, კომპანია ბალავარის დამფუძნებელი. ასეთი იყო ახალწლამდე ბოლო საქმიანი დილის ანალიტიკა. კიდევ ერთხელ ვრწმუნდები განსაკუთრებით ჩვენ სტუმართან საუბრის შემდეგ, რომ ხელისუფლებას მეტად დათვლისკენ, რიცხვების შეყვარებისკენ უნდა მოუწოდოთ, მათ შორის რეგულირების გავლენის წინასწარი ანალიზი და რეგულირების ტვირთის გამოთვლა აუცილებელი უნდა იყოს, იმისთვის რომ უკეთ იყოს ანგარიშვალდებული ხელისუფლება თავის მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე. წინააღმდეგ შემთხვევაში, რაც ვაკეთებთ და როგორც კახა ბენდუქიძე ამბობდა, სრიალებთ. დამდეგს გილოცავთ ამ გადაცემიდან და ანალიტიკაში დღესვე ისე მოგესალმებით დროებით.